მოგე სალამებით ყველას. წინ წადი იმყოფებით ყველას თბილი სალამი და მოკითხვა. განსხვავებით ერისა, ფერისა, ასაკისა, ინტელექტუალური დონისა. ყველას ეკუთვნის გამარჯობა და სალამი. აი გუშინ ბერმაი აქტიურობ და კომენტარებში მოეწონათ ხოლმე აქტიურობა სხვადასხვა ადამიანებისა. გამოძახილიც იყო, რომ აი ეს გარკვეული სხვა სხვა აზრის დაფიქსირება თუნდაც ერთ საკითხზეც უფრო რაღაც გარკვეულად კარგი ადვილი ასახმელი არის მსმენელის სახით. და აღარ არის მონოტონური და როცა სხვადასხვა ეს განსხვავებული აზრები მხოლოდ სადაც ერთში შეჯერდებიან, უფრო რაკურსების წარმოჩენა არის, უფრო დიამეტრალურად განსხვავებული ჩხუბს იწვევს, ხო? და ეს კომენტარებით ასე თუ ისე დაფიქსირდა ხოლმე ჩვენ ესეთი შარახვეტია კომენტატორებს, რომლებიც ინტელექტუალურად ღარიბები არიან და გინების მეტი არაფერი არ იცენ, იმას ვშლით. და აზრი განსხვავებული თუნდაც საწინააღმდეგო ძირშივე განსხვავებული ეს ჩვენგან და ეთიკური, ინტელექტუალურ, სინტაქსური საშუალებით არის დაფიქსირებული, იმას რატო არ მივიღებთ რა, რა ის აღარ ახლა ჩემ იმაზე იარე ეგრე სადარნა რა. არ იცის ქართველმა მაინც ის არის რა, ემოციურია და თუ მისინების შესატყვისი საუბარი არ მოისმინა, აუცილებლად უხეში ლექსიკონი ცარგებლობს. და ასეთ ადამიანებს ჩვენ საიტზე მოგვიტევონ და ბლოკავთ, იმიტომ რა აზრები ხოლმე ესეთ ადამიანებს. ხო, ერთ-ერთი პიროვნებაც კიდე ითხოვს იმ ახალგაზრდებს, ჩვენთან ხო ახალგაზრდების აქტიურობა მიპირადათ სიამონებს, ერთ-ერთი ახალგაზრდაც იყო ჩვენთან ირაკლი, რომელიც ვააქტიურებდი და ძალით მოთხოვნით, აა ილაპარაკი და რა თქმა უნდა მის ინტელექტუალურ ლოგიკურ ოპერაციასაც გარკვეულ თემაზე ვიყენებდით და თხოვს პიროვნება ინტერნეტში საწავიდა და ხო ამას რა აუხსნა, საწავიდა, შედი ფეისბუქი საწავიდა და ირაკლი პატარა ახალგაზრდა ვაჟკაცი არის სახლში, სწავლობს, ორად ამთავრებს, ამავე დროს მუშაობს მუშაოხრელად და ებრძვის ამ გაუსაძლის ცხოვრებას. ახალგაზრდა დამოუკიდებელი არის და საწავიდა ძალით ხო არ მოუყვან ახლა და ძალით ხო არ ვალაპარაკებ ადამიანს არა. ამიტომ იმ კომენტატორს ვერ დავტოვებ პასუხის მიუცემლად, სად არის ირაკლი ცოცხალია, კარგად არის, ჯანმრთელად არის, სწავლობს, ამთავრებს, მუშაობს პარალელზე და გაუსაძლისი რეჟიმი აქვს. თუ ძალიან გაინტერესებთ, ფეისბუქზე შედით, მოიკითხეთ, მოესიყვარულეთ და მოუსმინეთ და გაერთიანდით. და ახლა მე ნუმთხოვ რა, სად არის, საწავი და როგორ არის. კარგად არის. ახლა ახალგაზრდები ბევრი ჩემთან მოსულა, წასულა და ახლა ყველა რომ მითხრა, საწავი და როგორ წავიდა, ეგ არის არ არის. თუ რაიმე ინტრიგანული კითხვა, იმ თავითვე დაგამშვიდებ. არსად არაფერი არ მომხდარა და არანაირი ესეთი ის არ არის. დაელაპარაკე მას ფეისბუქი, არ იცით? ირაკლი გოგოლაც შედი. მეგობარო და ამხანაგო ჩემოსმენულო, რომელსაც შენ სიამოვნე და მოსმენა, მაგრამ არ დაგავიწყდეს, რომ ამას იძულებით თუ არა გარკვეული თხოვნით მე ვასრულებდი. აბა ილაპარაკეთ, აი ყელი მქონდა, აი ხელი მაქვს მიტანილი ყელზე და ბატონო. ოკეი, მადლობა გადაცა, გაახარეთ ჩემსგან მიულოც. ხო, ასე რომ ძალიან სასიამოვნოა თუ მოგეწონათ და არანაკლებად მეც ვსიამოვნებს ახალგაზრდების ინტელექტუალური საუბარი. ასე რომ მადლობა მოკითხვისათვის, მეგობარო კომენტატორო, მადლობა სმენისათვის და მე მგონი გარკვეულობა შევიტანე. ხო, ძალით კიდე არავის არ ვალაპარაკებ ახლა, აქაც მიჭირს ხოლმე ხვეწნა მუდარით, აი იმონაწილეთ, გაახსენეთ, რაღაცა ქენით, ბიჭო, რაღაცა ქენით რა და რა ვიცი ხოლმე, რა გითხრით ჩემო კარგო? კარგად არის. და მთავარი არის, რომ კარგად არის, ჯანმრთელად არის და ღმერთმა ყველა ჯანმრთელი კარგად აყოფოს და ყველა ახალგაზრდა წინ წავიდეს, აი ყველანაირად ეს ჩვენი სიხარული იქნებოდა, მეც გზას დავლოცავ ყველას. თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე დაინტერესდით, ეს მეც მახარებს, რომ მაინც ჩვენი ის არის ეს, ჩვენთან არის, ჩვენთან იქნება მუდამ, დარწმუნებული ვარ, ქრისტიანი კაცი არის და ხო, აი ხო ხედავთ, ერთი კაი ადამიანიც გაგაცანეთ. ხო და ასე გაგაცნობთ ყველა კაი ადამიანებს და მარტო ეს. კი არა, სხვებსაც რაღაცა სხვებიც მოიხსენიეთ, კაცო, აქ სხვა ახალგაზრდებიც არიან, ქალბატონები, გოგონები არიან, რა გოგონები, ქალები უკვე ცხოვრებაში ფეხდადგმულები და ყველანაირად, ხო? ასე რომ
კიდევ და კიდევ ძალიან დიდი მადლობა ასეთ კომენტატორს და მე მგონი დავაკმაყოფილე თქვენ და სხვა არჩი თუ რამე კითხვა და გეტყვი ახლა. ხო, რას დაგიმალა? არაფერს არ დაგიმალა, უბრალოდ. ატურთული რეჟიმის არის ადამიანი და ახლა ძალთხوار მოვიყვან ხა ძალთხوار ალაპარაკებ არავის რა. ა ესეც იკმარე ვისაც ვალაპარაკებ ესე დიდი თხოვნით და დიდი ემით და დავით ყველანაირად. ასევე კომენტატორებსაც მოწონთ თქვა ბატონი სიმონის საუბარი, იმიტომ რომ დალაგებულად, გემრიელად, წყნარად, შვიდად, ლოგიკურად. აი, სუნთლად აი ეს რო ილაპარაკოს, აი როგორ გითხრათ, აი რაღაცა ისეთი თეორია, რომელიც საერთოდ არ ემთხვევა ჩემსაც, მაინც მისაღებია აი ესეთი თვითონ დემონსტრირება, მეტყველება ლიტერატურული ფორმისა, პირადად ჩემთვის და ახლა ჩემი სურვილის შესაბამისი სიტყვები თქვას და ამიტომ რაღაც ადი აქიდან ეს პირადად მე ეს არ მახასიათებს თქვენ, თქვენისა თქვენ გაარკვით ჩემო კარგი. რამენერად ვიყოთ რა შემწყნერებელი სხვადასხვა ადამიანების მიმართ, რომლებიც საუბრობენ და შესაძლებელი შევაქოთ, ვინც არ მოგწონთ, ნუ გაგანძღავთ, დომილით, აი დომილით შევხვდეთ რა პრობლემაა, ხო, რა საჭიროა და თუ გიყვართ შენიშნან მიეცით და თუ მიიღებს ხო კარგი, თუ არა და რა პრობლემაა, ბოდიში მოიხადე და დაანებეთ თავი. ეს რაც შეიძლება მას. ხო, გუშინ თემა მე მგონი ამოწურეთ თუ არ ამოწურეთ, თუ იყო კიდე რაღაცა ისეთ რაც დაგჭათ უთხმელი. ამიტომო გვაქვს საშუალება რომ კიდე უტრიალოთ ხო ამ თემას. სხვათაშორის გამოეხმაურა ბევრი კომენტარებში რომ აგერ სადღაც თბილისის სადღაც ცენტრიდან მოშორებული არც თუ ისე 7-8 კილომეტრით სოფელ დიღომში იქნება ეს და დიღმის მე კანალიზაცია მანდაც არ არის ეხლა. კანალიზაცია რუსებს არ აქვთ და ჯერჯამი აი საქართველოში რა თბილისში რა კანალიზაცია თბილისის ყველა უბანში არის, ყველგან არის კანალიზაციური სისტემა. ამას დამატებითი ხარჯი თანხები ჭირდება და აა რუსების გენებას იწყებ კანალიზაციით, რა ვიცი რა მოსაწონია შემოკარგებო, ან არა მარტო მოსკოვი ხომ არ არის, აი მოსკოვი, ასეთი საქართველოს თბილისი არის. ამიტომ პირველი ყოველთვის კრიტიკა განა მეზობლის კრიტიკით დავიწყოთ, ესე იგი უცხო ქვეყნის კრიტიკა. საკუთარი ოჯახის კრიტიკით დავიწყოთ, გარჩევა კრიტიკა, ამ შინაარსი ფლაპარკო ეს წაგვადგება. ვიდრე ვეტაკოთ ჩვენი დავიწყოთ და სხვების ქექვა დავიწყოთ, აქ ამერიკა რა საკეთ ტრამპი, აი დელი საქართველოს ტრამპის არჩევნით არის დაკავებული. ან გავა ეს კაცი და ან არა. იმიტომ რომ ამ საკითხებს ხალხი კი არა წყვეტავს და პოლიტიკური ამ საკითხებს ვითარცა მოწმული ადამიანი ღმერთი წყვეტავს და ღმერთს არავინ არ იცნობს აი ესეთი დიდი მასშტაბით, ხო? თუ არ წაიკითხავ ბიბლიას. ასე რომ ტრამპის არჩევა არ არის დამოკიდებული ამერიკელ ხალხზე, რომ იცოდეთ. ღმერთის ნებაში იქნება გადაწყვეტა აირჩევს სასიკეთოდ ან გასაუბედურლად. ეს შევიგნოთ თუ ვართ ჩვენ მართლა თეოლოგი ქრისტიანები და ევანგელისტები. ღმერთის ნების გარეშე ღერით მარ ჩამოვარდება უტა. ტრამპი ახლა ღმერთის ნების გარეშე ვინ არისნოს? ასე რომ ნამეტარი ნუ გაქვთ იმედი ახლა ტრამპი რომ მოვა და საქართველოს ეშველებ ახლა. აი ერთი რა. კაცო ამან თავის გამოსვლაში ყოველ ხაზი გაუშვა, არკვევით გაუშვა ხაზი აი დებატებში ხო თქვა მაგან რომ მე უფრო მეტი არ ახს მევაწვი თუ საჭირო იქნება ამისო შევაჩერებ ომსო და თუ არ დათანხმდება პუტინი ამერიკის ნებას რომ ეს გაიყვანოს ჯარები ახლა წარმოგიდგენიათ რომ ჯარები გაიყვანოს ხარკოვი და ერემი და ამას დათანხმდება რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტ და სამხედრო მთელი გენერალიტეტი ამას დათანხმდება ტრამპის ქეიბზე გაივლის ახლა რუსები ესე ჯერა თქვენ რუსეთის ჩაფიქრებული გეგმა ის არის რომ შესაბამისი მისი ნების გამხორციელებელი მთავრობა მოვიდეს უკრაინაში კიევში და დამთავრდება მიმეგობრებენ და ტერიტორია იქნება დასავლეთისთვის მიუწვდომელი. იცხოვროს უკრაინელმა და იმხიარულოს. ამას არ უშლის რუსი არავის და ტრამპი გადაწყვეტავს იმას გამომივიდა ესე შეიძლება პუჩი ვერ გადიოდეს ნორმალურად 77 წლის კაცია მოიცადეთ რა. ასაკსაც ცოტა ასაკიც იმას ავქანათ რა ჩავხდეთ ხოლმე. ტრამპის იმედი გაქვთ ახლა დიდისთვის ამ ყავდეს კიდე ეს არა მოსე და ისონავენი კიდე რა. ერთი ვიღაცა ის არის რა, რიგითი ტაშკუილა კაცი მილიარდელი და თავი გონია რა, ეს რომ ამერიკას იხსნის როგორ არგინათ ახლა რა. რა გამოასწორეს ამას? აგერა 91 მილიონზე ორ დღეში 91 მილიონი დოლარი კავალა ხარისმა მოაგროვა უკვე რა. წარმოიდგენთ რა მხარდაჭერები ყავს ამასაც, რას? დემოკრატიას და ლიბერალიზმს და ჰომოსექსუალიზმს და აი ეს როგორ უნდა შეაჩერო, მე არ ვიცი რა, ეს ინერციით მედის სოფლიოში. გლობალიზაცია ამას არ ადასტურებს,
საღვთო წერილის ის პროექტი ბიბლია როქვია? არა დასტურებს, ესე ვერ კითხულობთ კარგად და ამიტომ თუ ჩაუღრმავდებით, იმით გამოვიცნოთ რა მოხდება. ამპი არა ისა კიდე, რა შეიცვლება ამით, ან ერთით, ან მეორედ. გლობალიზაციას ვერან ვერ შეაჩერებს. ერთ ტრამპი და ვერ არავითარი კონსერვატორიზმი ვერ შეიძლება რა კონსერვები და ის რაღაცა ხაჭაპურები კიდე ერთი მოიცათ რა. აღებულია უკვე ეს დაძრული ეგა, დაძრული და მიზეზი ამისი. ღმერთმა გავგაქცნო ბიბლიის მეშვეობით. სამყარომ ზურგი აქცია ღმერთს და მეორე ფსალმუნი ჩვენ განვიხილეთ. აბა კარგად წაიკითხეთ მეორე ფსალმუნი კიდე. რიგით მეორე ნომერი რო გადა პირველი მეორე ფსალმუნი. აბა გადახედეთ რისთვის ბაბოქროს ხალხი. ძალიანად განუდგა რა კაცობრიობა ზურგი აქცია ღმერთს, ცოცხალ ღმერთს, ბიბლიურ ღმერთს და თავისი წარმოდგენები თაყვანისმა დაიწყო რაღაცა მოგონილი ღმერთისა და ზოგს ნაციონალური ღმერთი ყავს, ზოგს რაღაცა ფილოსოფიური, ზოგს ფსიქოლოგიური და ზოგს სოციალური და აგერეთ ყობა კიდე ეს რით დამთავრდება რა. მარ განიგრძელებ საუბარს, ა? არა. ხო, ასევე კაი კომენტარები იყო ქალბატონის გოგონას საახით გადაალაგებულად, ჩამოყალიბებულად რო გაიაზრა ეს ყველაფერი და კარგია რა ეს ინტერაქტიული აქტიურობა. მე მგონი უფრო კარგი არის პარალელზე ვთქვათ იმ თემის მონოლოგის ეს რასაც ხანდახან მე ვაწარმოებ დიდი დროით, მაგრამ ხლა თქვენც თუ არ მონაწილეობთ ახლა პასიურ მდგომარეობაში კარგია ყოფნა. ხო, თქვენი აქტიურობა მეტად უფრო წაადგება მსმენელსაც, იცი? მოცემული რომ გაბედავთ ნელ-ნელა. გაბედავთ და ესე გავაბედინოთ ბევრსაც, ავახალისოთ, ხო? ხო, ესეთი ახალგაზრდები როგორც აქ იყვნენ, იორგი, ომარი, ირაკლი, ესენი. ხო, მაგრამ ხა ძალით ვერ ვალაპარაკებ ადამიანს, ხა წრამუდარით დავიღალე მე რა. თორე ისე აჰა ბურთი ამოედანი, ოღონდ ილაპარაკეთ. ხო, და აგერ მოსახლეობა მოისმინოს, რომ არც ისეა საქმე, გამიგეროს უთლად დაყრუნდა დაბნელებულია ქვეყანა. სადმოზე ხა მე რო საქართველოში ვიყო, ამის მეც არაფერს არ გავაკეთებდი, პირველი ახალგაზრდებს მოვძებნიდი მე. იცით რატომ? ეგ დასაყრდენია ჩვენი ასაკოვანი ხალხის დასაყრდენი ეგძალა არის რო იცოდეთ. და არა ის მე ვარ და შენ კიდე უნდა დაგაკომპლექსო. და არაკეთებენ აქ პირიქით ეშინიათ კონკურენტებად არ მოევლინონ ახალგაზრდები და აშტერებენ და ახლა არ გამოვა ესე რა. ამათ უნდათ სულ იყვნენ და იყავი ბატონო, ჰა, მაგრამ ქვეყანას ვერ ავაშენებთ ესე და შემოგვეშევა სხვა ქვეყანა, შემოგვესია ინდუელებით უკვე გაიწვა. ინდუელებმა საერთოდ აიყო კანადა უკვე ინდუელების არის როგორც ვატყობ რა. ხო და თავისი რაღაცა იმ წარმოდგენებით მოდიან იმ ყოფით, რომელიც ინდუეთში ქონდა და აქ უკვე ადგილობრივი ხალხი შეწუხთა. ნუ ვასაგა ესეთი ბიჩი არის სანაპიროების ზეით. კანადა ტორონტოდან 200 კილომეტრზეა დაშორებული. ავიდნენ ინდუელები და ყველა მოისაქმეს იმ ქვიშებში, იმაში და რა ვიცი, ის დაიპერები რაღაც უ ყველაფერი ჩაყარეს იქა და შეწუხთა ადგილობრივი ხალხი. ესე იგი ესენი გასაზრდელები არიან, რომ შემოდიან ინერციით. იმათაც კი არ მოწონთ დიდი ხნის ინდუელები აქ რო ცხოვრობენ, რომ გადაეცმენ ამ კულტურაში, ამ ყოფაში, ამ წესებში და უკვე მათაც კი გულიერევა თავიანთ მოქალაქე რო ჩამოდიან თავის თანამემამულეებზე. ეს ნახირი რო შემოუშვა ტრუდო მაქა არჩევნებისთვის, რაღაცა ასწავლე რა. ააგებინე ესე სადარი ნაპირზე ზღვაზე მიდიხარ და იქ მოასაქმებინე ფიქა და ამოთხრიან ძაღლებივით და დაპინიცას მეაყრიან და ბავშვები თამაშობენ იქა და ექსკრემენტების იმაში არიან, კონტროლობენ ექსკრემენტში ბავშვები და დაფიქსი და ვიდეო ჩანაწერიც არის, არ გეგონოთ ვიტყვები რა. აი ესეთი მდგომარეობა, აი რა გააკეთა ამ გლობალიზაციამ რა. აიყარა ხალხი ქვეყნებიდან, გაუნათლებელი ხალხი შეესია ევროპას და ევროპიან, საფრანგეთი დააბინძურა სწორედ აი ამ აზიამ. თავის იმით არაწესიერი ცხოვრების ეს ზოგმა დაბანაც არის, ეს წყალი არ არის ბევრ აზიურ ქვეყნებში. კანალიზაცია ბიჭო, აგერ საქართველოში თბილისში არ არის, ახლა ერაყში და ავღანეთში იქნება? არა, ისე პრიმიტიულ დონეზე არიან ხო, ჩადრებით და იმეებით დადიან ხო. კარგით რა, ნუ მოსპობთ რა ცივილიზებულ ევროპას, კულტურის კომფორტაბელურ ევროპას, ისწავლეთ კომფორტი ესეთი ძნელია და ჩაეწერეთ რა მაგწესებში. რა არის ცირო არ მომისაქმო. ეს ამასთან დაკავშირებით ერთმა იმოგზაურა ინდუეთში, ერთ-ერთ ქალაქში დელიში იყო, მე მგონი, ხელხოთელი გადაერქვა და კაფეში ვიყავითოთ სოლქმარი ერთად ვსავდა და ჩვენ წინ განჯრის წელი ტიპა ჩაიხადა და მოისაქმო. ბიჭო, აი გული აგვერიაო რა. ხოლა იქ ინდუეთში ეგ ალბათ მიღებულია და რო შემოდიხარ აქა შედალოცილო.
აქვს, აქ ქვეყანა არის სკამიგე და ეზიარი ამ კულტურას, აქ ცხელი წყალი არის, აბანა არის, ტუალეტი არის, ყველაფერი არის და ახლა ე ვასაკაბიჯზე მეც ნამყოფი ვარ და ტუალეტიც არის, ყველაფერიც არის. იქამდე ვერ მიხვალ. სადაც მოგინდება ახლა ის ბავში ხომ არა ხარ ამ ხელა კაცი. ბავშვმა არის ის, სადაც მოუნდება იქ მშობელი დაყვება და დაიბერი და ნეპებით არის ბავში ხო, მაგრამ ამ ხელა მუტრუკი, ჩადრიკი და დაიხურია თუ რაღაცა წვერი მოგიშვია და ასეთი დებილი როგორ ხარ. აი რა კულტურა აქვთ მათ ხედავთ? რაღაცა ფეოდალური, რაღაცა შუა საუკუნე, რა ვიცი რომელი შუა საუკუნეებსაც ხო ცოტა რა ვიცი, უკაცრავად შუა საუკუნეებს მე მგონი ეგეთი კაც არისო ხალხი რა. რა სიტყვით მეგობრებო? გარკვეულად მონაწილეობა მივიღოთ რა. თემა მაგალითად, გინდა თემას მე შემოვაგდე. აი მაგალითად საქართველოში არის ესეთი საინფორმაციო საშუალებები, ძალიან ბევრი იძახის ესეთ რამე ჟურნალისტი იქნება თუ წამყვანი, რომ დასავლეთის ჩანერგილი აგენტები უტევენ შიოლაშვილს, უტევენ ეკლესიას, ჩვენს სიწმინდეებს, პირდაპირ მტრები არიან ეკლესიისა და ხალხს ათაყვანებენ. ჩანს რამე რომ ებრძვიან ან შიოლაშვილის მამს, აი ვინმე რომელი აგენტურა არის, ან სად მიადგნენ ეკლესიები, სად ამტვრიეს, სად დალეწეს. საერთოდ ჩანს ეგა? სულ ამას იძახიან რატომ ვაციცი? რომ აი უტევენ ჩვენ სიწმინდეებს, ეკლესიას. ჯერ ერთი რა წმენაა საქართველოში? აა ღმერთის წმენა არის საქართველოში ერთი გამაგი, ვინ იტყვის და ვინ ილაპარაკებს რა არის წმენა მანდა და წმენის ობიექტი, როგორ უნდა გავაკეთო? წმენის ობიექტი ტაძარი არის, შიოლაშვილია, სამღვდელოება თუ საქართველოს ისტორია არის? ხა ვინ უტევს მაგას გამაგებინეთ ერთი? ღმერთს ვინ უტევს? შეიძლება ღმერთს ვინმე შეუტიოს? ვინმე რამეს დააკლებს ღმერთის რწმენას? ან მე რომ მორწმე წმენა მაქვს ღმერთის, თქვენ შეგიძლიათ რამე დააკლოთ ჩემ წმენას? მაშინ მარ წმენა არ მქონია. აი როგორ შეიძლება მორწმუნე იყოს ერი და ამერიკა უტევდეს თქვენ წმენას? ან რა საშუალებით უნდა უტევდეს? წმენა რა მატერიალური არის, რაღაცა გაქვთ ხელში და წაგართმევენ? როგორ ფიქრობთ, მართლა უტევენ დასავლეთის ინტელექტუალური ძალები ან აგენტურა საქართველოს ეკლესიას? რა მე ვერ ხედავ, უფრო და უფრო მატულობს მოდელების რაოდენობა და ტაძრებიც მოფენილია სოკუებივით. ნეტა მაგდენი სამუშაო ყანები იყოს და ტრაქტორები გუგუნებდეს და რა ვიცი, მოსავალი მოდიოდეს ისე რომ უხაროდეს კოლმეურნეს, ხო? მე პერიფრაზე ერთ საბჭოური ლექციდან. რა სიტყვით, აი ესეთი თემით რო შემოვიდა. თქვენ მანცხოვრობთ და შემოჩვიდნენ ვინმე გარკვეული ჯგუფის წარმომადგენელი ტაძრეში და ჩაუშალეს წირვალოცვა, მოგდელები გააპანღურეს, გათათხეს, ან სადღაც არიან მიტინგებს აწყობენ ტაძრების წინ და არიქას უპატაშვილს ეუბნებიან, ძირს უპატაშვილი. მოგესალმა ტარასი, მითხარი რა, დავიწყოთ ტარასიდან. მისი ხმა, ტარასის ხმა ძალიან მომწონს, როცა საუბრობს ხოლმე. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. მაგდაგვარი არაფერი არასდროს არ გამიგია ბატონო რეზო, რომ ვინმე სანმე შევარდნილიყოს ან რამე. ეგენი შეტევაში გულისხმობენ რო გააკრიტიკე, მაგარც ეს ტელევიზიებიდან ხომ მიდის რაღაც კრიტიკები, ფორმულა ის არის, ეს დაждებიანს ლიბერალები, ის კორძაია, ბერძენიშვილი, მაგას ეძახიან შეტევას, სორი, მეტი რა შეტევა, რა ვიცი. მაგათ კი პირიქით ეგენი უტევენ აქეთ ყველას. ხო, იგივე შემეწილა თქვა, ეგენი უტევენ აქეთ და რა შეხება კიდე იმას, რა თქვენ ძანეთ, იცი რა არის, მე არ მომისმენია ესეთი როგორი კრიტიკა, იცი? დაან ესეთი იმ თუნდაც ინტელექტუალური არ მომისმენია რა არც თქვენს მიერ დასახელებულ ტელევიზიდან. ხანდახან ისე აი სახელს არიძახიან, გვარს არიძახიან. არა, ერიდებიან. ცოტა ისე ჩანს, აი მათ აზროვნებაში ჩანს ცოტა უდიერი მიდგომა, თორე ისე არა კაცო, პირიქით მღვდელებს მისადგომები აქვს ტელევიზიასთან და ყველას დარეგებული ყავთ. აი მთავარ არხს იყო სულ ფაჩვაშვილი, ფუჩვაშვილი, ფაჩვაშვილი. განაწილებული ყავთ. რომელიმე ტელევიზია თქვენ ისიც რომ მღვდელი კატეგორიულად იგრძალება, იმედზე არ მივიდა, ჯაჯანიძე სამღვდელი არისო, ბარამია სამღვდელი არისო, ტევ პირველზე ინგა გრიგოლია სამღვდელი არ გინახიათ? და გარკვეულად მთელი მოწიწებით ხალხი არ უსმენდა ამათ, ვინმე ეკამათებოდა მღვდელს? ნუ როცა გივისი ხარულიძე მოიყვანეს იმ რაღაცავით, რომ იმას არჩევდნენ ფემინიზმი, ქალები იქით და ის უტევდა, რა ხეთ როგორ უტევდნენ იქ ერთმანეთს. აი ესეთი ძაფრი შეტევა მოგდლების მიმართ თუ მოგისმენთ ტელევიზიაში, როცა იგი ფორმით მოვა წვერებით და ყველანაირად ყველა გამსჭოლეა, თუნდაც ყველაზე დებილი მოგდელი იყოს, აი ლუკუნა. არა, ფორმა ისეთი ძლიერია, რომ
სრულწმენას ატარებს ყველა ადამიანი და თუ რამე სიტყვი დაიწყევლები, წარმატება არ გექნება. საქართველოში სრულწმენით სარგებლობს სამოდელოება, რო იცოდეთ. და ყველა სრულწმენის შედეგად ამოფარებული უტვინო მოდელები ამ ფორმას, რასაც უნდა იმასაკეთებ, მე ხმას ვერ გაცემ. აი სულ თლათ რო ვიდეო დაუდო, რომ მოდელი არის ჰომოსექსუალისტი. ვერა ვერ ეტყვიან, იმიტომ რომ არა, აი მე რამე არ მომივიდეს, ეგ ჩემი საქმე არ არის. ასე რომ მე არ ვიცი არას თქვენ რომელი ტელევიზია იქნებ ჩამიგდო სად არის თქვათ მოდელების კრიტიკა. აუროდ გარჩევა იყო და როგორ იცი, ყველა გამოსვლა იძახის რომ მართლმადიდებელია, მაგრამ გაჯანსაღების მომხრე იყო ყველა, რომ თუ აკრიტიკებენ აი მოდელი რომელიც ბიზნესმენია, სახლი რო აქვს, ძალიან ისეთი რაღაცა სასახლე. მამას აკრიტიკებენ ამას, ესე იგი მოდელის რაღაც კომფორტალურ მდგომარეობას, კომფორტულ მდგომარეობას აკრიტიკებდნენ, თორე ისინი ინსტიტუტს არ ერჩიან, ინსტიტუტს ტოვებენ. უბრალოდ არ ჩაერიოთ ჩვენ საქმეშიო, გამიგე და იყავი კაცო და სანთლებით დარბის ყველა რა, რომელი პოლიტიკოსი იცით, თქვენ არჩევნების წინ სანთლებით არ დარბოდეს. ან ხატები რომელ ოჯახში არ კიდია, მაინტერესებს, ხო, იშვიათი გამონაკლისი, აი რომელო განსაკუთრებით ვინც რაიმე სოციალურ კიბეზე იმყოფება, მაღალ კიბეზე, საშუალო კიბეზე, ოჯახში შედით, აბა ხატები თუ არა აქვს და ფეისბუქები დაათვალიერეთ ქართველებისა. აბა გადახედეთ, მე ხო ვათვალიერებ. აი ერთი ხატი რო არ დადოს, შენ არ შეიძლება რა. აი ეს არის ძურწმენა, სხვანაირად არ შეუძლია. ხო, ხატები ხო მიდიმოდის საქართველოში. ოჯახში 80% პირობით ეს პროცენტები მე ხო ვერ არ დამითვლი ეგა, რაც თავს ხდება, აქედან ამოვდივარ. ეჯო, ოჯახი არსებობს რო. აი 2%, 3% ოჯახი არის, რომ ხატები არ არის. ესეთ იქნება აზერბაიჯანული ოჯახი, სომხური ოჯახი. ხო, მაგრამ ეგეც მეეჭება. სომხური ოჯახი, რომელიც სომხურ ენაში ზის, ის არ დაკიდებს, მაგრამ სომხური ოჯახი, რომელიც ქართულში ზის, ქართული მე იმას ხატი ექნება როგორც საფარი, რა აუცილებლად. ეს დაგიცავს შენ საზოგადოება რო შემო, აა ეს ჩვენიანია. მაგრამ ის მართლმადიდებლობა ამ დელთან კი არ წავა იქა. აი შენ დადიხარ ტარას ოჯახებში. გენახი ე ოჯახი რო ხატები საერთო არ აქვს. რამდენი ოჯახი იცი ასეთ? ყველგან არის ხატები აბსოლუტურად, ბატონო რეზო. ერთადერთი ოფისი სადაც ხატები არისო, აზერბაიჯანელების ოფისში ვიყავი პუშკინის ქუჩაზე. პუშკინის კუთხეში. მან დარი ტურისტული ფირმა აზერბაიჯანელების გახსნა. ერთადერთი შემთხვევა მან დიყო რომ ხატები არ ელაგა. დანარჩენი სადაც არ უნდა შეაღო კარები, ფირმა, ორგანიზაცია, რაც არ უნდა იყოს ყველგან ხატებია. თან ეს ხატების ზომა განსაზღვრავს ალბათ შეძლებულობას. ვისაც დიდი ფული ახლა მეტრაზე, მეტრადა 20 მეტრაზე და ესე წინა სარკმეველი დევს და ბევრ ოჯახში არის ეგეთი რაღაცეები, ხა ძვირი ღირს ზოგან სადაც პატარ-პატარა ხატებია ბევრი გამოფენილი, იქ ალბათ სიღარიბეა, არ ვიცი. და საკმაოდ ძვირი ღირს ეს ხატები და აი ფულს იხდიან მაგ ყველაფერში. ანუ ოჯახი რო ხატი არ იყოს, მე არ მეგულება. მე მგონი დიდი ღომში მარტო მიარა მაგ ხატები და შენ ყველასა ხატები ყველგან არის. ხატები და თან ნალი კარებზე. ეგეც არ დაგვაიწყდეს. ნალის გარეშე იშვიათობაა. ნუ ძალიან ბევრგან არის ეს ნალები. დარას, აი ჩვენთან მე გივიცი რომ შენ არ აგავს. ახლა ჩვენთან არის კაიბზე არის ხალხი. აბა მითხარით, რანდენს ხატები გიგედიათ სახში აი. ეს რამე იმას კი არ გაყენებს მე ან შეურაცხყოფას ან რა ჩემს ეგ არ მოქმედებს. არც ჩემი თქვენთან ურთიერთობის გამსაზღვრელი ეგ არ არის. უბრალოდ რიტუალი არის მექანიკურად, ხო? აი თქვენ ოჯახებში ხატი არავის არ აგავს, ან პატარა, ან დიდი, ან საშუალო, ან რაღაც მაგდაგვარი. აი აქიდან რო ავიღოთ, რამდენი ასეთი არის ვინმე ისეთი, ვისაც ხატები აქვს. ჯერ კიდე. ჰო? აბა ის რო გამოკითხვა რო ჩავატარებ. მაგალითად, ანზორ ბატონო, თქვენ ოჯახში ხატი არის? მოგესალმებით, გამარჯობათ. მოგესალმებით, სიყვარულით გაგიმარჯოთ. ასევე დიდი სიყვარულით თქვენ და ჩვენს ყველა მეგობარს, ვინც გვესწრება. ну იყო ხოლმე. ეხლა ამჟამად აღარ არის ჩამოხსენით ხატები ჩვენ. რა ვიცი, რაც თქვენთან კიდე დავესწარით და ბიბლიის კითხვა დავიწყეთ. მე ჩემეულემ და რა ვიცი. ბავშვებთანაც ერთად ვაპირებთ ხოლმე კიდე განხილვას. ესეთი სიტუაცია არის. კეთილი. აჰა, ბატონი ანზორის ოჯახში ხატი
როგორც ცრურწმენის სიმბოლო აღარ არის. ხო, ხატერ სახე ძველი ქართული სახეს ნიშნავს დახატვას, გამოხატულება, თანამედროვე ქართული ხატი გამოხატული სურათი, პორტრეტი, რომელიც ვითომ და რელიგიური რაღაც წარმოდგენებს ჩვენ მოგვიტანს, ჩვენ ცნობიერებამ და მის წინაშე ჩვენ ვლოცულობ საგანი, რომელიც დახატა მის უკან შეიძლება ადამიანებს, როდესაც არ იცნობენ, ან ნარკომანი ხატავს ხატვარი, ან ათეისტი, ან საერთოდ და ყიდის და ფულს იღებს. ესე იგი, აი ამ გაგებით ვიძახე ხატი გამოსახულება კედელზე ჩამოკიდებული. უნიჭო შემოქმედებაც არა, გაცილებით ჯობია ვან გოგის სურათი ქონდეთ, ვინ გაშოვნებთ თორე სად არის, თუნდაც ვთქვათ კოპიო, ან რომელიმე ტიციანის, რემბრანტის, ამასათ, ან აგარი ვთქვათ მე-17 საუკუნეს ჰოლანდიელების კარგი ანიმალისტური ჟანრი, ან მარიანისტული თუნდაც რუსული, ან შიშკინის სურათი, მაგარი რამეა, ხო, დათვები ტყეში, ამაზეა, ხო? ესეც ხატი, ესეც გამოსახულება იმ ნატურისა, იმ ბუნებისა, რომლის ავტორი ღმერთია. მაგრამ რო ჩამოკიდეთ რაღაცა ტყელი, უპერსპექტივო რაღაცას დაარქმევთ ხატი, რაღაცა ერთი ფაბრიკა რო უშვებს და თქვენ უკვე რაღაც თქვენში უკვე ცრურწმენის გავლენის სფეროში ხართ და აჰ, ამას რამე არ მოუვიდეს. აი მე ხატმა აი რატო გავთი თავად ხატი რო ჩამოხსენით? ალბათ ისე არ გახდებით ხატი რო არ ქონდეთ. ალბათ ყოვების მიზეზი ხატის ჩამოკიდება კი არ არის და ხატის გადაავანტყოვების მიზეზი სიბერის არის ცოდვილი ბუნება. რომელიც ისო მოხსნა და გააგვაბედნიერა და წმენაში დაგვიტოვა რო გარდავალთ ახალი სხეულით აღვდგებით. აღდგომა არის. ხატი რა შეშია. მადლობა ბატონ ანზორს რომ შეგვეხმიანა და არ მოერიდა ამ თემაზე თავისი აზრი დაიფიქსირებინა. სხვას ვასიკო თქვენ პირადად კი ვიცი თქვენი აზრი, მაგრამ თქვენ ოჯახში ხატი არ არის თუნდაც დედის საპატივცემულოდ? მოგესალმებას. მოგესალმებით ბატონო რეზო. რაზე გიპასუხოთ, ხატები მაქვს თუ არა? ხო, თქვენ არა, თქვენი ვიცი, აი თქვენ სივრცეს. ესე იგი, თქვენთან საუბრობ ამდენი ხანი, ამდენი წლის განმავლობაში ვიცნობთ ერთმანეთს და მაინც გინდათ გაიგოთ, ჩუმად ხატები ხوار დავკიდეს. შევსაბაცილო პირდაპირ, რო ყოდე კარტაზე დამაგედეთ. ვაშ ყარდან მემალო ძალიან გთხოვთ მომაც და არა როცა დავკიდებ გეტყვი. აღა ცოტა გამხიარებული ჯობი ესე თორემ წერს სერიოზულობა ისე. მე მღებულობენ მაგ კანტორაში და ეს ხატის დაკიდა პირგი დრო ნახოთ ჩვენთან ხატი შეიძლება უფრო ცუდა წავიდეს ჩემი საკუთრად. ესე იგი ნახეთ ჩვენთან მაინც არ არის ადამიანი რო გავყვეთ ესე. აი ვინ არის ისეთი, ვისაც ხატია, ღმერთი რჯული ხატი არც თავზე დავესხმევით, არც არაფერი ურთიერთობა ჩვენ შორის არ ითამაშებს როლს. შეიძლება მითხრათ ჯერჯერობით ვის აყავს ხატი დაკიდებული და რა მიზეზით და რატომ. ესეც კაი თემა იქნება, გამიგე. აი თუ ძალიან პატრისამცებს და სიყვარული გაქვთ ჩემი რა. ხა, არანაირი ის ბიწი არ დაგედებათ რა ჩემი მაშინ. ვინ არის ასეთი ჩვენთან ახლა Skype-ს? ბატონო. ბატონო ეზო. გისმენთ? და დამაძლევა ყველა ჩვენთან არის ისევ ხატები, მე სამოხსენი ბევრია ჩემს აქ ხატების ურაცი და ჩემდას აქ ოთახში ხატები. რა არის ჩემი და მაგალითად მე თან ხმება ყველაფერზე, მაგრამ ხატებს ახსნის. მაინც არის რა, ეხა არ უნდა რომ გამოიწვიოს აი დედა ჩემთან, აი ალბათ რაღაცები არ უნდა გამოიწვიოს, იმიტომ ახსნის. ვერ ხვდები რატო არ თუ გჯერა რომ ხატები არაფერი არ არის ჩამოხსნელი რა. ეგეთი, მეტომ თან ბავში წავს ლუკა, იზდება უკვე 12-13 წლის არის და უყურებს ხო ბავში ახლა რომ იქ ხატები კიდია და აინტერესდება ხო ბავში რა არის ხატი, რატო არ ხატი. ხო აუხსნა რა ბავშვს, ხო? ხო და საერთოდ ჩამოხსენი რა და ბავშვს ახსნა და კიდება და უკვე და დავშიდებით რა. ნუ ბებია ჩემი მე რო ჩამოხსენი, ჩემი ხატები მე შეიძლება ბებია ჩემო თვითონ დაიდიდა. შეალს რა ის რა მეორე გიაქ ესე იგი ფავსი აქვს ფავს ხატების ფავსი ეხლა მე შეგვიძლია მოვკითხოთ ფავს აი ესე ჩემდას უკიდია მაგრამ ნოლის წენა არაფერი არ ხატებთან კაცრაზე კიდია და ბევრთან აი ძალიან ბევრი ძახი ხატები ფავსი მაგრამ არავინ არც მოცულობს არც ხოლმეა თუ ხატების ჩამოკიდება ესე იგი გადაარჩეთ რა აი ლამაზად რო გა ხატები კანდელი აუშილებლად თო კანდელის გარეშე როგორ შეიძლება გასო ამოკლედ აი ეს ბევრი ხატები გადაგა. აჰა. და ეს თორნიკეს გულწრფელობისათვის.
ხო, მადლობა თქვენ თორნიკე, როგორც წელობისათვის ეს კარგი ახალგაზრდა არის. თან კარგი დადებითი ემოციები მაქვს, თავიდანვე ესე გავიცანეთ ერთმანეთს და ძალიან წარმოსადგენი ლამაზი ახალგაზრდა არის და რა ვიცი, ერთმა გაუმარჯოს და გულწრფელად მითხრა და ახლა ბებიას გვარ დაესხმები თავზე კაცო თავარი არის აი ეს გულწრფელი. ხო, აი ხედავთ ჯერ კიდე. ეს ძველი ქალი არის და ბებია ჩემიც ესე იყო, რაღაც არც იცოდა, მაშინ ხატომანი არ იყო და თავისი რაღაცა ჰქონდა და არ იცოდა ბებო რა არის, მეთქე არ იცოდა საწყამა. ვითომ შვილიშვილებს ელოცულობ და მათ უყვარვართ ჩვენ, ხო, ბებიებს ყოველთვის უყვარ შვილები და შვილიშვილები და ახლა შეუვარდე ბებიას და ჩამო დაუმტრო ეს ჩვენი ხრიდან საერთოდ გიჟობა იქნება. ამიტომ ეს თორნიკე მამა თავისი იმითა თქვა გულწრფელა და ან დაას კიდე ჩხუბს ხوار დაუწყებთ და რაღა ქრისტიანი ხარ ახლა ეტაკო. არა, ის მიხვდება და შიგადაში შენი ყოფა ცხოვრებას რო გადახედავს და ნელ-ნელა თვითონ მივარ მე აქ შეგერებამდე. თორე ის სრულწმენ არ თორნიკეზე იმუშავებს არც არავის. ეგენი ცურწმენაში არიან და ცურწმენის შესატყვისი აქსესუარები და რაღაც გარკვეული ცერემონიები გჭირდება. მთელი უბედურება ხატი კი არ არის, ცურწმენაში ყოფნა არის, თორე ხატს ჩამოუხსნი ბებიას, ხა დაასაც ჩამოუხსნი, მაგრამ ცურწმენაში რო დარჩება, ცოდვა არ არის, უფრო ცუდად იქნება. ამიტომ ჯერ ეს ცურწმენა უნდა გაუსწორო და ამ გასწორებული წმენი თვითონ ჩამოხსნის მაგას. აღარ ჭირდება ცურწმენაში აღარა ვარ. აი ეს არის ნალები, იგივე ცრუწმენის შედეგი არის, ხო? თორნიკემაც გულწრფელად მითხრა, თუმცა თორნიკე ხლა იმ სივრცეში არ იმყოფება, რომელიც სივრცეს დაახასიათა საქართველოს ბებია და თვითონ თორნიკეს ახლა არც ხატებთან ურახუნებია თავი და არც არაფერი, უბრალოდ მან თვითონ გაარკვია საკითხი, რომ ეს ადრე მანდედან გამოვიდა და უფრო წინ უსწრებდა, შეიძლება ბევრს აი ჩოგბჟენში იჯდა და ხატებში იყო და აი რაც მე ვიცი მაგის ისტორია მისი მოყოლიდან. სხვა კიდე ვინ არის ჩვენთან ისეთი, ვინც იტყვის რომ ხატებთან ჯერ კიდე აქ? არის ვინმე ისეთი, ვინც ხატებშია? რაღაც მიზეზის გამო და რატომ? აი თორნიკე მახსნა რატომ? და ბებია ესე და ნუ ახლა ზგილობიანი და ესე წესერი კაცი ხوار და დაამტროს თავზე ვიღაცას ახსენით ახლა ჩვენი, ხო? ბატონო, გისმენთ? მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. ბატონო, ეკატერინე ხო? ეკატერინე ხო? ეკატერინე ვარ, ყველას მოგიკითხავთ. პეტერბურგში აღარა ვარ, ახლა საქართველოში ვარ ამჟამად. ერთი თვე არათაკეთ ვარ. და ხატებთან დაკავშირებით მინდა რომ გითხრათ, რომ რაც საერთოდ თქვენთან შემოვედი, იმის მერე ხატებმა ჩემთვის ყოველგვარი აზრი და მნიშვნელობა დაკარგა. მაგრამ რო არ მოვიტყუო, სახში მაქვს პეტერბურგში ერთი ხატი დარჩენილი, ის მამაჩემი რო გარდაიცვალა, მამაჩემის იმიდან იყო კოლექციიდან, ასე ვთქვათ. და ძალიან ზიადღირებულია ის ხატი. მე არც ვიცოდი მაგის ღირებულება, უბრალოდ რაღაც ხატი გავყიდე, ჩემი ძმის ხატი. ამას დაჭირდა ფული და იმის მე რო გავიგე, რომ არავითარი ხატს არ აქვს მნიშვნელობა, გადავწყვიტე გავყიდო. თორე რამდენი ხანი მაგ ხატს მე ალბათ არასოდეს არ გავყიდიდი. ანუ ჯერ იმაში რო ვიყო დარჩენილი აზროვნებაში, როგორც ხატებს უყურებდით მართმადიდებლობიდან გამომდინარე და ის ხატი გავყიდე და მეორე ხატი არ გავყიდე იმის გულისთვის, რომ ნუ დავტოვე დროები, ჯერ ძალიან ლამაზია, როგორც ხატი მაგას ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ როგორც სურათი და დროებით მაინც დავტოვე სახლში. და საქართველოში რო ჩამოვედი, დედაჩემს აქვს უამრავი ხატები და კიდე ჩემ ბინაში თბილი იქაც ჩემი გაკეთებული, ნუ დალაგებული ხატები. უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვასწარი, რომ ამელაგებინა ჩემთვის გეუთხარი, ესენი ყველაფერი ჩამოხსენი და აალაგე. აკაც ვერ მოვასწარი იმ ხელა საქმეებს ავარ შეჭიდებული, რომ აი ფიზიკურად რომ მივიდე, რომ ჩამოხსნა. თორე მაგას აუცილებლად გავაკეთებ. ანუ როგორც ასე რომ ხატებს რამე მნიშვნელობით უყურებდი, არა, უბრალოდ აი ძალიან ბევრია როგორც სურათები რა. ოფენი დედა ჩემის სახლში სადაც ვიმყოფები ამჟამად. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, მადლობა ბიბლიას, მადლობა უფალს, რომ ამ ხატომანიდან გამოვედი და ჩემთვის მაგას არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს. ადრე მაგალითად შიშით უყურებდი, მეგონა რომ ხატი ან გამეყიდა, ან დაუშვათ რაღაც ის ეთი გამეკეთებინა, ან არ მელოცა ხატთან, არ მივსულიყავი და იქ არ მელოცა, რაღაცა მეკონა რომ არ შავებდი და ეს იყო აუცილებლობა. მაგრამ მაგას ახლა ჩემთვის არანაირი არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს. ასე რომ ეს შემოდოდა რომ ეთქვა თქვენთვის, ტყუილი რო არ გამომივიდეს, ცენტერობით არის, მაგრამ ჩამოხსნი ისე არ დავალაქე და
დიდი მადლობა ასევე თქვენს მუნიციპალობისათვის და საერთოდ ეს ჩემი აზრი არ გეგონოთ, ეს არის ღმერთის მიერ მოცემული 10 მცნებიდან მეორე მცნების დაცვა გვავალდებულებს ამას ღმერთი იძახის და ახლა ვის დაუჯერონა ხო რომ არანაირი გამოსახულება არ გააკეთოთ. იმიტომ რომ ეს აღიბეჭდება ჩვენ თავში და უკვე ამას სატანა ცდილობს რომ ამით სატანასთან ვართ ჩვენ უკვე მიმონი და ქრისტემ გაგვანთავისუფლა მაგისგან, აღარ ჭირდება მოწმეს ხატი სახე. ხატი არის თვითონ ადამიანი, ნახე ადამიანში არის მსგავსება და ხატება ღმერთისა, მოყვასის სიყვარული. ამაზე გავაკეთოთ აქცენტი და კედაზე რას დაკიდებ ახლა თუ იგი მე-17 საუკუნის მაგარი და ოქრო ჭედლების მერ არის გაკეთ. ეს უკვე ხელოვნების ნაწარმოებია. გამოყენებული ვთქვათ რელიგიური რაღაცა ფონი და რა შინაარსი. ახლა ესეთი ძვირადღირებული და ეს უკვე არის შედევრი. და არანაირი რელიგიური განწყობა რო არ აქვს ამას, ეს რა პრობლემაა, რატო უნდა გადავაგდო ახლა ესე არ გამიგოთ. ესე არ გამიგოთ. აი ახლა რომ უნიჭო რაღაცა მხატვრების რაღაცა სისულელეები იყიდება და ფული დააართვეს და გაატყავეს მოსახლეობა, ეს არც მხატვრული ღირებულებას ატარებს ეგ ხატები, არც რაღაცა ისეთ იმას, რაღაც ესთეტიურს და ცრურწმენის ამბავში კი თამაშობს დიდ როლს, როცა ცრურწმენის ადამიანი ამასთან არის სატანასთან. და სატანას აქვს ეს ხატი ხო თავისი იმით. რატომია მე ვერ გავიგე როცა ქრისტემ გაგვათავისუფლა. თორე ისე ნებაყოფლობითი ადამიანი გააადი და ხატი დააძგინა ქენი. ეუბნები რომ ეს ესია და ცრურწმენაში ვინც არის უკვე ის მაინც სატანა ხო აქტიურობს კაცო. ხო არ არის ჯერ დაბორკილია რა. კიდევ მინდა დავამატო, აქ მაქვს ბიბლია, ოღონ ძველი რამდენი ხანი უკვე ეს წიგნი მაქვს, ძალიან სქელი წიგნია და გავიწყე აი წინ როა სარჩევი. იმის წაკითხვა და იქ ეწერა რომ ილია მეორესო გლოცვა კურთხევით დაიბეჭდაო. ვაი მე ვიფიქრე ახლა ეს ილია მეორეს გლოცვა კურთხევით თუ დაიბეჭდა. აქ ნეკა რამე ხო არ არის შეცვლილი ჩემთვის ვიფიქრე და ჩვენ მეგობრებს შევეკითხე რომ ასეთ ბიბლიას კითხულობდა შეიძლება თუ არა და კი მითხეს როგორ არა შეიძლება წაიკითხე უკვე დაწებული მაქვს საკითხვა. და ვიცი ახლა იმედია რომ სწორად კითხულობ. ა ბატონო ეგეთ არის რა თქმა უნდა ახლა ეგ ბიბლია სწორია, არ შეგაშინოთ იმას და აი ლოცვა კურთხევა კი არა ნებართვა. ეცე შევატრიალოთ რა. ნება დართო იმან ამ წიგნის და ადრე კომუნისტების დროს არ იყო ამისნაირი. რა კურთხევა არა ისა. ნაკურთხი ეგ წიგნი ღმერთის მიერ შიოლაშვილის დაწერილი კი არ არის. და კი ვერ გათვალავს მაგას. ამიტომ ეგ ამგან არ შეგაშინოთ, ეს ცრურწმენა არის. ტექსტი მაგარი არის, ვიცი ეგ წიგნი ყველა ის გამოცემა და თვალიერებული მაქვს და არ მიაქციოთ მაგას ყურადღება. თავარია ტექსტი. ეგ ის დიდი წიგნი გამოცემული, რომელიც საპატრიარქომ გამოსცა. აბა ახლა ის ხوار გამოცემდა გამოცემლობა საბჭოთა საქართველოს. და ლოცვა კურთხევით არა იმით კიდე ერთი რა. ა ლოცვა კურე ნება მისცა მოსახლეობას აბატონო წიგნი და თან კიდე მღვდლებს უთხარა რომ იცი რა ამ წიგნის ინტერპრეტაცია თქვენ მოახდენ და უფრო მეტი არ წააკითხოთ და აუკრძალეთ. რასაც აკეთებენ ასე რომ ნუგეშინათ ამ ციკში ჩაწერილი ყველა სული წმინდით არის დაწერილი ის კანონიკური წიგნი ქალბატონი ეკატერინე. ხო, იქნებ ეკატერინე ქალბატონო ისეც მითხრათ პეტერბურგში რა მდგომარეობა და როგორია თქვენი განწყობა ამჟამინდელი რუსეთ-უკრაინის ომი როგორ აირეკლება აი სადაც თქვენ იყავით პეტერბურგში. ამ რა ან ეკონომიკაში სასუსათო იმაში თუ შეგეხოთ თქვენ. არა ბატონო რეზო ახლა ეკონომიკა ძალიან კარგია. იმიტომ რომ მუშაობა არის, ყველაფერი არის, პროდუქტი არის. ეს რო აიკრძალა და უშვათ აღარ შემოდის, ხო დაადო სანქცია. მაგრამ ის პერვა თვითონ დაიწეს რუსებმა. ყველაფერს თვითონ კერე და უფრო გაიაფებულია სხვათა შორის. უფრო ძვირად შემოდიოდა და უშვათ, ხო რა საქონელი განსაცმელია თუ რაც არის და ახლა უფრო თვითონ რო კერენ უფრო დაბალი ფასები ადევს ასევე პროდუქტზე. შოკი მივიღე ბატონო რეზო საქართველოსში რომ ჩამოვედი და შევედი მაღაზიებში. აი გავოგნდი. ერთი ორად ფასები უფრო მეტია ვიდრე იყო პეტერბურგში. აი გაოცებისაგან არ ვიცოდი რა მექნა. აბსოლუტურად ისეთი ფასებია რომ აი ორმაგი და სამმაგია ყველაფერი ფასები აქ, სადაც ახლა მე ვარ. ну лагодехси ва да ар вици а кастиан да тбилисиц аранаклеби фасებია და სხვაგან არ ვიცი ხოთაშორის დღეს ჩემი მეუბნებოდა ახლობელი ბათუმში ისვენებს და კვერცხიო ცხრალარიღებსო
ასე დამირეკავ ჩემმა ბიჭმა, რომ კვერცხი ღირს 9 ლარიო და გავოგნდი. ხო და რუსეთში არა ნორმალური მდგომარეობაა, უბრალოდ ეს ომი გაიწელა, არ მთავრდება და აბა არ ვიცი. რუსეთმა კანონი შეცვალა, რაღაც ახალი კანონი გამოუშვა ბატონო რეზო და ეს ქართული პრავები, ნუ პრავა ეს რუსულად შეიძლება ხო, მართვის მოწმობა. ვისაც აქვს ქართული მართვის მოწმობა, უკვე უცვლია რუსულში. წარმოგიდგენიათ? ეგ ძალიან კარგია, აი ჩვენ, ნუ ჩვენთვის რა მემოქალაქე ვარ, მაგრამ დაუშვათ, აი ჩემ გოგოს მაგალითად საქართველოსი ქონდა აღებული ქართული პრავა და რუსეთში ვერ იყენებდა. ეხლა ჩეულებრივად მივა გადაცვლის და მიცემა რუსულ პრავას და იქ აღარ დასჭირდება დაუშვათ ხელახლა ჩაბარება მერე ისა. ჩემ მეუღლესაც აგრეთვე საქართველოსი ქონდა აღებული და ეხლა всё, იმან გადაწვალა უკვე ჩემმა მეუღლემ და ეს კანონი მაგალითად კარგად შეგვეხო ჩვენ პირადად ქართველებს. უალბათ შეგვეხება. აჰა, ესეც ილუსტრაცია იმისა, რომ რასაც არაკეთებს დასავლეთი. საქართველოს მართვის უფლება არ გადის არც ამერიკაში, არც კანადაში, გარკვეული დროით კი არის და მე უნდა გადააბარო, ფული მისცე, გაგატყაონ, ხო, გარკვეული ფული გაქვს ამით და ნახეთ რუსებმა, ნახეთ სცენეს ესე იგი, ხო, ევროპული სტანდარტის სახით თუ გაიცა საქართველოს მართლმობა, ახლა რუსებმა გადა ახლა ამას ახლა რა ვიცი, აი ესეთი რაღაცები არ შენიშნოს ადამიანმა, რა ვიცი, რა გითხრათ რა. ქვეყანა რომელიც გვიადვილებს ცხოვრებას, ის ხომ კაი ქვეყანა არის. და რომელიც ართულებს, ახლა გააწამეს ბატონი ჩვენი, მე რამდენად კაცი ბავშვებიდან მანქანას ატარებს, საქართველოს მართვის მისცეთ ქონდა, გერმანიაში ატარებდა, ახლაც ატარებს ავსტრიაში და მაინც მე რამდენად გაატარეს და ქვეყანა ფული გაატყავეს, გადაცვლაზე კი არა, ხელახალ გამოცდების ჩაბარეზე, ფსიქოს გავლა, ყველაფერი. ა ბატონო, შემიწყე რა ხელი რა, რომ აცხოვრე რა არ შეიძლება? აა, თუ ევროპელები ვარ, ჩვენ ესე რატო გვექცევა ევროპა და რუსი რატო გვექცევა? მაშინ თუ ესეთი მაიმუნია, რატო აგუზღუდავს ქართველებს იქა, რატო ტყავს არ გვაძლევს, რატო არ გვიყურებს ისე რა? წესით ხომ მაგალმა გააკეთოს, რამდენს ვაგინებთ ხო? რამდენს აგინებს საქართველოს? აი ესეთი რაღაცებიც დავინახოთ ხოლმე რა, უმადურებინო ვართ ვითარცა ქრისტიანიერი. ქრისტიანიერი არ უნდა იყოს უმადური. ქრისტიანიერი ქრისტეს ხედავს ყველაფერში, ქრისტეს ხელს ხედავს, ღმერთის ხელს ხედავს ყველაფერში, ხო? ა და სიძვირეს რაც შეხემლება, გალბატონო ეკატერინე, მაგას გათავისებური ისენი გააჩნია, წინაპირობა მიზეზები. საქართველოს არ აწარმოებს ბევრ რაღაცებს რა, არ ყოფნის მოსახლეობას ეგა და შემოსული პროდუქცია ყოველთვის ყველგან ძვირიღებს. ქვეყანა რომელიც პროდუქციას აწარმოებს თვითონ და მოსახლეობას ამით აკმაყოფილებს, იქ შედარებით ფასები იაფია. პარალელზე შემოსული პროდუქცია ძვირია კანადაში, რაც შემოსულია კანადაში ის ძვირია, უდრო რაც ადგილობრივია იაფია. ამიტომ არჩევნების წინაშე ადამიანი ხო გინდა მაგ მაგალითად ლუდი შემოსული არის თქვა დასავლეთიდან გერმანული და ადგილობრივიც 9 არის 100-მდე და 200-მდე აწარმოებს კანადაც. ფასებში განსხვავება არის. მიზერული, მაგრამ განსხვავება, ამიტომ ეს შემოტანა აქ არ ჯდება, ტრანსპორტირება ისჯდება და მოგება ცხონდა იყოს. საქართველოში ყველაფერი სიძვირე მაგით არის განპირობებული და თან ჩვენ დოტაციაზე მყოფი ქვეყანა ვართ. არ ვაწარმოებთ არაფერს, არც მძიმე მრეწველობას, არც სუბუქ მრეწველობას და ახლა ხატრებით, კომპოზიტორებით, იურისტებით, ფილოლოგებით და ისტორიკოსებით. ახლა საჭმელი ხომ გინდა კაცს? თურქეთიდან შემოდის ეგა და თურქეთიდან შემოსული ის ზედდებით ყიდის ბარიგა ქართველები და გასტარბაიტერი ჩვენი ქალების შემოსული ვალუტით სულს ვითქვამთ, მაგრამ მოსახლეობის 100% არა. მაინც არასაკმარისად იყვება ძალიან ბევრი ადამიანები, ბავშვები განსაკუთრებით საქართველოს. ეს შეიმჩნევა. და ყოველდღიური მენიუში რომ აქ ორ დღეში ერთხელ რაღაცა გაქვს საჭმელი და გაკლდება ჯერისაც რა არის საჭმელები, ხო? და მართლაც გაუსაზრელი მდგომარეობა სოფლად მყოფი ბავშვები ვინც არის. ქალაქშიდაც არის ეგრეთ წოდებული ძალიან თუ ღატაკი არა, ღარიბები არიან. ხო, აი საკვები ძვირიღი შემოყარგება ხა 300 ლარი და 400 და 800 ლარი და 500-ს ვერ გამოყვებავდა. რა უნდა ჭამო ძვირიღის ყველაფერი, ხო? მე რა გინდა რა ხანდახან პატივის წეს თუმარს რომ მოვა და თავი მოიწონო. ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, ღარიბი. და ვერ შედგა სემიზა სიხარბის გამო მთავრობაში ვინც არის, აი 150 დეპუტატი არის ხარბი.
აი ამის გამო ვარ ჩვენ ღარიბი. ისინი არანაწილებენ სწორად, არა. ბიუჯეტს არანაწილებენ. ეგ არის გონება რა, ბიუჯეტი, ესე იგი საქართველოს ქართულად ჯიბე, ბიუჯე ბაჯეტი, თლიანი, ყველას კუთვნილება რო არის, აქედან რო ამოიღებ თანხას, უნდა განაწილო. რო არანაწილებ ყველაფერი შენ, 10 შენ, 1 მე. ეს განაწილება არის? აი ამან ამიტომ ვარ ღარიბი, თორე გვეშველებოდა განა არ გვეშველება. პრობლემას მიყვარდ ადამიანთან. ადამიანის ცნობიერებასთან, ადამიანის შეგნებასთან, ადამიანის წმენასთან. ეს რა წმენაა ასეთი, რომ სიღატაკია საქართველოში. მოგდლები, აგერ ნა რა ბიზნესში არის ანტონი. აი ეს იმერეთისა და სამტრედის და იმისის რო არის, ხო ეპარქია რო აბარია. ეს გრიალებს ყოფილი ნარკომანი, ეხლა წამლებზე ძის ეს კაცი, ფითქინაწვერებით რო არის, მაგარი მანქანაში ძის. ამას იცით რა ბიზნესები აქვს? ეს არის ციტ. და არა ეს გამოდის და მელაპარაკება ახლა ღმერთის სიყვარულზე, მოყვას სიყვარულზე. აი ეს ყველა თავისი ნათესავები საცხოვრებს ეგა თუ ვინც არის, ხო? ცოლი ცალკე არის მონაზვნად აკვეცილი. შეაფარეს თავი, ტკბილი მოხუცობა აქვს. ამათ არ ჭირდება 300 ლარი პენსია. სამშენებლო ბიზნესში წელი აქვს. ნახეთ რა მანქანაზე ზის, შოფერი გვერდზე უზის, იცი? იმას ხო ფული უნდა მიცე. აი რამდენი მგდელი იქნება ასეთი? აი რამდენი მაინტერესებს? არ არის სწორი გადანაწილება საერთო ბიუჯეტისა, თორე მათ ყველაფერი მოგვარდება ხალხი. როდის მოვა ქვეყანაში ისეთი ადამიანები, რომ ხარბი კი არ იქნება, შეაწუხებს სხვა ადამიანის გაჭირებული მდგომარეობა და მოიკლებს თვითონ, აი თი ყველა დეპუტატმა რომ 100 ლარი მოიკლოს, 100 და ამის ხარჯზე პენსია გაზარდოს. ეგ არ არის ქრისტიანული აქტი? რა დააკდება ახლა 100 ლარი, ახლა არ გეუბნები, ახლა 1000 მოიკროს. 5 და 10000-ამდე ლარი აქვს. ყველაფერს გაკეთება შეიძლება. თუ შენ გონიერი ადამიანი ხარ, გაინტერესებს მართლა შენი ქვეყნის რაღაცა სიყვარული და ადამიანები. არა მეგობრებო, ეგრე არ გამოვა რა. ვინც მან შევიდა, საკუთარი ეზო კარმიდაზე ფიქრობს ღედავამე. საკუთარ ცოლშვილს არის გადაყოლილი. საკუთარ ცოლშვილს ხო გადაყვა? ახლა საყვარლებსაც ხომ უნდა გადაყვა? ის ახლა ვინ დაგიწება ლოგინში, ხო? როგორ აი კაი რაღაცეები თუ არ უყიდე, თუ არ დაასვენე კუნძულზე ნაშები საყვალები რა? მან რა დაკოდილი ხალხია პარლამენტში კაცები? კასტრაციას უკეთებენ და შედიან? ეს ხوار გეუნებია. იცოცხლეთ, გაჯეჯილებულია ყველა. ხო და აი ამიტომ არის რომ ეს ანადგურებენ საქართველოს საერთო ბიუჯეტს და ეს არმედის მოსახლეობამდე რა. და იცვალეთ რამდენიც გინდათ ეს არჩევნებით. ისევ ზღორები მოვლენ უკაცრავად ამ ესეთი სიტყვისათვის, ხო? მოგლეთ შევცვლი ამას. ესეთი ხარბი ადამიანებით შევცვალოთ. აი შევცო რა, მოვლენ აი ხარბები რა. თარხან მოურავი არ არის ხარბი, ირმა ინაშვილი არ არის, ზურამახარაძე ცალიკაკალოშით ივლის პარლამენტში სიტყვაზე ვიზახე სიმბოლოა, თორე მეტი არ არის ჩემტერი, ამე ესენი შევიდნენ იქა. მეცე ქვეყნის დაქცევა თუ გინდათ, აი ეს ბარახლო ხალხი დასვით იქა რა. ქვეყნის დაქცევა თუ გინდათ. იცით რატო? რაც არ გაუკეთებიათ, ყველაფერს ესენი წაიღებენ. აღარ ახლა არა ბიჭო, და ახლა არა და რა კონფისკაციას და შეუდგებიან მოსახლეობისას. ასე რომ სიხარბეს არის განმაპირობებელი სიხარბეს არის ადამიანის შურიანობა, სიხარბე. აი მე რომ ხარბი ვარ და სულ მე მინდა რა. შე რო გაქვს იმის წარმევაც მინდა. მე სიამოვნებას მიიღებ იმაში რომ მე მაგას და თქვენ არ აგაქვთ. თუ თქვენს აგაქვთ, მე სიამოვნება მაკლდება, გამითანაბრდი. ამიტომ უნდა მივადგეთ ფსიქოლოგიას, კულტურის ფსიქოლოგიას, ერის ფენომენს. არაფერი ამაზე არ გვაქვს. იმ თავითვე ვიძახით, გენიოსები ვართ, ჭკმიანები ვართ, საყვარლები ვართ. უ ვატაროთ ხატები, გიჟიკაცივი წინ და უკან. ხან თვითფრენავით შემოატაროთ საქართველოს თავზე და ხან აქ დაასვენე აუდგომელი, დაუჯდომელი და გადავყევით აუდგომლობას და დაუჯდომლობას. ისედაც და არ ძიხართ და არ ძგეხართ და წაქცევისა ხატი არ არის? წაქცეულისა ხატი არ არის? რა უბედურება ესა, ხო? ნი მადლობა ეკატერინეს, რომ დაგვეხმარა და მაგანაც გარკვეული წვლილი შემოიტანა ჩვენს ინტერაქტივში. სხვა კიდე ვინ იტყვის, რომ ჯერ კიდე ამასთან აქვს რაღაც გარკვეული მის სივრცეში არის ეს ხატები და რა დანიშნულება აქვს ამას და რა მიზეზით არის ხატები? სხვა კიდე ვინ არის?
გელას ეკლება ხატიდან იმალავს, ვიცი მაი მე. გელა ბატონო, მითხარი თქვენ გელას ულაბერიძე. მე ვიცი რომ სასტომალზე ხატი გაქვს ამოდებული და არი და ახლა მამჩნე, ხო? ა? გავარია მაი. გელა ბატონო. ისმენთ. აგერ ბატონო რე. აა. ა, მითხარი ახლა ის ბალიშიდან გამოიღე ხატი? ა? ხო, იყო დრო ბატონო რე, იყო გახსოვთ და თქვენს. იყო დრო, როდესაც მაგრამ დიდ მნიშვნელობასაც არ მაძლევდით, თუმცა რაღაცა გადმოცემის თანახმად რაღაცა ისე მოწიწებით ვეპრობოდით ხოლმე მე და საიჩემს ოჯახსი, მაგრამ ისეთი გარკვევით მაინც არ გვესმოდა თუ რა იყო ეს, რატომ გასგებონა რა იყო ერთის ის, მაგრამ შემდეგ ისეთი კითხვები დაისვა ბატონო რეზონ, ისეთ ადგილას იყო ეს ხატები, აი შემოს ოთახში, სახლში შემოსასვლელ ისეთი ადგილი იყო ბატონო რეზონ, რომ ძალიან ისეთი ვიწრო და ყველა გამოსა, ყველა ოთახიდან გამოსასვლელი რომ მანდიყო და რაღაცნაირად კაცო გულში ვიფიქრე, ახლა ნამდვილად თუ ეს თუ წმინდარი წმინდა ეს რაღაცა სიწმინდას ატარებს და თუ რაღაცა მოწმუნება აქ ამ ადგილას, რატომ უნდა იყოს ეს ხატები კაცო, რაღაცაში აქ საქმეა, რომ არა ეს სწორი და რაღაცა მე ასეთი მიდი ეჭვებში რომ ვიყავით ამ ფანში თქვენ შემოგვიოდით და ჩემთვის გადაწყდა ეს ამბავი, რომ ბოლოს რა არის სწორი და როგორ არის სწორი, ბატონო რეზო, ამას აქ მივხვდი თქვენთან უშუალოდ, ასე რომ მადლობა მეც ამისთან ახალხილო დაგვახმარა ჩვენ ყველას. მადლობა ღმერთს, მადლობა ღმერთს, რომ თქვენი გონებაც მიიყვანა იმ დონემდე, რომ თქვენი ნებით გადაჭერით ესა და არ დამაბრალოთ მე. ეს თქვენი ნება სურვილი არის და თქვენი შეგნებული მოქმედებაა, თორე მაშინ გამოდის გიპნოზი და მაშინ გაიძულებ და დიქტატურა და არ. თავისუფალი ნება გაქვს არჩევანისა და თქვენი გონებით მიხედვით მაგ, თორე ეგრე რომ შეგვეძლო ჩვენ მაშინ მთელ საქართველოს ხატები უნდა გადავაყრევინო ძალა რომ მქონდეს მე. არა, თქვენიც ის არის, თქვენი აქტივობა არის, ეგა დაკვირვება, აზრება, თუ ახლა მე ამ ყევი და ამ ჩამოი გადააგდე, ეგრე სადარი, მონახო არ ახარ კაცი. კეთილი, გელას დიდი მადლობა, რომ შეშემე ხმაგ ამაგონო. ეხლა ვის დავეს ხა თავზე გათავხედა ვის უნდა ის და ეს ხა. ვის დავეს ხა თავზე? ჰმ? გაგა ბატონო, გისმენთ. არ დამემალო, თუ ხატი გაქვს არ არის პრობლემა კაცო, მაინც ჩვენიანი ხარ და ხო არ გადაგაგდებთ ახლა რავქან ახლა რა. აა, გაგა შემოდი, თქვი რაღაცა. თქვენ კი არა კაცო, ჩემი ნათესავები არიან, ხატებში თავიდან ბოლომდე როიცოდეთ და იმას იმათ არის მაშინ თვითონ ეშინიათ ჩემი ცურწმენაში რო არიან, ჩემთან ურთიერთობა მაინც აშინებთ. იმას კი არ გეუბნებით რომ სიყვარული აქვს. აი არის რა ეს ცურწმენა, სატანა ხო არის. ეს ძალა მოქმედებს რაღაც, ვაიმე არ გამთვალოს, ვაიმე რა. აი მდელთან რო დადიხარ, აა იმასთან დადიხარ, იცოდეთ რაღაცა მოგივა, ავად გახდები რაღაცა. ეშენია ისმის ხმაა? დიახ, როგორ არის მე საუკეთესო თაბა გისმენთ. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით გაგა. მე პირადად თქვენი საუბრების შემდეგ მე ხატები აბსოლუტურად ყველა მოვიშორე. კი მართალია, ოჯახში წინამდებობები მქონდა, მაგრამ შევძელი და მოვიშორე ყველა. ეხლა კი რომ გითხათ სიმართლე, ჩემი მეუღლეს და საერთოდ ოჯახის წევრებიც ამ მოსმენებიდან გამომდინარე ფიქრობენ, რომ მე სწორი გადაწყვეტილება გავიღე. და ესენიც აღარ არიან ხატებში ისეთნაირად, როგორც ადრე იყვნენ თავისი, ასე ვთქვათ, ლოცვებით და სამთლებით და რაღაც საკმეველი სანთებებით და იმგენს და შევწყვით ესეთ მოძრაობა ოჯახში. მე ისი გამო შემოვედი ეხლა. აი თქვენ თქვით ეხან რომ ხომარ დავესხმებით თავს კაცო ისეთ ადამიანს, რომელსაც აქვს ეხლა დროული ქალბატონია, თქვა ბებო, ბაბუ და არიან ესენი ხო ამ ხატების გარემოცვაში თქვა და მე მინდა კითხვა დავსვა ასეთი. ეგ ხატები რომ თავს არ ვესხმით ჩვენ ეგეთ ადამიანებს და ისინიც კიდევ არასდროს არ მიდიან ბიბლიამდე, ხნის ხალხი არიან და ეგრე რომ მოუწევთ გადასვლა იმ ხარეში იმ ერთ ცხოვრებაში, ისინი
ფაქტიურად დაღუპულები გამოდიან, ხომ? Და ჩვენ თუ თავს არ ვესხმით მათ, როგორ ხდება ეგ? თავს არ ვესხმით რა, კარგი გაგებით, ანუ ვარ ვაწვით ამ ინფორმაციას და მაქსიმალურად არ ვცდილობთ რომ გავაგებინოთ და გამოვიყვანოთ იმ მდგომარეობიდან, ისინი ხო დაღუპულები გამოდიან. პირადად გულისხმობ ახლა ჩვენს ოჯახის წევრებზე, კარგი, სხვას ყველას ვერ მოვედებით და ყველას ვერ ვზდებთ, მაგრამ პირადად ოჯახის წევრებზე გულისხმობ რა, რომ აი ბებო ყავს, მეც ყავს ბებო და ბაბუ, რომელიც ხატი ილია მეორეს ფოტო უდევთ დიდი სახლში, ილია მეორეს სხვას რო თავი დავანებოთ, ხო და გამორიცხულია მათთან, აი მაქსიმალურად ვცდილობ ვესაუბრო, რაღაც თქვენს ვიდეო ჩანაწერებსაც უგზავნი, მეუბნება რომ სწორია ეს ყველაფერი, მოსწონს, მაგრამ ამ ხატებიდან არა, ხატთან რა გვინდა, ეს ხომ წმინდაა, ეს სიწმინდეები, ამ სიწმინდეებს არ უნდა შევეხოთ, ხო, ეს უმღდლები არ ვარგან, გადასაყრელები არიან, მეთანხმება მაგაში, აი იმაში რომ ეს მარხვები, ესენი ისინი რაღაცა, ეს ციწირვები, ეს ქელეხის სუფრები, ესენი არაფერი არ მოსწონს, არც ზიარება არა, აი მგდელი არ უყვარს რა, მგდელის არაფერი არ აინტერესებს, აი ხაც ვერ გაშვებინებ ხელს. და მე ვფიქრობ რომ მას დარგვეული აქვს ყველაზე დიდი მცნება, პირველი მცნება და მეორე მცნება, რომელიც აქვს უფლის სიყვარულისა, რომ არ გამოხატო არაფერი და გიყვარდეს ღმერთი შენ. ხო და აქ ამ დარგვეულ ორ მცნებაში ხომ არის ადამიანი ფაქტიურად დაღუპული, რომ ისე გადავიდეს იმერში, რომ ამ ხატების კერტაყვანისმცემლობაში დაასრულოს ცხოვრება აქ. მინდა რომ როგორმე თქვენს თქვენი შეხედულებით გაშალოთ ეს თემა. მადლობა ყურადღებისთვის. თქრა არის. ხლა რა თქმა უნდა დაიღუპებიან, მაგრამ თქრა არის, თვითონ ადამიანი ირჩევს ამას, ჩემო გაგა, აი ვიღოთ იუდა. ისტორიული პიროვნება, რეალური პიროვნება და მოწაფე მოციქული იესო ქრისტეს. იესო ქრისტემ ხო ყველაფერი აუხსნა, უსმენდა, დადიოდა მასთან, ყველაფერს აკეთებდა, მაგრამ არჩევანი ხო თვითონ გააკეთა და დაიღუპა. ეგ მე რაქნას ქრისტეს რა ეკნა ამითხარ. ძალით გაახსენდა და უთხრა ერთ-ერთი გამცემს. შემდეგ ძალანეტარებას უსმენდა. ყველა აქტს და მოვლენას ესწრებოდა. ხედავთ, თვითონ ადამიანმა აირჩიესა და ვერაფერს ვერ დააკლებ მერე რა, რომ ჩემი ბებია, ბაბუა, თუ პირველ პირში ვილაპარაკებ ბებიასაც რომ დავინახე იღუპება. მანამდე ჩვენ ჩავატარებთ იმ გარკვეულ წინაპირობები რო არის, რომ რაღაცნაირად სიყვარულით, მოფერებით აუხსნათ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ძალად ახლა ხატები დაუმტროთ, გულში ექნება ის ხატი და ეს არ არის სწორი, ხო? ამას ჭირდება მუდმივი რაღაცა ლექცია, საუბრები. აბა მის გონებაში და ხა თუ ვერ გაიხსნა, ვერაფერს ვერ დააკლებ. იუდა ვერაფერს ვერ გაიგო რა იუდამ რა, უცნაურია. წავიდა და მაინც ხო უთხრა რა, აი ერთ-ერთი თქვენგანი და ამცენს და ვინც ჩააწოდს ამაში და წადი გააკეთე შენ საქმეო. მე ვიდა და თან ეამბორა გამიგე, ახლა ამხელა პირფერობა ეამბორო ადამიანს, იმიტომ რომ ღამია და ვისაც ეამბორება, ის არის იესო ქრისტე და დაიჭირონ. ამიგე და ამას სხვა ისინი დაადეს კიდე თეოლოგებმა სხვა ინტერპრეტაციები და თან მეგობარი რო უწოდა იესომ არ მოგწონს, მტერი ხო არ უწოდა მათესთან, ხო ეგრეა, გადახედეთ ბოლო თავები მათესი. ეს არ არის ჩვენი ისა რა განსაკითხავი, ახლა არც ბებია გამიჩენია მე ჩემზე ადრე ის მოვიდა, არც ბაბუა, არც ძმა და ჩვენზე ადრე მოვიდნენ ისინი. ადამიანი თვითონ ირჩევს რწმენის საკითხს და მე არ შეუწყობ ხელს ამაში. ერთადერთი რასაც თქვენ აკეთებთ ახლა სიტყვაზე მიზახეთ, ხელს არ უწყობ იმ ადამიანს, ვინც ამასთან არის თქვენი ლექციებით. პირიქით, ეუბნები წყნარად, ვითარებაში,
წარვითარებაში, მოფერებაში, რომ ეს არ არის სწორებები, აი აიღე ბიბლიას, აუკითხავ ამ ადგილის მეორე ცნება. დანარჩენი დაანებე თავი. მიანდე ღმერთს ეს საკითხი და თუ სიყვარული გაქვს პიროვნებისა, მოიხსენიო ხანდახან ღმერთო უშველი რა ამას არ მინდა დავკარგო. დანარჩენი ღმერთი გააკეთებს და ეს საიდუმლოებით არის მოცული გარდაცვალების დროს, ვინ სად წავა, რა ხდება იმათში, არავინ არ ვიცით. რამდენ ხანში გამოდის სული სხეულიდან, არავინ არ ვიცით. ხო შეიძლება ღმერთს ყველაფერი შეუძლია იქ მერე კიდე დაელაპარაკოს, გაახსენო შენი ისინი რაღაცები და აი საბოლოო გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს ადამიანი, იმით აირჩევს სამკვიდრებელს მარადისობაში, ეს ნეტარებაში იქნება თუ ტანჯვაში. ასე რომ რა რატო ღელავ მაგაზე? შვილი რო შვილია, იმაზეც არ უნდა იღელო. ჩვენ რა ჩავდეთ? ჩავაქსოვეთ რამე? დაუღალავად მუშაკო შვილთან, ცოლთან, ბებიასთან, ბაბუასთან? ამის ეგეთ შენ არაფერ აღარ მოგააკეთო. იმიტომ რომ ძალადობა სხვარი ხმარკაცო. რომ გაკოჭო მაინც რა ის რა შინაგანი ადამიანი ისეთ დარჩება. და ჩვენ არ დაგვა და ახლა წავლენ ჯოჯოხეთში. ეს რა ჩემისა, ჩემამდე მოვიდა ბევრი და ჩემ მე მათზე ხომ არა ვარ დამოკიდებული. ჩვენ ინდივიდუალურები ვართ. და თქვენ არ ახართ არავისზე დამოკიდებული, არც მე. ჩვენ ერთობლიობაში ვართ ახლა და გვიხარია და გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ შემოვედით მარტო და წავალთ მარტო. ინდივიდუალურად შემოვედი, კოლექტივად არავინ არ შემოდის. აი კოლექტივად კი არ გაჩნდა ადამიანის ბახში ადამიანები. ინდივიდი გაჩნდა, ადამიანი მეანიც ისიმიდან აიღო და ადამახი. ხო? და წარმოდგენ არ ქონდა ადამიანს რა მოხდებოდა, წარღონა რო იქნებოდა, მაგრამ წარმოდგენ არ ქონდა. ხო, აი წარმოიდგინეთ, აი ესეც არის ცოტა ბავშვი როგორ დაიბადებოდა, როგორია ბავშვი, ისე რამდენი რამეა, ხო, აი ესეთი დაფარული და გაუშლელი საღვთო წელი, რომელსაც აკეთებს თქვათ განათლებული ქრისტიანები, რომ შლიან ამ საკითხებს ფართოდ, რომ გაშლიან ამას და პანორამას მაჩვენებენ. აი ბიბლიური პანორამა. გადაყოლილია საქართველოს ამ ხატომანიას, სათლომანიას და გაუკეთა საზეპირვეები და ამით ყველა ცხონდება, აგერ გეუნები ამ გვდელი მოიყვანენ და ყველა ცხონებული, ესე იგი საქართველოსში თუ ამ რიტუალში ასულე ყველაც აი მასში მიდის ზეციერ საქართველოსში და ვეღარ გავიგე მასში რა არის პრობლემა საქართველოსში, რა გადაწყვეტს ასე მარტივად? მე საკითხი რომ ვიღაც ამ გვდელმა გადაწყვიტოს ახლა ჩემი სამოთხეში გამგზავრების საკითხი, ან კიდე მიცვალებული რომ უკვე იქ არის და იქა წესებს რო აუგებ, რა არის გვამს? გვამია, იქ უკვე სული აღარ არის. ხორცი, გახრწნილი, აღწნილი და უკვე რა არის, იცი? დღე-დღეზე უკვე ის უკვე მთლიანად დაიშლება და ოდიოზორუსუნი დაისადგურებს იმ გარემოში. სწრაფად უნდა დაასაფლო. აი რაღაცა ამ მგლის ბურტყუნი და ეხო სამსახურია, რომელიც ანაზღაურებადია და ფულს მიიღებს და წავა. და თქვენ ვთქილობთ, თქვენ ფიქრობთ, რომ ის სამხრეს წავა? ეს ხო თავის მოთხოვნაა. არავითარ შემთხვევაში ესეთი რამე არის ტყუილი. ცურწმენა ეს ხალხი. და ნუ შეგვაჩინებს და ნუ ახლა არ გიხარია რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ აა ფებიან თუ ეგ ზაირშე მე რა ვქნა ახლა მე ჩხუბს ხوار დავუწყე. თქვენ ხომ ეუბნებით? ორი სიტყვა, სამი სიტყვა, დანარჩენი ღმერთს მივანდოთ რა. ხო, ვინ ჯოჯოხეთში წავა და ვინ სამოთხეთში, ეს ღმერთის გადასაწყვეტია და იმ ადამიანის, ვისაც, რომელ ადამიანსაც როგორი დამოკიდებულება აქვს ღმერთთან. ჩვენი მოვალეობა რამენაირად ჩვენი ინტელექტუალური ძალებით მოწაფეთ, გავხადოთ ქრისტესი. მოწაფეთ, მიიყვანე მოწაფე, ესე უთხრა თავის მოწყვა, მომიყვანეთ მოწაფეები. და აქ მღვდლები გახდნენ მასწავლებლები და მღვდლების მოწაფე რო ხარ ახლა შენ, იმ წესებს ასრულებს ბებია და რაკნას ვის დაუჯეროს? არის ის ეს ღმერთი არ უნახია და თვალით მღვდელს ხედავს და ხატს ხედავს და ცრურწმენაში ადამიანი რაკნას? ხო, მეორე უკიდურესობა ათეიზმი. ხო, რა არაფერი არ არის. ასეთ რიტუალს რო შეხედავს ათეისტი, ვერც გაამტყუნებ რატომ არის ათეისტი. ასე რომ გადა თქვენ კითხვაზე პასუხი ეს არის, რომ ადამიანი თვითონ ირჩევს ინდივიდუალურად რა გზას დაადგენს და ჩვენ ხეს ვერ შევშლით. თუმცა ჩვენ არა ვართ მიზეზი იმისა, რომ გავისტუმროთ ჯოჯოხეთში. აგერ ბიბლია არის. ველაპარაკებით, ვესაუბრებით, ვეუბნებით და მეტი რა ვქნათ ახლა? ჩვენ მაინც სიყვარულს ვამჟღავნებთ, მიუხედავად ამისა. მეტი ახლა სხვა არ არსებობს. თავში კაკუნით ახლა უნდა გააგებინო ადამიანს ხო?
სრულწმენა ძალიან ის არის. არის სატანა და ახლა რა გინდა ხლა სრულწმენა არის გასაღებული როგორც ერთწმენა ოდიდგანვე ესეა და აი სიწმინდეები არც ფიქრობს ადამიანი. აა სიწმინდე იცით სიტყვა წმინდა რას ნიშნავს? რომელი ებრაული და რომელი იმის ბერძნულის თარგმანი არის ესა და არა ჩვენ უბედურება ეს არის ყველაფერი დაზეპირებული გვაქვს და რაღაცა ინსტრუქციების შემსრულებლები ვართ და ესეთი წმენა რაც ვიკეთებს აგერ ჯერ სოციალურად ქვეყანაც ვერ ავაშენებ. აქ თუ ქვეყანა ვერ ავაშენე, იქ რა გარანტია გაქვს ახლა? აქ თუ გატყვევს პოლიტიკოსები და ვერ მოგიწყეს ცხოვრება, რა გარანტია მღვდელი არ გატყვევდეს იქ რა ცხოვრება მოგიწყოს და რა ნამყოფია იქა? აქ ხემაინც ეს პოლიტიკოსები აქაური ცხოვრება ძალიან განათლება აქვს ყველაფერი და რასაც დაკვირდებიან არ გისრულებენ და მღვდელი რატო შეგისრულებს იმას რაც არ უნახია და წარმოდგენაც არა აქვს. არა ის თავის თავს ხედავს რა. კიდე არის ვინმე ჩვენ Skype-ში ვისაც ეს პრობლემა კიდე ჯერ არის და მაქსიფცეში რომელიც მონაწილეობს. ან ნათესავები ჩვენთან რა ვიცი ჩვენ როგორც გით არის ჩემი ნათესავების უდესი უმრავ სხვა ყოველადევნე Facebook-ებზე და იმებზე ბიძაშვილები იმიშვილებინა არა სულ ყველა ხატებშია და რა თქმა უნდა ჩემთან დისტანცირებული არიან მოკრძალებული დისტანციით იმ გაგებით რომ აი კავშირის დაჭერა ცოტა რისხვა არ დაატყდეს იმ რაღაცა სიწმინდეებისა ან არ არისხოს ხატი და საწდავია ესე რა თან კიდე შინოც არა აქ დამემტკიცონ რომ ეგ სწორია და მე მომაბრუნონ გზა ყალარეული თო არ მეგა ეთელი ენერგიას ხარჯავრო გზასაცდენლები არიან და შედალოჩილო შენ რომ ეზე არის ამ სიწმინდეებს მოდი და დამელაპარაკე და დამაჯერე რომ ეს სწორია და გადავრჩები ჩემი დაღუპვა გინდა ჩუმად არიან გაჩუმებულები იმიტომ რომ თითქმის უმრავლესობა ამ მართმადელ მორწმენების ინტელექტუალურად ძალიან ღარიბები არიან რაც ლოგიკა აქვს არაფერი და შეშინებულები არიან ლაპარაკის კი თურმე არ შეიძლება ჩემთან რა და შეგარცხინეთ ჩვენ რატო არ გვეშინია ველაპარაკოთ წარმართებს და ქრისტე შევაყაროთ მაგ წარმართებს სულწენს ხალხს ეშინიათ ჩვენთან ლაპარაკზე თუ იეღოველია თუ ის არის აი მე რამე არ აი მას არ დაელაპარაკო იცით რატო ეუბნება ღდელი რომ გონება ადამიანს მაინც აქ და შეიძლება მობრუნდეს იცი დამაჯერებელი ინტონაციები სიყვარულს რო შეიტან ადამიანში უკვე იგრძნობს რა სითბოს რა და სიყვარული აკეთებს ყველაფერს გამიგე და სიყვარულის უკან ღმერთი დგას თორე ჩვენ კი არა შენ გალაპარაკებს ამით აი ამიტომ უგძალავენ არ დაელაპარაკო ეს არის და ზომბირებულები შეშინებულები არიან თუნდაც ჩემი ნათესავები და ჩემი დეიდაშვილები და იმის დეიდაშვილები აი სათოფეზე არ მეკარებიან არაგჯერათ არც უძიძახენ არც კაც აი შეშინებულები არიან იმიტომ რომ სულ ყველა ხატებში არის რო გადახედა ახალგაზრდა მუტროკია და ხატი დაუდე რა მე მაინც გესმოდეს ესე იგი შენ პროპაგანდის მსხვერპლი ხარ საბჭოთა კავშირში პროპაგანდის მსხვერპლი იყო და იგივე სიტუაციაში ვიყავი გაგასვენაცვალე საბჭოთა კონკავშირში რო არ ვიყავი და პიონერიაში ნათესავებიც როგორ მიყურებდნენ იცი რაღაც აი რაღაცნაირად ესე იგი ამოვარდნენ ესე იგი კომუნისტურ სიცნაც ამოვარდნენ რო ვიყავი მათი მტერები ვიყავი მაგრამ არაფერი ეცე გამირბოდნენ ასე ჩემი შვილი სკოლაში არ დადიოდა მეზობლებიც სხვა აგდებულად უყურებდნენ ეხლა ნახე რა ეგერ ყველაფერი ხომ ახსოვს რა ეხლა შეტრიალდი ეხლა იგივე მდგომარეობაში ვარ ჩვენაირი ადამიანი მართლმადიდებლობას არ ვიღებთ და ამას თავისი მიზეზები აქვს და ვამტკიცებთ და იმათვის ჩვენ მეუღებელი ვართ კეთრავანი ვართ გამიგე ეს ნათესავები იქნება იმათი შვილები იქნება თუ შვილიშვილები გამიგეთ გამონაკლისები რა 1-2 იმაზე არ ლაპარაკ შეშინებულები არიან გამიგე გაგა მან რო ყოფილიყავ ისევ ესეთი განმარტოებული ვარ სოციალური ის ვიქნებოდი ასკეტი ნათესავებიც არ მოვიდოდნენ კომუნისტურ პერიოდში ქემაინც მოდიოდნენ პურიჭამა და რაღაცა მაგრამ ეხლა თუ ხატი არა გაქვს რამე არც ერთ ნათესავს ჩემთან არ მოვიდოდა პურს არ გატეხავდა იმიტომ რომ იმან სადღერძოლო უნდა თქვაში ოლაშვილის იქ რაღაცა ხატები თუ უნდა ყველი სანთლები უნდა ათო მღდელი უნდა დაპატიჟო და ვინ მოვა შენთან შეშინებულები ამიტომ აი არ მეტყვები არა ერთი ნათესავი არა მყავს ერთი აი ისეც რა რომ აი შემოვიდეს ან Skype-ზე ან Facebook-ზე 2600 კაცია და იგიდან ნათესავები სუჩუმათ არიან მოჭიტინები არიან ხმას არიღებენ რომ რამე არ დაესხას ვინმე მათ წარმოიდგინე უბრალოდ ცნობის მოყარება აინტერესებს გაათვალიერონ აბა როგორ არის რამელი სურათი დადო შვილები რამდენი ყავს როგორ არის შვილები სასწავლობენ არც საქართველოს რა ინტერესებს რა საჭამ რომელ მანქანით დადიხარ და
გამისწარი თუ არა ცხოვრებაში წინ. დავე. აი საინტერესებს ქართელს, აი გნოსეოლოგია ვინმე საინტერესებს თუ შემეცნება. თუ შეუძლია რომელიმე ნათი თავს მითხრას რომ არ ვარ სწორე? გამოვიდა და დამელაპარაკე. რას დამალულან? არა. ან ცოლი არის ხატებში, ან ცოლის და არის ხატებში, ან შვილია ხატებში, ან мама ხატებში და აი ეს არის ჩემი ნათესავები. დედის მხრიდან, მამის მხრიდან და რა ვიცი, თელი ყოდლა. და აღარაფერს აღარ ვთქვი მეზობლებიან და ვის უნდა შენთან ურთიერთობა არ გადამრიო. ისეა მონუსხული ყველა. ხო, ამ რელიგიური იმიდან ხო მოჯადებული, მეორე სოციალურიდან, ბავშვების გამტაცებელი, მეორე სამუშავდა. აი თალოცილო, შემოდი და არ გაინტერესებს ესა რო გაიგო. ან კიდე რა ვერით ვერ გაიგე, კაცო. არა მოწამლული ხარ უკვე იცი რა, არა რა ეს ბავშვების მომტაცებელია. აკამიკე მეორე ნაწილი ესია რა, ვინც ვქვათ ხატებში არ არის და რაღაცა, ო ეს სახიფათოა, მაშვილი არ გავაკაროთ, ამას ჩვენც არ მომკაცოს. ნათესავებზეა ლაპარაკი. ნათესავებიც არ დამალაპარაკებენ თავის შვილს, ვქვათ 12 დამალაპარაკეს ძმის შვილიშვილი, არ დამალაპარაკეს. აი მის დედა მარ დამალაპარაკე. იმის შიშით რომ არ მომკაცოს. ე გაგეხამათ თავი როგორც ბებია ჩემი ლი დაიტყოთა რა. გალბატონმა ციალამე, ხატებთან ურთიერთ. გალბატონმა ციალო, თქვენც მითხარით, თქვენ ოჯახში ხატი აღარ არის? არის ხატი, როგორ არ არის? ცილამაზისთვის მაქვს. დანარჩენი ხატები ეკლესიას ჩავაბარე. აი მე დამავიწყდა, გამარჯობათ ყველას, მოგესალმებით. გამარჯობთ, გამარჯობთ. ელანი მიყვარხართ, უსაზროდ მიყვარხართ, იმიტომ რომ ბედნიერი ვარ, რომ მე თქვენთან ვარ. და რა მინდა გითხრათ? მე რომ ჩავაბარე ეს ხატები, იცი როგორ გაუხარდა. მე მადლობა გადაუხადე, რომ ჩაიბარე და პირიქით მადლობაო თქვენო, ფულს გააკეთებდნენ რა თქმა უნდა იმ ხატებში. აი, მაქვს 1 2 3 ხატი ლამაზია და ვიკიდია კედელზე. და ლამაზია რა. ხო, მაგრამ არანაირი რელიგიური გრძნობით არა. არა, არა. ხო, აბა ახლა საგანი კი არ იმუშავებს იმაზე, რომ რაღაცა მოგივა და არა, თუ ეგ მოგწონთ ესთეტიურად, კაი ნახატი არის, ასეთი ნივთია, კედელს ავსებს, კი ბატონო, წმენა არ უქმნით მაგის, ხო. აა, მაგრამ კიდევ ერთის თქმა მიდა, რომ თქვენი საარიყეს მე როგორც მართლმადიდებლობას თავი რო დავანებე, სოციალურად, მარტო დარჩი. ხო, სო ეგ აბა როგორ გინდათ ჩემო კარგო, აბა როგორ გინდათ, ე ჩიჩი და ბაბა, აა როგორ ესე ვიყავი მე მთელი ცხოვრება საბჭო ურცივცეში. აბა როგორ გინდათ ეს ცხოვრება, ესე იყო ძველი ჩვენამდე ხალხი. აბა რა გინდათ ახლა მედლებით ჩახირსების ორდენით ჩამოკიდეს იმან პრემიერ-მინისტრმა? რა თქმა უნდა ნათესავების იმაში გაუცხოვებული იქნებით. მე რა? თქვენი წრე შვილები რა, მე იმემა გადაგაგდეს? ნამდვილად არა, ხელის გულზე მისმევენ. აი ნამდვილად, კარგი შვილები ყავ, მადლობა. მე რატკინე ახლა ეს ბარახლო ხალხის დასევას თავზე ორი ყავდეს და საუკეთესო გაცილებით არ ჯობია და წნართ იქნები? რატკინად ახლა ღმერთმა ჩამოგაშურა ეს ცრუწმენის ხალხი და მადლობა უნდა უთხრა ღმერთს. უფალი, თანდათან მე ვგრძნობ ყველგან და ყველაფერში სიყვარულს მაძლევს. ეს უკვე ჩემთვის ყველაფერია. კეთილი, გაიხარეთ კალკულაცია, ხო, აგერ აი შედეგებს თქვენ თვითონ ხედავთ და ის ნუ დაგადარდიანებთ ახლა აი ხალხი და აი ჩამოგშორდება ის, ვინც სასურველი არ არის თქვენს ღმერთს ჩამოგაშორებს და შეგაძენებს სხვა ადამიანებს. გაცილებით ჯობია 2 და 3 იყოს ნამდვილი მეგობარი, ვედრე 100 და მტერი. და თქვენ ყოთ სუყელანი 100 ახლო სადმე და აი რა ვიცი ბედნიერი ვიცი. ხო, აი ახლა რო ვიყო მე 40 წლის ჩამოვიდოდი თქვენთან და ვიცი ელა მის ნამდვილად ქრისტიანია, მე აი ახლო რო იყვეთ რა კარგი იქნება. ცხოვრება ცოტა გართულებულია კალკულაციალ თერიგი მიზეზების გამო და ხალხი გაუცხოებული ერთმანეთის მიმართ და სხვა საშუალებებით კონტაქტობთ და ესეც მადლობა ღმერთს, აი საშუალება რო არის, აგერ მე სადა ვარ ამ კონტინენტზე თქვენთან და გარკვეული ერთმანეთს გაზიარება ხდება ჭირისა, ვარამისა, სიხარულისა და ეგეც ღმერთის დამსახურებაა რო იცოდეთ და მადლობა ღმერთს. ნუ ყველაფერი იქნება ქრისტიანისთვის, წინ კარგი მომავალია ქრისტიანს დაიჯერეთ. ამას გავივლით და ანჯვებით, რა თქმა უნდა, ხანდახან ნერვებს გიშლიან. მაგრამ გაუძლო, უნდა გაუძლო. და შეაყვარო თავი. ესე თქვა, ქრისტეც ესე იყო. დიდი მადლობა. იხარეთ იგით მადლობა, რომ თქვენად, თქვენი ხმაც ჩვენთან აგერ რაღაც გარკვეული წვლილი შემოიტანეთ. ხვები
ვინანი კიდე ხატებს რო ვერ შორდება რელიგიური თვალსაზრისით და არა ემითი რაღაც არ ახლა აი უკროს ვარაყიანი იმაში და აი ბეშქენდა ბექაოპიზარების ხატი თუ გიგედია ცალში ეგეთი ეგეთის მაგარი შედევრია ეგა ხო ეს მე-12 საუკუნის ისეთი დიახ გისმენთ გამარჯობათ მოგესალმებით ყველას მოგესალმებით ხო ისეთ კი მაქვს ნათქვამი და იცით ახლა ხატებს ზემ გამახვილეთ ყურადღება გამახსენდა უცებ 500 ევროს ხატები მქონდა ნაყიდი და მე თქვენი საუბრები რომ მოვისმინე და მართლა დროზე მოგისწარეთ თორე ის ეშხში ვიყავი შესული ალბათ 1500 ევროს კიდე დავაყოლებდი დავამატებდი ხო და ისა რა ქვია დამტოვე სოფელში და ერთი მაინც წამოვიღე ეს ისეთი ლამაზი ნახატია რომ ძალიან და იმას მაგ რა სახში მაქვს ახლა ჩამოკიდებული ნამდვილად არა მაგ კედელზე ვარა არ ვიცი რა შეიძლება არ ვიცი კიდე მაინც ერთი ახლა მე თავწაკული მართმადიდებელი არასოდეს ყოფილვარ მაგრამ ერთი მაინც შემოვრჩა ჩვევათა მაქვს იცით დავშვათ ხან და ხა რაღაცა შემაწუხებს რაღაცა ჯანმრთელობის მე რაღაცა მეტკინება ან რაღაცა ოჯახი რამე ბავშვები რამე პიჯოს გადავიწერ უცებ და უცებ გამიშეშტებო მე ახლა არა არა კაცო არა ასაჭირო პიჯოს გადაწერა ერთი მე ვიფიქრე ბატონ ეზოს უნდა შემეკითხო რომ აი ეს დავუშვათ ეს პიჯვის წერა რამდენად ეხლა ჩვენთვის მაინც მის ბიბლიას მიუყვებით რამდენად არის ეს ქმედება სწორი ან არასწორი შეიძლება არც არაფერს არ ნიშნავდეს ხო მაინც თქვენი აზრი მაინტერესებს მადლობა ხო აჰა გალე აი ცტრარი აი ეს აჯერი ხატი რო თქვით ერთი კარგი გაქვს ეს კარგა თუ არის მათადად ესთეტიკურ სიამოვნებას გაიჭებ კიდევ ვიმეორებ სურათი რომელიც ადამიანს მიერ დახატულია და მას არა აქვს რელიგიური დანიშნულება თქვენ ცნობიერებაში არა ირეკლება ეს სურათი როგორც რელიგიური რაღაც ნიმუში და როგორც სასწაული და მუხლებზე არ დგეხარ და არ თხოვ არაფერს მაშინ ეს გამოდის ესთეტიკური ნამუშევარი და თუ მართლა კარგია და ლამაზია და შეონებს განჭეთ, ეგ პრობლემას არანაირად არ წარმოადგენს. ამიტომ რომ მასთან თქვენ რელიგიური დაწყობა არ აქვს. და ესე იგი არ არღვევთ მეორე მცინებას ყველა ვარიანტში, ხო? თუ თქვენ ასე ცოცხალ ღმერთის წმენა გაქვთ. ათეისტისთვისაც კიდე ეს არის ლამაზი სურათი მეტი არაფერი. ხო, და ეხლა პროპაგანდა მაინც თავი შევიკავოთ რა. აი ცოტა იცით რომ არის ჯერნა შევაჩიოთ ადამიანს თავი. ეხლა ქერო გამიცანეთ პირველი მე დაგეტაკეთ რომ ხატი გადაარდეთ მთქი აი რომელი თქვენგანა იტყვის რომ აი მე მოვედი თუ არის რა ხატი დააგეთ თორე არ დაგილაპარაკე საერთოდ რომ ჩვენ ერთმანეთ შევაჩვიეთ თავი რაღაცნაირად შევედით ერთ ცნობიერებაში და შევიტანეთ ჩვენში უფრო თბილი დამოკიდებული და მე გარკვეული ახსნა განმარტებები მივეცით იმ გარემოს რომელ გარემოში და ჩვენ ერთად ვართ და რა გვიშლის ჩვენ ურთიერთობაში გარემოში რა არის ხელშემშლელი იმის გარკვეული გადალაგება დავიწყეთ მაგრამ არა ძალით ხო ესე ასე რომ არ არის სწორი იცი ადამიანს დაესხა თავზე რაღაცა გავიგე მე ახლა მოვარდი სახში და ავაწიოკეს უყველა ეს არანაირად სწორი არ არის ხო ჯერ რა წარმოადგენს შენ დარწმუნდი მაგ საკითხში ჩვენ თავს ვეკითხები და აი მე ნენელა ო აი მას ეყვალს ბევრ რამე შეუძლებ. მე რო გამოვიცვლები, რო ნახავს რა ამცვლის და მით უმეტეს ეს ცრურწმენა ის ადამიანია და იგი მორწმუნია. ამიტომ გასასწორებელია ეს ცრურწმენა როგორ ვაქციოთ ნამდვილზე. იქ რაღაცას წავიკითხავ ხმამაღლა, ადრე დავიჯდები იმასთან და ნელ-ნელა თვითონ გადაწყვეტავს ამას. თვითონ არ უნდა არ დავაცადო. ჩემზე ხო არ ცხედება. ესე იგი სახში სადაც მე ვარ და იქ ხატებია ჩემზე კი არ იმოქმედებს. ცრურწმენის კი არა ვარ, ვაიმე ხლა ეს გადმოდა, ვაიმე ჯადოქრები არიან ახა. არა რას ვაპარაკობთ? ქვენ შენი ქრები მაგ პრობლემებში, მე არაფერი პრობლემა არა მაქვს, თუ ეს დედა იქნება, мама იქნება, თორე არ დაუშვი მე მაგას. აუხსნი. დაშლა და ახსნა განსხვავებული ცნებებია. ხო. ასე რომ ახლა თქვენ რაცა თქვით, მაგალითად მე მინდა თქვათ უფრო მეტად ხუები ჩართოთ თქვენ კითხვის დასმულ კითხვაში. მე რას ვიქრო, ახლა თუ თქვენ არიცით, მე რას ვიქრო? რაანდენი რამე მაქვს ნალაპარაკები და გარკვეული რაღაცა გარკვეული პროცენტი მაინც ის ჩემი აზრით თქვენ დასმულ კითხვაზე. აბას ხუები რას იტყვიან ბატონი ლიამ რაც თქვენ ახლა თუ მოусმინეთ. სამაუშლოს ბატონ რეზო. გვიან ჩავერთე ლაივში და ანუ გეტყვი, აგერ. ესეთი რამე ვთქვი გიორგი. არის თუ არა ჩვენ Skype-ზე ხალხი ისეთი, ვისაც ჯერ კიდე სახში ხატები აქვს და რატომ აქვს, რა მიზეზია და როგორი
დამოკიდებულება ხატებთან და აღმოჩნდა რომ არავის არ აქვს აქ ერთი ორი კაცი და ისიც ახსნა. ეს იყო ძირითადი თემა. და მე ამას გავყევით. ახლა გისმენთ თქვენ. Ну, ასე თუ ისე, კი ბატონო, სოციალური და თუ აქვს ახს, ასე ფსიქოლოგიური და მე ხა არქიტექტურაზე ვსწავლობ ინტერიერის დიზაინს და ამ ინტერიერს როგორც ხელოვნურის პრიზმიდან რო შევხედოთ, თავისებურ დატვირთვა აქვს და აი ეს ხატები ხო ინტერიერის დიზაინის ერთ-ერთი სეგმენტი არის. ხო, ანუ ეგ რელიგიური და ხო მას აქ შედიხარ სახში და რაღაცა ესთეტიკის რაღაცა გავლენით ინტერიერის იმაში შედის. მე მაგალითად აი ამ კითხვით უყურებ ამ ყველაფერს და როდესაც ახლა თანამედროვე სამყაროა მე ხა გაცნობილი ვარ, მაგალითად ძალიან მომეწონა გავეცანი მაგალითად ინტერიერის დიზაინს გავიარე და ესეთი ევროპული მიმდინარეობა გერმანული ბაუჰაუსის სკოლა არის, რომელიც აი ამ ფერები, ანუ ღმერთმა ხო შექმნა სამყარო ადამიანისთვის, რომ იყოს მაგალითად წვანე, ხმა, წვიმა, ეს ყველაფერი და ევროპელებმა, ნუ ხო შეისწავლეს ეს ყველაფერი და გადაიტანეს ხელოვნებაში. და ეს არის ინფრასტრუქტურაშიც გადატანილი ეს თვისებები, ეს სამყაროს რაც არის გარემო ბუნებაში სილამაზე, ეს ელემენტები გადატანილია ინტერიერის დიზაინში და ხა რომ ყურებდი გავეცანე ეს გერმანული ევროპული ბაუჰაუსის სკოლა, ინტერიერის დიზაინი, ფერები, სივრცე, ეს ყველაფერი ისე მომწონდა, ისეთი მოვიხილე და ანუ სახში რა თქმა უნდა ამას უფრო მივაჭრე მნიშვნელობას. ან თვაც ავეჯი როგორ უნდა იყოს ფერი, სივრცე, განათება, ბუნშუქი, ეს ყველა ეს არის ჩემს და რა თქმა უნდა კედელზე ნახატები და ხელოვნება და ხატები და რელიგია აი ამ ფონზე არის ძალიან დაბალი ჩემთვის ფასეული და რა თქმა უნდა არანაირი გავლენა არ აქვს და მე აი ამ კუთხით უყურებ ამ ყველაფერს. ხო, აი რაც შეეხება იმას, გეგმოთ ხა ინტერიერში და გარკვეული რაღაც ინტერიერს ჭირდება გარკვეული შევსება ესთეტიკური. ცირ არის შეიძლება საშროებად იყოს გარკვეული გაგებით, მაგალითად ესეთი კითხვა რო დავსვა. რამდენად გამართლებულია აი ესეთი თეორიით ხატები ჩამოყიდოს ყველამ და თქვა ცირ მე არანაირ ცურწმენს არ ვარ ხატები მინდა ესთეტიკურად და მიმოვაპნი ოთახებში. აი ეს რამდენად გამართლებული არის? რას თქვით? მოკლედ რადიკალური კითხვა რო დავსვა. ხატები გავაჩეროთ სახში თუ გადავყაროთ? ახლა ასე შევატრიალოთ კითხვა, ხო? ხელოვნების კუთხით რო შევხედოთ, რა ვიცი ხა ხა სად ხელოვანი მხატვრის რაღაცა ემოციები ჩადებული, რაღაცა უკავშირდება რაღაც სიყვარულს, დრამას, რაღაცა ეროტიკული და ტურთეს არის რაღაცა ტანჯვა, ესეთი მხატვრობა ხო ეს არის ხელოვნება და რა ვიცი მე მგონი უფრო მეტი ფასეულობა დევს იმაში, მიჩვენია რომ მხატვრის რაღაცა ის დავკიდო ესთეტიკური და თვალსაზრისით ვიდრე რელიგიური ხატი, რომელიც თრგუნავს ადამიანის ასე ვთქვათ განვითარებას და სულსაც თრგუნავს და ყველაფერს თრგუნავს და დათრგუნავია თმინდა მე მინდა რაღაცა ისეთი ესთეტიკური თვალსაზრისით ინტერიერში, რომელიც უფრო ადამიანური არის ასე ვთქვათ და ამეც თუნდაც სულთან უფრო ახლოს არის რაღაცა თუნდაც და ესეთი ნაწარმოები არის ესოდენმა თქვა ეს ბორხესი საგნები და ნივთები და იმას იქა აქ აღწერილი ეს საგნებთა და ნივთებთან ანუ ადამიანის ესეთი დამოკიდებულება მეტაფიზიკური და ასეთი მსგავსი რაღაცები და ხატების ასე ვთქვათ თან ურთიერთობა ესეთი მეტაფიზიკური მატერიასთან ჯობია სხვა უფრო ხელოვნური ლამაზი თქოს ყვავილი იყოს ჯობია თქო უფრო მეტი ფასეულია ვიდრე რაღაცა რელიგიური ხატი. Ну, а ესეთი მიმგონა შეხედულობს. იცი რა, მეც მგონია, რომ უნდა ხატები გადავყაროთ და რატომ? იცი რა, მოდი იყოს რა. არ მიმაჩნია სწორედ, იცით რატო? ჩვენ სხვა ადამიანები გვიყურებენ და გვაკვირდებიან, ვინც უკვე იციან, რომ ჩვენ აღარ ვართ მართმადიდებლები. ამიტომ ეს მათზე მოქმედებს, ზემოქმედებას მაინც მოახდენს, თუნდაც ამ კუთხით. მე რა ვიცი, მოდი იყოს რა, მე არ მგონია, რომ ეგ სწორია. კაი, მე ჩემზე არ იმოქმედებს, მაგრამ ის შენი მეზობელი ვიღაცა რო შემოვა კუკური და ჯემალა, რატო იმან საღი წარმოდგენა შეუქმენი რა, რომ აი ნახ რასაც ამბობს, ისე ცხოვრობს. ეს ხო არის მნიშვნელოვანი. დავასრულე. მეთელი სხვა? სხვა რა სიტყვის? დიახ, გისმენთ? ჩემი აზრით, აი ეს თუნდაც ხელოვნების ნიმუში იყოს და რა ვიცი, მე 5 საუკუნის ოქროს
მოკროთი მოიჭული და ძვირფასიქვებით მოიჭული ის იყოს ხატი იყოს მე იმასაც არ გავაჩერებდი გავყიდედი და იმ ფულს გამოვიყენებდი საჭიროებისამებრ ისიც კი შეურაცხყოფა იქნება ღმერთისთვის ის რომ მქონდეს დაკიდული სახლში ჩემი აზრით ისიც მამონისგან დიდება დიდი ამბავი ოქრო თუ რაც არის მე იმასაც არ გავიჩერებდი თავისრული კეთილი მადლობა სხვა ბატონო რეზო ისმენთ წეხენ გესაუბრებოდით ორი სიტყვას დავამატე მინდა დავამატო რომ მიუხედავად იმისა რომ ვინც ბიბლიურად გაიცნო ღმერთი და ცდილობს მის გაცნობას ხატებს ჩამოშორდა და ზოგმა სახლიდანაც მოიშორა მიუხედავად ამისა მაინც ყველას აქვს სახლში თუნდაც ნათლობის ჯვარი ან ბავშვების ან თავისი ან რაღაც ეს ოქროს ნათლობის ჯვარი მაინც არის სახლში რომელიც აუცილებლად წმენის მართლმადიდებლური რელიგიური წმენის სიმბოლოს გამოხატავს და ამასთან ერთად არის სიმბოლო ბიბლიიდან მოცემული ქრისტიანობის სიმბოლოა მაგრამ ამათვის ხომ ეგ სხვა რამეს ნიშნავს და ეგ მაინც მიუხედავად ყველაფრისა ეგ მაინც არსებობს სახლებში ყველა ვარიანტი ახლა ოქროს ჯვარს რა მგონია ვინმე ახლა გადააჯნოს ოქროს ჯვარი და რაღაც სხვა გააკეთოს დიდი სასახარულო რამე იქნება ვთქვათ მაგას თუ ვინმე იზავს აზია საუბარი ო მაგრამ რელიქვიათაც რომ მუდებთ სახლში ვთქვათ თუნდაც ძველი ოქროს ჯვარი რაღაცა არც ეს არის ჩემთვის მაგალითად არც ეს არის რაღაცა ცუდად ხვდება გულთან არ მოდის რა რომ ვიცი მეგულება რაღაცა ვერ ვარ უკვე მოსვენებული რატომ ხაც და მე კიდე ამნაირ რაღაცაზე მეუბნებიან რომ შენ სატანა ყავს შემოჩენილი რომ ხატის რო გეშინიო სატანას ამას ჯვარი უნდა აჩვენო და ეს გაიქცევა ამაში ეშმაკიაო ეს ეძახიან ჩემს მე რა ვიცი რამდენად კარგია და რამდენად სწორია რომ ეს ოქროს ჯვრები მაინც აბსოლუტურად თითოეულ ოჯახში არის ორი სამი მაინც და ამიტომაც არის ჩასაფრებული სატანა ყველა ხატი და ყველა ის რომ გადააგდო და საერთოდ ჩამოშორდა ღმერთს ამ კერპით მაინც გიკაკუნებს ყველა ვარიანტში რა და ცდილობს შენს ბოლომდე არ გამოსვლას თავისი კლანჭებიდან კეთილი გაგა სხვა გამარჯობათ ბატონ რეზო მოგესალმებით მოგესალმებით ერთი ორ სიტყვას. რა თქმა უნდა დიდი ხანია მე გადავყარე სახლიდან. არანაირად არ ვისურვე არანაირი ხატის, თუმცა არც მქონდა, მაგრამ არც ვისურვე დატოვება და არც არის საჭირო ძვირფასია, არ არის ძვირფასი. ხატია, უნდა განთავისუფლდე, ის ძვირფადღირებულია თუ არ არის ღირებული. რასაც ბიბლია გვეუბნება და ღმერთი სიტყვა გვეუბნება, მიყვეთ ღმერთის სიტყვას ისე როგორც რასაც გვეუბნება, იმიტომ რომ ესენი კერპებია, კერპებს ვინახავთ და ბიბლიაში მოგეხსენებათ ბევრგან იმ კერპების შენახვას და იმას რა მოყვა, ხო? ასია. ამიტომ რასაც მეუბნება რომ განთავისუფლდი ამეებისგან, უნდა განთავისუფლდე და არც არის საჭირო, აი რისთვის არის საჭირო? და აი გაგამაც სწორედ თქვა რომ ოქროს ჯვარი, არ მინდა არც ის ოქროს ჯვარი. გაგა, არანაირად სურვილი არ მაქვს. იმას გადავადნობ, არც გამიკეთებია და არც გავიკეთებ არასდროს. განა იმიტომ რომ რამეს მავნებს თუ არა, კერპია და ამას არ გავაკეთებ. იმიტომ რომ მე მინდა რომ ღმერთის სიტყვას მიყვე ისე როგორც გვეუბნება უფალი. მისი მორჩილი მინდა რომ ვიყვე და არა რაღაცა ესენი დავიტოვო რა, რაღაც აქსესუარები. არც აქსესუარები გვინდა და არც არაფერი თუ კი ნამდვილად ჭეშმარიტი ქრისტიანი ვივართ და მიუყვებით ქრისტეს სიტყვას. დავასრული ამის თქმა მითხოთ და არ მაქვს მაგისი
სიყვარული და სილამაზე რო სახში დავიტოვო რაღაც და მოგეხსენებათ ახლა აი რომში ეკლესიებში არის ძალიან დიდარი ძალიან ნახატებით და აი საქართველოში არის ნახატები როგორი ძალიან დაბალი დონის არის აი ამებს რო ვაკვირდები არა მეცინება ხოლმე ახლა ჩვენთან შესრულებული ნახატები რა ვქნა არ მომწონს აი არანაირი ხელოვნების ნიმუში არ არის ვერსად ვერ წავაწყდი ლამაზ ხელოვნების ნიმუშს როგორც ხაც აი მართლმადიდებლობაშიც ეს არის რაღაცა ასე ვიტყოდი რა ვიცი სიმახინჯე მე ასე დავარქმევდი რა ვქნა ეს ამოვნებად თუ არ ეს ამოვნებად და ჩემს მეგობრებსაც ხშირად პირდაპირ მითქვამს ეს რომ რა გინდათ ეხლა ჩამოხსენით და რა ვიცი ამ შიშისგან ვერ თავისუფლდებიან არის შიში არ ვიცი აი ვეუბნები ეს ხო ნახატებია მოხსენით რა მოხსენით აი რა რა აზრი აქვს ამას ხო ხო და ვერა ვერაკეთებენ ვერ მოხსნეს ის სახლიდან ის ხატები ამის თმა მინდოდა დავასრულე დიდი მადლობა მადლობა უფალი იესო ქრისტეს რომ ამისგან გამათავისუფლა ამ ესეთი ცრურწმენისგან აი ხარეთ მადლობა თქვენს აზრის დაფიქსირებისათვის. სხვაები? სხვა კიდე შეიძლება ბატონო ესონ? დიახ. ცოტა არის. აი თქვათ, აი ჩვენ ვინც კანადაში ვცხოვრობთ, ჩვენ რომ დავიკიდოთ რაიმე ხატი, იმიტომ რომ ის ძალიან კარგი ნამუშევარია ან ძირფასია, ლამაზია, შეიძლება არც არაფერი არ იყოს, იმიტომ რომ აქ ხატი არაფერთან არ ასოცირდება. ვინც გინდა შემოვიდეს ჩვენ სახლში, იმათვის ეს სურათი იქნება. აქ არ არის ეს მართლმადიდებლობა, ხო? ან თქვათ, ვინმე ამერიკელმა დაიკიდოს, თქვათ, მაკარტურის ოჯახში იყოს რაიმე ძალიან ძვირფასი ხატი, როგორც სურათი. ეგ არ არის პრობლემა. მაგრამ საქართველოში, სადაც ხატთან ასოცირდება ღმერთი და ღმერთის რწმენა, იქ ეს აუცილებლად მოშორებული უნდა იყოს და უნდა იყოს გადაგდებული. იმიტომ რომ სხვებისთვისაც ჯერ ესეთი საცდური არ გახდეს და მე ამასთან დაკავშირებით გამახსენდა როდესაც ისრაელიანები შედიოდნენ ქანაანის ქვეყანაში, ორი შტო და ნახევარი დარჩა იორდანეს აღმოსავლეთით. და როდესაც უკვე ამ მიწების დარიგება ხდებოდა, ამ ორმა შტომ და ნახევარმა ააფშენა სამსხვერპლო. და ეს სამსხვერპლო სულაც არ იყო იმისთვის, რომ მათ ღმერთისთვის ეცათ თაყვანი. აქ ნათქვამი იყო, რომ დანარჩენი შტოები განურისხნე, რომ რატო გააკეთე ეს ხო ღმერთისგან არ არის ნაბრძანები და შენი ჭკუით არის გაკეთებული, ხო? და შენ მათ აპირებ ღმერთის თაყვანის სემას და ნუ საბოლოო ჯამში ამათ აუხსნეს, რომ არა, ეს უბრალოდ სიმბოლური იყო ეს სამსხვერპლო და სულაც არ იყო ამისთვის. მაგრამ გავიდა წლები და ეს სამსხვერპლო გახდა კერთაყვანის მცემლობის მიზეზი. მერე შემდეგმა თაობებმა დაიწყეს იქ თაყვანის ცემა. ამიტომ ღმერთთან დაკავშირებით როდესაც ვსაუბრობთ, ხო, ის რაც ღმერთის მითითებით არ არის გაკეთებული, ის აუცილებლად უნდა იყოს მოშორებული. აი მერე უკვე მეფეთა წიგნებშიც გვაქვს, რომ პირ კარგი მეფე რომ მოვიდოდა ისრაელში პირველი რასაც აკეთებდა ამ კერპებს აშორებდა ეს წერია იქ რომ ტრათაქცია ეს კერპები დააწვა გააყარა ხო შეიძლებოდა რაიმე ლამაზი ნაკეთობა თქვათ დაეტოვებინათ იქ და არა უბრალოდ ლამაზია ხო მაგრამ ამას არ აკეთებდნენ ისინი ამ ყველაფერს ყრიდნენ წვავდნენ და სანაგვეზე აგდებდნენ რომ ეს მერე შეიძლება ვიღაცისთვის შემდეგი თაობისთვის იყოს მაცნური. ეხლა თქვათ, რაიმე ესეთი ძალიან მილიონიანი ხატი ივანიშვილმა რო დაკიდოს პიკასოს სურათის გვერდი და თქვათ, აი ძალიან ლამაზი ნახატების გალერეაში ერთ-ერთი ის იყოს, ეგ არც არაფერი არ არის, იმიტომ რომ ვინც შევა იმ ოჯახში, ყველა დაინახავს რომ ეს ხელოვნების ნიმუშების ადგილას კიდია. და არაფერი ის არ არის, მაგრამ როდესაც რაღაც კუთხეში ხატი გაქვს დაკიდებული, ეს უკვე ასოციაციას იწვევს, რომ ეს არის თაყვანის საცემად გაკეთებული და ვიღაცისთვის სასტური იქნება, თუნდაც შეიძლება შენი შვილისთვის, თუნდაც ვიღაცისთვის რა. მადლობა. ეთელი, აი კარგი არ ვაქტობ. კიდევ ვიტყვი. ე ბატონო მოდის. ეს ხატის მიბაძვით გადაგდებაც მაგასაც ვერ გავამართლებ ეს შინაგანად უნდა მოდიოდეს აი ეს ხვა ესე ბრმათ არც უნდა დაკიდო, არც უნდა გადააგდო ბრმათ, თორე ფსიქოლოგიურ სტრესს მიიღებს და შეიძლება ცუდად რომ გახდეს და არა და ადამიანი ხან ცუდად ვარ ხან კარგად,
იმას დააბრალოს, რომ აი ხატი რო გადავაგდე, ამიტომ მომივიდა ასე და შეიძლება უკურ რეაქცია გამოიწვიოს და უფრო ცუდად გახდეს და უფრო საცდურში ჩავარდეს. აი სხვანაირად უნდა გაძლიერდეს, შინაგანად უნდა გაძლიერდეს, ისევ აი ის წმინდა წერილისგან უნდა გაძლიერდეს და არა სხვა ვიღაცის ნათქვამით და ვიღაცის მიბაძვით. აი შინაგანად უნდა გაძლიერდე, აი ამ ენერგიის წყაროდან უნდა იყო მომართული და დამუხტული და ამან უნდა გადაგაგდებინოს და არა ვიღაცის ნათქვამმა და ვიღაცის მიბაძვამ. რომ ისევ ცუდი შედეგი არ მივიღოთ ფიზიკურად, რომ კარგად ვიყოთ ჩვენ ყველაფერი ხო ამისთვის გვინდა, ის რწმენაც ხო მაგისთვის არის არა? დავასრულე. მე მგონია კიდევ დავამატებ უცებ, გასათვალისწინებელია ის, რომ ხა ჩვენთან ბევრნი არიან ახალგაზრდები ამ ჯგუფში და ჩვენ რო ამბობთ მოსაზრებებს, როცა გამოვთქვათ, რომ დიახ უნდა გადავყაროთ ხატები, კარგი იქნება განვარცხოთ ის, მე ჩავთვალე საჭიროდ მეთქვა, რომ ეს მოქმედება უნდა გავაკეთოთ ჩვენ სახლში. თუ ეხა ცხოვრობთ მშობლებთან, ბებიებთან ან სხვა ადამიანებთან ერთად, აი ესე რომ ჩამოხსნათ და გადავყაროთ, არ იქნება ეს წორი საქციელი ქრისტიანისგან, რომ არ გამოვიწვიოთ კონფლიქტი. სხვა, მადლობა ნანასაც, სხვა. ბარ კალბატონ ბარბალეს, ისრაელიდან აქვს საშუალება გვითხრას მდგომარეობა ისრაელში რა ხდება, ცოტა გართულ და მდგომარეობა იქით-აქიდანაც არის როლებიო და რა ვიცი, იემენიდან რაღაც ადგილები იყო კიდე რა, საიდანაც ცოტა ეს აგრესიული ძალებმა თავის ამოყოს. გაქვთ ბარბალე იმის საშუალება, რომ ორი სიტყვა გითხრა, თუ არა და არ არის პრობლემა ეს მესიჯი. კი ბატონო, მოგესალმებით ბარბალე. ეს ამ წუთას არაფერი არ ვიცი, არაფერი არ ხდება, ჩვენ არაფერი არ გვეხება და ამბობენ რომ ყველაფერი კარგად იქნება აქ და არც შეშინებული არ ვართ. ყველაფერი არის ნორმალურად, როგორც იყო ისე. აი კიდე მაქ ესეთი კითხვა. ცოლი და ქმარი მაგალითად, თუ ქმარს აქ ხატები და ცოლს არ აქ ესეთი შეხედულება, თუ შეიძლება რომ ერთად იყვნენ და თუ არის შესაძლებელი, ან ალბათ ისევე ღვთისმედი, ღმერთის იმედი თუ იქნება ისევე ქალისგან ლოცვით, რომ მის გულს და გონებას შეეხოს და შეიცვალოს, მაგრამ ის ღრმად არის გამჭარი ადამიანების თავში ეს უკვე, რომ ეს არის სიწმინდე და ხატები და სანთლები, რომ არ ვიცი რანაირად შეიძლება ასე ადამიანებს შესაძლებელი რომ ცხოვრების ბოლომდე იცხოვრონ აი ესეთი მდგომარეობით. კეთილი. დიდი მადლობა ინფორმაციისათვის ისრაელიდან და ღმერთმა მშვიდობა მოყვა თქვენ იცით რომ ჩემი პიროვნება თქვენ შემოთ კეთილად არის განწყობილი თავიდანვე, ყველანაირად თქვენი ვაჟიშვილი და ყველანაირად ხო უცებ რა ესე თან ესეთი თუშეთი მთა და ესეთი ხალხი და მთიულები, მე ბავშვებიდან ცოტა რომანტიკული და აი ესეთი განცდები მაქვს როიჩი და თქვენც ხართ კარგი ახალგაზრდა ქალი ბრძანდებით. ყველა შეიძლება დასმულ კითხვას ისეთ ამაზე პასუხი პავლესაც და უშოს ეს კითხვა ახსახარებოში იცით კორინთელთა წერილში არის და აი რა შეიძლება ვთქვა ერთ სივრცეში ერთ სახში მართლაც ცოლქმარი ცოლფალის მაგალზე რო განხლოთ ერთი არის ვთქვა უკვე არა თაყვანისმცემელი წმენისა არამედ იყო ნამდვილი წმენა მაგრამ რა უკღნას იმ ადამიანს ვის მიმართ გრძნობა აქვს უყვარს და მისი მეუღლეა რა ახლა ამის გამო სადგეუნება ღმერთი ამის გულისთვის მოშორდით ახლა და გადააგდეთო თუ მას არ უნდა შენთან გაჩერება მაშინ გაუში მაგრამ თუ უნდა დარჩეს იგი შენთანო იქნებ მოგrundes შენი ლოცვითო ასე წერია პავლესთან ეს ჩვენ ახლა იმის გამო რომ მოწმნევარ და ვინც გიყვარს ან ვისაც უყვარდა და პინცის გულით გარეთ გავაგდო მე მგონი ეს ღმერთს არ მოეწონება მაგრამ ისეც ძალიან ძიმე და სანახია რაც ქალბატონმა ბძანა ახლა რომ წერა არის მე არ ვაქცე ყურადღებას მაგრამ უყურებ რომ იცი ჩემი საყვარელი ადამიანი არის რაღაცა ამენანება რა ესე გვარი ხო ძიმე სურათია ძალიან ძიმე სურათია აქ ახლა მე ერთ რა ფორმულას ვერ ვუთქვი მე მოწინააღმდეგე ვარ ადამიანების დაშორების ეს თოლქმარი იქნება მეგობრები თუ დაქალები თუ რაღაცა მე არ შევიტან ამ შუღს პირიქით შევეცდები ეს რაღაცა ეს ბზარი შევავსო ჩემი წარმო ეს ჩემი აზრია არ ვიცი რამდენად სწორია სხვებისთვის მაგრამ მე ესე ვისწავლე და ამას ვახორციელებ. მე არ ვიქნები მიზეზე, ან ჭორი ჩავაგდო, ან რაღაც ჩავაგდო, ან რაღაც ამდაგვარი. ხო, მაგრამ თუ ოჯახში ისეთი სიტუაციაა, რომ ამ რელიგიური რწმენის გამო ფიზიკურ შეურაცხყოფაზე გადადის ან ერთი, ან მეორე მხარე, ეს უკვე ოჯახი აღარ არის.
და ამ რიტუალებითა და აქსესუარებით ვიცით რომ ხათ ახლა მოდი თქვა გუწიფათ არავინ არ არის ახლა მოწმე მართლმადიდებელი ახლა აქ ითქვა ნანა ხალბატონ ლაპარაკობდა ეს არის ფეხის ხმა საყოლე ეს საზოგადოება მესე ინება დააჯერა და გარკვეული დროის მერე 100-200 წელს მერე მე მგონი თაობა მო ამას საერთოდ შეიძლება დაცინოს ჩვენ წინაპრებს მათთვის წინაპრები ვიქნებით ხო კონკრეტულ მოცემულ სიტუაციაში ახლა თუ უყარხარ ადამიანს მაგრამ ე ბიჭო ჩემი სიყვარულით მაინც მომისმინე და ჩემ მე ხომ მიყვარხარ ეცი რა პატივი ჩემ გრძნობას და რომელი უკეთესია ჰა ე მართალია ქალი ახლა ქრისტიანი ქალი ვერა უჯაყდება ქმარს იმიტომ რომ იგი ქრისტიანია და ქმრის უპირატესობას აღიარებს ქრისტეს იერარქიაში და არა ისე რომ დამჩადა რომ ხომ თანასწორი ვარ ქმართან ურთიერთობაში მაგრამ თუ ღმერთი ჩვენ ერთი არ აღწევს ჩვენი თანასწორობა იერარქია ირღვევა აი ეს ისეთი ძალიან ძნელი ის არის ძალიან ძნელი კითხვა დამიშვით მე თქვენ ახლა და მე ჩემ თავზე ვერ ავიღებ ამას რომ ან ერთ ძავეს ხა თავზე და ან მეორეს და იცი მოგლებმა იციან ესე მოშორდი მაგას არა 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 პრობლემას დაველოთ ვილოცოთ თავარია უყვარს იმ ქალს ილუსტრაცია რომ მოიყვანა ქალბატონმა აი ცოლქმრის მაგალითის ილუსტრაცია განიხილა ხო ამ ქალბატონმა ხო და ეს კაი ნათელი ილუსტრაცია ზოგადი ცოლქმარი ხო ეს ქართველი იქნება თუ უცხოელი და სხვათა შორის გითხარით მარკ ტვენის ამბავს ხო როგორ მოატყუა მარკ ტვენიმა ქალი რომ მოენადერებინა მისი გული ვითომ ეკლესიაში სიარული დაიწყო ცნობილი მწერალი ამერიკელი ხო შეცთა ქალი და გათხოვდა გაამწარა გაამწარა ამ კაცმა რა მე კი ინანა მარკ ტვენმა ის გარდაიცვალა ის ქალი ხო რომ ძალიან ძნელია იცი ცხოვრება ისეთ კაცთან თან რომ დაგცენეს თან ხა მწერალი უმორისტი მწერალია თან განათლებული მაგრამ ეს ქალი იმის გამო რომ ეს არისო აშკარად ათეისტი იყო და ამჟღავნებდა ვერ გამოყვებიო რა ხო და აი მოეტყუა ემან და ქალის მოსანადერებლად სამხრივ ლამკაც არაფერი არ დაეწუნებოდა აი თითქოს მოტყუდა ეს ქალი უცნაური ის არის ეს როგორ მოტყუდა ამაში აი ამ ეს არის უცნაური იცი დავალებოთ ამ ისტორიის მოყოლას თავი და დაუბრუნდეთ იმ დასმულ კითხვას ერთ სივრცეში აგერც ახლა ნანამაც გაცა ამაზე პასუხი თუ იმის სივრცეს ბატონ პატრონი თქვენ არ ახართ მე სტუმრად ვიმყოფები ან ვთქვათ დაქირავებულ ოთახში ვისთანაც მე ვიმყოფები იმასთან მე ვარ მდგმური ან გარკვეული თანა ცხოვრები მე არა მაქვს უფლება იმას მიუთითო რაღაცეები გადაყარე გადმოყარე მაგრამ ის თუ ჩემთან არის ჩემს სივრცეში შემოვიდა თავისი წარმოდგენებით შემოვიდა იმას მე დაუყენებ საკითხს ასე ცი რა არის შენ ჩემს სივრცეში ხარ და ეს თუ მომისმენეს არანაირად სწორი არ არის და როცა დატოვებ ამ სივრცეს სადაც გინდა იქ წაიღე ეს ხალე მაგრამ აქ დაიცავი ჩემი წესები ყველგან ესია და მეცი პატივი სიყვარულის გამო მით უმეტეს რომ ეს სისულელია არ მინდა რა ამ სისულელეს უყურო როგორ სულელდები შენ ამიტომ ამტკიცებ ჩემს სიყვარულს როგორც მეგობრის წინაშე იგივე შემიძლია ურჩიო ცოლს ან ქმარს ქმარი ისე პრინციპში ქმაირო ქრისტიანი არ არის პრობლემა ცოლისთვის ეგა რა გაცილებით ჯობია კაცი იყოს ამ საკითხში უფრო განსწავლული ვიდრე ქალი ტრაგედია როცა ქალია წინწასული თან კაცი ქალი რომელსაც უყვარს კაცი და ვერ შეაგნებინა ვერაფერი და მაგრამ სიყვარული აჩერებს მას რაქანას და ეს კითხვა დაისვა რაქნა მე მიყვარს ქალი ვარ მე და მიყვარს კაცი რომელიც არის თქვათ ნარკომანი სიტყვაზე ვთქვათ ნარკომანი აი რაქნა მივატოვო რომ მიყვარს მაშინ უნდა გადავიყვარო მე ეს. ხო და აი ჩემი სიყვარული თუ არ შევძლებ მე მაგის მობრუნებას, მაშინ უნდა გამოემშვიდობო. მაგის დაუპვა მე არ მინდა და დავიტოვებ მის სიყვარულს მე. და და მეტყვი მე მიყვარხარ, მაგრამ თუ აი ამას არ გადააგდებ შენ, რომელიცაც შენ გუყავს და მე მტანჯავს, მაშინ უნდა დავშორდეთ. მე არ მინდა გიყურო როგორი ტანჯები. დაუბრუნდები ეს შედარება ეს მატერიალური ერწმენის საკითხს. ხო. აცი არის თქვა და ქალი ახლა კლდემა მოსილი არის ქრისტიანია და ვერ ეთქვის ახლა ჰუმანისტი და ფემინისტი ქალი ტყავსაც გააძურებს და არც გაყვება ესეთ კაცს ხო ფემინისტი ქალი და ძალიან ლიბერალი აი არ წაყვება არც ერთ მართმედებელი კაცს ვის მილიონერი და მილიარდელი არ არის შეეტენება უკაცრავად პასუხია მოიმართმაიდებლებს თავს რათა მისი ქონება დაეპატრონოს ხო და ეგ ქალები იმას ხმარობენ მაგრამ როცა არც ერთი არის და არც მეორე და მე ამოვედი ამ ჭაობიდან მე ქალი ესე ამოვედი ამ ჭაობიდან და მიყვარს კაცი რომ ჩემ გვერდზე არის
უყურებ როგორი დანჯება ხო და არც ეს მისეს თავიდან ბოლომდე არც დოქტრინა არც თეოლოგია რაღაცა ფეხის ხმასა აყოლილი და რა ვქნა ახლა მე აი ამასთან როგორ ვიყო იმიტომ რომ ერთხორცი ვართ ჩვენ ერთხორცი ვართ როგორ გაგიზია რომ მე ჩემი ფსიქიკა ჩემი შეეული ყველაფერი რა ვიცი მე არაფერი არ მომა კარგი მე ვილოცებ შენზე და ასეთ ახალ შეიძლება ესეთ რამე ურჩიო სანამ გიყვარს დარჩი მაგასთან იქნებ სასწაული მოხდეს და სიყვარულმა ისეთი რამე გააკეთოს ამაზე ხელი აღებინოს და გზადაგზა თუ არ შევაცხებთ კოდალასავით არ უკაკუნოთ უნდა ვთქვათ რომ არ არის რა ეს სწორე მე ესე ფიქრობ და მე ახლა ჩემ სიყვარულზე მაღლა თუ შიოლაშვილი სიყვარულს აყენებ თქვა აი შიოლაშვილი სიმბოლო ან ის კერპი მაშინ ჩვენ სოლქორბა მე ვარ ხო და თქვენ აი კიდე შვაში ხო იცი დიერარქიას მაშინ არ გამართლება იერარქიის საფუძველი ცოცხალი ღმერთი როა კაცი ცოცხალ ღმერთთან არის და კაცი ადამი და ევა აი ადამი და ევა ღმერთთან იყო და ნახე სატანამ რა გააკეთა კათიშა რა ორივე მოაშორა ღმერთს და არჩევანის თავისუფლებისა გამო და რა მოხდა ხო ეს ტრაგედია და მას მე ეს ტრაგედია შევარდ კაცობრიობა ქრისტემდე ქრისტეში შევედი და ახლა ქრისტემას გახლი ჩა ადამიანები ერთი ირჩევს მეორე არა ასევე ცოლქმარი ქალები ერთი ვირჩევ ქრისტეს ჩემ ცოლს არ უნდა ეს ან საცოლეს არ უნდა რა ვქნა როგორ მოიქცე ა აი როგორ მოიქცე და მართული კითხვა ის სხვადასხვა რადიკალური პასუხი გავცეთ რადიკალური პასუხი გავცეთ არ გავეკაროთ არ რადიკალურად იოანეს სახარებაშია ვინც თქვენთან მოდის იოანეს სახარება ხო გახსოვთ უკაცრავად იოანეს პირველ წელს ვინც მოდის თქვენთან და ეს ამბავი არ მოაქვს ანიგეთ გამარჯობაც კი არ უთხრა თუ არ ფსახშემო აი ნახეთ რა რადიკალური ეს პირველი საუკუნეა პირველი საუკუნეა და ჩაწერილია რა სული წმინდის მიერ მეს გადმოვიტანო იქ დაპირი გაგებით რა თქმა უნდა აქ ითქვა რადიკალური ქრისტიანული გაგებით მართლაც ჩამოსე გადაყარე პირადად მეც ასე მომიქცევი მაგრამ ახლა ლაპარაკია სხვას როგორ ვასწავლო ეს მე რა გავაკეთე შენ რატო გითხარ შენ მე ხარ ჩემი ფსიქოლოგია, ჩემი გახედვა, შინაგანი ეთქვა შენსაც, უჩემოთაც გააკეთებ მაგას, მაგრამ მე რო გითხრა, დაგიტო ის ხედვა და ეს გააკეთე ტრაგედიაში თუ გახვედი, ეხლა მე დამნაშავე ვარ. ამიტომ შეძლებს დაგვარად შეიძლება გარკვეული კონსულტაციები გაგიწიო და შენ თვითონ დააგაჯერ, დაიჯერო ეს და შენ თვითონ გადაწყვეტო ეგ. ხოლო ისე მართლა ძნელია რა. კაცი მე მიყვარდეს და იცი რა გაუთავებლად რა რა შაშიოლაშვილი ცხებადიდებაში არის და თან არ მინდა დაიღუპოს ხო როცა მე არც მენას ვეზი არის ხო და რამდენად მართო რა ვქრა ახლა ჩამოვაყრევინო კედელი დანიშენი და აქ აი ეს პასუხი ამაზე ნანამაც გასა თუ იმ სივრცეს ორი თანაბრად ინაწილებს ორივე თანაბრად ხო არის რა დავიქირავეთ ბინა მე და ცოლო ხო მეც წესავდებ ისე წესავდებს ახლა მაწუხებს მთელი რიგი რაღაცები მისი და ვეუბნები თუ ვერ შევაგონე მე რა ვეუბნები იცი რა რაღაცა ხენი რა ნუ რაღაცა ან შენთვის პატარა კუთხე გაიკეთე ან რაღაცა არ მოქმედებს ჩემზე ესე მაგრამ არც მე შემონო შეროხარასე უკვე მაშინებს კიდევაც რა ვიცი ჩვენ დღეს რას გააკეთებ იმიტომ რომ ცრურწმენა იმის ცრურწმენა რეალური არსება დგას ამის უკან ეს არის მოწინააღმდეგეს სულიერი არსება რომელმაც ადამი და ევა შეაცნენ და ჩვენ ამ ჯოჯოხეთში შემოვედით ხო მიწიერ ჯოჯოხეთში აბა ედემის ბაღში რომ გამრავლებულიყო კაცობრიობა ჩვენც იქ არ მოვიდოდით ეს ტანჯები აღარ გვექნებოდა არც იმე არც კივლა აუ რა მაგარი რამე იქნებოდა ეს რა დღეში ჩავწვივდით მაგრამ არ დავაბრალოთ ადამიანსა და ევას ჩვენ მოვიაზრებოდით ჩვენც კონკრეტული ჩვენც ამას გავაკეთეთ აი მე და ნანა რო ყოფილიყავით ედემის ბაღში იგივეს გავაკეთებით რა აი იდენტიფიკაცია ამიტომ არის რომ შევწოდე მე და არა ადამა მე შევწოდე ნანა შეცოდა და არა ევა. აი ეს გაიგეთ, ეს ვერ გაუგია ბევრს. და ამის გამოსყიდვა არის, რაც ის იესომ გააკეთა. ესე იგი, ისე გაიგებებასთან, იდენტიფიკაციასთან მივდივართ, რომ იესო ქრისტემ გვითხრა, რომ აი დედაკაცის თესლიდან რაც უთხრა, მოვა პიროვნება და თავს გაუჭეჭყავს სატანას. ეს განაჩენი მესამე თავი გახსოვთ, მესამე თავი დაბადების წიგნი მე-15 და მე-16 მუხლები. ხო? და საერთოდ ეს თავი ერთ-ერთი საინტერესო თავია, რომ იცოდეთ. აი ამის ირგვლივ ვტრიალებ ჩვენ და ჩვენი რწმენა ახლა ფუტურო რწმენა რა თქმა უნდა ფუყე პირადად მე რეზოვა ქრაზაც ფუტურო რწმენა მე ახლა რწმენა რომ აქ იმტომ კი არ მოყვა არ ჩხუბი შემეძლოს არც რაღაც აი უკაცრავად აი ისეთი აი ისეთი რა როგორც ინგლისურად ლუზერი პირები აი იცი უიღბლო რო ხარ რა და იცი ჩამოეკიდე მორწმუნეობას
ხوارე ნეგატივი, აი კომპლექსები, ეს ამხილა ფროიდმა სუბლიმირებული წმენის ხალხი, არაფერი არ შეიძლება და შეეტენე რაღაცა ვითომ სამღდელოებას. მე რეჟო ვაქრაძე, ამიტომ კი არა ვარ მოწმული. კაცო, არა რა სეკულარული კაცი ვარ მე, სეკულარული ადამიანი ვარ. იცით რა არის სეკულარი? სახელმწიფო კანონებს ვაღიარებ, ჰუმანიზმი, ყველაფერი. ამავე დროს წმენის თავისუფლებიდან მე პიროვნულად ვაღიარე ბიბლიაში ცოცხალი ღმერთ და ჯერა მის მიერ შექმნილი სამყარო როარი. აგ არავინ არ დამხმარებია მე. ხვდებით? ამიტომ საღვთო წერილმა მოახდინა ფორმირება ჩემი ლოგიკის ყველაფრის და აი ამ თლიანად რო ამით ვარ გარემოც ვინც ჩემთან არის, ან მე მიიღებს ან არა, ვისაც არ უნდა წავიდეს თავისთვის, რა პრობლემაა? ეგ მისი არჩევანია, მე კი არ გავაგდებ. ხო, მე შევაგონებ და სულ ეს არის ჩემი საუბარი. იცით რომ 24 საათი მე საჩვენო პირს გავაგებ, ჩემი ყველა საუბარი ამ სოხედულებთან. და თუ შეწუხდებოდა ყველაგან მექცეოდა მაშინ. ხო არ გონეთ მე მარტო თქვენთან ლაპარაკობ. აი ეს ჩემი ჩვეულებრივი ლაპარაკი არის ეს. წესი არის. ჩემი აზროვნება არის ასეთი, როგორც ახლა ისმენთ. და არა ის ლექციები და რაღაც, საერთოდ ყველა საუბარი ლექციაა ჩემი. ოფიტი ყველა თემაზე, ყველანაირად, ყველაფერში. ესე იგი ეს არის მიერავაზრია. სობ ხედველობა. აი ეს ჩამოყალიბდა. და მაგარი რამეა, ხო, მე არა ვარ მაგიტომ მორწმუნე რომ ვერ შევძელი სეკულარული იმაში დაწინაურება, ბიზნესმენი ვერ გავხდი. იცი, აა მე მეportხები არა მაქვს არანაირი სურვილი. და თუ მოგიდებ საქმეს ხე, სხვებს არ უღალატებ არავის, სიტყვას შევასრულებ. დავიგე, მე მეგობარს დავემოგე, მე არ გავტეხავ პირობას. ყურადღებასაც მივაქცევ. და ვართ ჩვენ ასეთ ამ ქვეყანაში ქრისტემ გითხრა, თქვენ იქნებით როგორც მდგმურები. ვერც ეგ არ უნდა. ამიტომ ახლა როგორ ვასწავლო ადამიანს, ვასწავლო კი არა, როგორ რჩევა, როგორი მიცე. ვაი და ოჯახი დაინგრეს ჩემი რჩევით. ამიტომ დიდი პასუხისგებლობა ეს. ამ კონკრეტულ სიტუაციაში თავშეკავებას ურჩევ, ცოლს თუ ქმარი ესეთი ყავს, მით უმეტეს ცოლს, რომელსაც ქმარი მოწონს, კარგი გაგებულებსა, კაცია, კარგია რა, ყველაფერი კარგი აქვს. მაგრამ ერთადერთი მინუსი არის რაღაც აყოლილი საზოგადოებრივი რელიგია აქვს თავში და არა მართლა ეხლა მორწმუნეობა. იქნება ღმერთმე ინებოს და ჩვენი ცოლის სიყვარულით მოხდეს სასწაული ღმერთის სასწაულის ჯერა და ამან ერთ ჩვენ დღეს ვარ უთხრეს ამას. ამიტომ დაველოდოთ, მე ასე ურჩევ იმ ქალბატონს, რომელსაც ერთ სივრცეში ცხოვრება უწევს კაცთან, რომელიც არიზერებს ქალის იმას, თუმცა ეს ქალი მას უყვარს, დარწმუნება გვაუყვარდეს, გაიქცევა. ხო, მიატოვებდა ესეთ ქალს, აბა ახლა რა გინდა ესეთ ქალთან? ეტყობა ეს ქალი ლამაზია, არ ეგონება ყველაფერი, კარგია, უყვარს კაცს, მაგრამ მოწამულია საზოგადოებრივი შეხედულებით, ახლა ამორწმუნე კიდე ის არის. უბრალოდ ესეა მიღებული, ცის ძმაკაცებში, მეგობრებში, იმიტომ რომ ქალთან დარჩეს და ეს გადაყაროს ძმაკაცებს გადაეკიდება, ნათესავებს. ამიტომ მას უნდა ეს ამასთანაც იყოს ქალთან, ნათესავებთანაც იყოს. რა ქნა, ეს ტრაგიკულია, უფრო ტრაგიკულია ამ მოცემული სიტუაციაში კაცი უფრო არის, ვიდრე ქალი. ქალი ქრისტიანია, მორჩა ის გადარჩენილია რა. დამთავრებულია, ამას პრობლემა არ აქვს, ხო? ქრისტეში უფრო წავა წინ და თავისი საქციელებით ამას დაამტკიცებს, მაგრამ აი ეს კაცი უფრო მეწოდება პირადად მე. ეს არის გაუბედურებული, ეთყობა იმ ქალსაც ილუსტრაციის მაგალითზე, რაც აქ ითქვა, იდეის ილუსტრაციას ისე ვაანალიზებთ, იმ ქალსაც ეს პრობლემა აწუხებს, იცი? ამიტომ ჩემს ხრიდან თავშეკავება დროებით ჯერ აცალოთ, ვილოცოთ, ამას ვთხოვოთ, გარკვეული შეგონებით არ შევაწუხოთ, ზედმეტად არ უკაკუნოთ თავში, ამას უსმენ, იმას უსმენ, მერე ჩვენ თუ არ შეგვიძლია, ჩვენ სხვა არ გამოვიყენოთ, მაგალითად ჩემი ჩანაწერები არ გამოიყენოთ ესეთი იმისათვის. მუშიაზიზღებთ ჩემ თავსაც იმკაც რა, ვინც არის. არ არის საჭირო ეგ. რა საჭირო ეგ? თქვენ გადაწყვეტეთ ეს პრობლემა, თვითონ მივიდე. ისე კი ტრაგიკული ესეთი პარაპერო. ახლა რა შეეხება ამ ცურწმენას და რამდენად ეს საშიში არის თუ არა, ახლა რომ დავაყენეთ საკითხი. ეს საკითხი ჩამოყარო და რადიკალური პასუხებიც მივიღე აქ. ხო, პირადად მე უსმენ და მე არ მაქვს პრობლემა, ხო? ჩემი აზრები ხო არ უნდა მოვახვიო ადამიანებს თავზე? მე რასაც ულაპარაკობ, ეს ჩემია. თქვენ რასაც ულაპარაკობ, თქვენია. ერთმანეთს არ ვეჭუბებით. ხო, აქ ისეთი რამე თქვა, რომ ოქროს ჯვარიც, რომ ოქროს ჯვარი ისეც უნდა გადავაგოთ. ცოტა ხან საქმე ისე სამწერტის დაუსვამ ჩემ თავს და მე გავაგზელებ. რამე თუ ხუმარ დაგჭა კიდე ვინმე, იმიტომ რომ მიდის, ხუმარ დაგჭა ვინმე თავისი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით დააფიქსიროს და მე გარკვეული შეჯამება მოვახდინა მე 15-20 წუთის განმავლობაში.
კითხვით აი იმ კითხვაზე, ესე იგი, გადავყაროთ, დავიტოვოთ, ოქროა დავტოვოთ, ესე იგი, ბაჯაღლო ოქრო არის თუ რა ვქნათ, გადავადნოთ და კბილები ჩავისვათ, გადავადნოთ და რაღაცა სვანი ვთი, ვენერას ხანდაკება დავდგათ ოქროთი თუ რა ვქნათ, გისმენთ? ბატონო რეზო. დიახ. გამარჯობა. ვინმე ხوار უნდა და ხوار შევაწყეთ მე. არა, გისმენთ. რაღაც კითხვა მაქვს, მე მაინტერესებს, აღარ მივესალმები, ჩართული ვარ, ხომ მოესალმები. ბატონო რეზო, აი დაუშვათ აი ადამიანს, ყავს და გარდაცული მშობელი ან ბებია ბაბუაც, მაგრამ უყვარდა რა. მაგრამ იცის გაი მაგათი განვირი ცხოვრება. და უნ როგორ უნდა ილოცოს რო იქ მოხდეს მაგ ქრისტეში, გამოცხეში, ანუ აი მაგ ეგ მაინტერესებს ბატონო რეზო, აქედან შესაძლებელია? გაეთელი. კავშირი? სულ ეგარი კითხვა იმახელ მიხელ. ა მე მაწუხებს მაგალითად, მაგიტოა. გეთელი ჩემოგარქო ძალიანად. ხოხდებით რასაც გეუბნები, გეკითხებით ბატონო რეზო, თუ ცოტა ისე უფრო აგიხსნათ ეს ფორმა. არა, არ მიგახსნა. არა, არა, ძალიან მარტივად და გასაგები ფორმულირებაა კითხვისა და არიან გაუგებარი. მაგრამ მაგრად რო გიყვარს. მე რავი, მაგრად მიყვარს. ჩობელი ძებიაც, ბაბუაც, რავი, აი ეგეც სიყვარული. რაცო, ახლა ადამიანი თუ ეს გრძნობა დაკარგა, ის ადამიანი კი არა, მე მგონი ცხოველზე დაბლაც ადგას, იმიტომ რომ ცხოველი დღეს დღეს სამყაროში ვარ, მე მგონი ცხოველი უფრო ერთგულია. ვიდრე ადამიანები უკვე ყატა იქნება ეს თუ ზაღ მე რასაც უყურებ ხან ახალ მეტაფორულად მეთქვია ხოლმე. ხლა შეიძლება თქვენ თქოს ბატონო. ერთი ცოტა არის ხოლმე აი გასახსენებელია ეს თუ არა აი ბავშვებს რო ასწავლო მაგალითად ბებია ბაბუა ვინ როგორ ანაირად რო აუხსნა მდგომარეობა ეგ საჭირო აი ოჯახურ აღზრდაში აი ეგ მაინტერესებს კიდე ბატონო რეზო და ვсё მეტი არაფერი. დიდი მადლობა ტელეფონში. მე არა არა ის არის საბუდიშო მე ხეილა არა გაქვს. გარდაცვლილი რაც შეიძლება და გარდაცვლილი ადამიანებს არის სოციალური გაგება და რელიგიური გაგება. გარდაცვლილი ადამიანთან კავშირი ჩვენ არ აქვს. ჩვენ ლოცვას აზრი არ აქვს აბსოლუტურად. ლოცვას აზრი აქვს ცოცხალი ადამიანები როენ, თუნდაც აი სარეცაზე უკვე ორი კვირა ელოდება გარდაცვლებას, მაშინ ლოცულობთ რომ ესე იგი ლოცულობთ როგორც გამოჯამთელებაზე ან დაბრუნებაზე, ან კიდე ამ ლოცვაში კიდე მოიხსენება იყოს ხმერთო შენება, მხოლოდ არ დაიკარგოს ეს ადამიანი და შემახვედრ და იქად კარგად თუ შენინება, კარგად გაიყვანე იქით მარადისობაში. ესე იგი, ლოცვას მხოლოდ და მხოლოდ ცოცხალ აი აქ ურთიერთობაში აქვს აზრი. იქით რო გარდაიცვლება ადამიანი, არანაირი კავშირი აქვს. ეს არის ძდარი დოქტრინა მართლმადიდებლობაში როიჩება. ეს მაგის პარალელია. მართლა პროტესტანტული სივრცე და არამარტო პროტესტანტული თავად საფრთხო წელი ამას არ ადასტურებს. ცოცხალი ადამიანების იმაში ვარ გარემოცვაში ჩვენ და აქ ერთმანეთს უნდა შევეცვიოთ ვესიყოთ. ახლა რა შეიძლება შვილებს? შვილებს სოციალური გაგებით, მაგიტომ აქ სოციალური პასუხი აქვს ამას. რა თქმა უნდა, ნოგავაცო, ჩემი წინაპრები ბებია ვინ იყო, ბაბუა იყო, როგორი იყო, მოუყვე რაღაც. არაფერი კავშირი არ არის აქ რელიგიასთან, რომ არ დაავიწყდეს. საიდან მოდის ბებია მიყარდა, გავაცნო მე როგორ პატივს წენდი, შენ კიდე ბებია იქნები. რა თქმა უნდა, ბებია, ბაბუა, წინაპრები სანამ ჩაყვები მიხელ, შვილს გააცანი კაცო. ანუ რა შეიძლება რა ელოდებათ იმათ აქიდან როგორ დაეხმაროს საყვარელი შვილიშვილი ბებიას იქ ეს თქვენზე აღარ არის მიხელი ბატონო დამოკიდებული არ ეს კაი სურვილია და ვაცალოთ ღმერთს უკვე დამთავრებულია მანამდე კიდე ახალგაზრდა იყავით და ბებიას ახლა თქვენ თუ ღმერთი შეგეწეოდათ იმ ახალგაზრდობაში რა თქმა უნდა თქვენი ლოცვაც მიუვა ბავშვის ლოცვაც მაგარი არის მაგრამ თქვენ არასრულწლოვანი იყავით. ბებია გავიდა. ახლა ღმერთის იმედი გქონდეთ, ღმერთმა გადაწყვიტოს შემახვედრებს ბებია, მეც თვით როგორ მიყვარდა ბებია ჩემი, ჩემო მიხეილი. ახ როგორ მიყვარდა, როგორ გითხარა რა რო. სულ მასთან მე რჩენა ყოფნა რო იცოდეთ, როგორ სოფელში ისე ქალაქში როჭა. სულ მე თამაშებოდი. ხანდახან სენტიმენტი ამასთან სიყვარულით ვეუხეშებოდი და ვაბრაზებდი რა. ჯუჯგენიდი და არ შემოვნებდა რა ესა რა. ხანდახან გამბრაზებოდა. ამ დროს მე გულით ვეფერებოდი რა, დათური მოფერება ხო იცი ბავშვებმა რა. 11-12 წლის ასაკში ესე. მეც მეყვარდა ბებია, რა თქმა უნდა, ის თავისთვის ბურტყუნებდა, ვითომ ლოცულობდა და ერთხელ ვთხარი რა საკეთებ ბებია რა ლოცვა და არ იცოდა არაფერი იცი. და მე მეგონა რომ ეს მორწმუნე ქალბატონია. ნუ თავისებური გაგებით ყველა მორწმუნია ხალხო. არ ვიცი. ამიტომ ღმერთს ახლა აქიდან მე მიდა ღმერთს ვიცი რომ კეთილი არის და სამართლიანი არის. თან დააკვირდი კეთილი და სამართალი. ინებოს იმან. ჩემს ადრე გააჩინა ბებია, მე რა არაშვაში ვარ. იმისია ბებია ჩემიც, ბაბუა ჩემიც, მეც და ყველა. ეს ვიცოდეთ. ეს რომ ძალიან მარტივად უკვე ის შემოიფარგლო ამ საუბარში, აქიდან თქვენ
თქვენ ლოცვას აზრი აღარ აქვს. ახლა ვინ ცოცხალია, იმაზე იფიქრეთ, თქვენი შვილები, ჯემო მიხაელ, თქვენი მეუღლე, თქვენი ახლობლები, ცოცხალ ადამიანები, თქვენი ქრისტიანული წმენა ლოცვით დაახმარეთ და თქვენი ინტელექტუალური შესაძლებლობებიც გამოიყენეთ. ეს არის ჩემი პასუხი თქვენ კითხვას. ახლა კი დაუბრუნდეთ ისევ იმას, იმ რადიკალურ იმას, ესე იგი ვასოს რამოდენიმე თქვა, კიდე აქვს ვინმეს აზრი გამოთქვას, როგორ მოიქცეთ ოქრო ჯვარიც გადავადნო, ტკბილები ჩავიშვათ მეთქი ან სხვა ვაქცინა და დავტოვოთ ჯვარი, როგორც ასეთი, ესეც კარტაყვანისმლად ჩაიჩება, ესეც კერპათ ჩაითვლება ოქროს ჯვარი? ოქროა ჯერ ერთი, ხო? რას ვფიქრობთ? ეგსახლიან ჯვარიც გამდევნო, ესე ვიტყვი, მე ვიტყვი, რა ყველაზე რადიკალური მე ვთქვი, მე მგონი და ოქროს ჯვარზეც ვიტყვი. ოქრო მაინც ოქროა, წონა აქვს ყოველთვის, ფასი აქვს ყოველთვის და ამას დავტოვებდი გაჭირვების ჟამს, ისე ვიმ ოჯახის წევრს მოხმარდეს, ვისიც არის. ოღონდ არა ის კერპი, არამედ როგორც ოქრო და ფასეული რაღაც, წონა, ფული, ნუ ფულის ეკვივალენტი. Всё. Ну, ესე იგი, პირადად მე ახალგაზრდა გოგონას ან ქალს ამაზე ყელით რაღაც ოქროს ძეწკვით ჯვარით ერთი გარკვეული ესთეტიკური აღქმარი ასეთი ქალის მიმართ მე არაფერი იმას არ ლამაზია, კარგია, სამკაულია. სამკაულების ათასნაირი ფორმა არსებობს, ჯვარი ოთხკუთხედი რაღაცა რაღაცა რა გამოსახულებაა, შეიძლება კმილი ოქროსი დაიკიდოს ვიგენის ან რაღაცას. თუ ამას რელიგიური დატვირთვა აქვს გამიგე, თან კიდე ხლა მოდი ჯვარი მაინც ასოცირებას ახთენს იმასთან, რომ ჯვარზე ჩემი ცოდვილი ბონებაა გატარებული, ატანილი. ამიტომ არსად არ წერია, რომ ჯვარი ატარეთო, მაგრამ არც ის წერია, ჯვარს რო ატარებ, ეს მკრეხელობა ან კერპია. მე ნირთს კი არ ვაკერპებ და ვეთაყვანები. მე ეს ნირთი, ჯვარი, შორეულ წარსულში ჩემზე რა გააკეთა ჩემთვის ქრისტემ, ამას მახსენებს და ეს მეხსიერებისთვის შეიძლება ისევე ვატარო, როგორც წინდაცვეთა აუცილებელი იყო ლევიტელების და ებრაელი ერისთვის, რომ აუცილებლად ეს აღმარულა დადებული წინდაცვეთა იყო ეს. მე ეს უკვე აღარ არის საჭირო და დაიცვა წინ თუ არ დაიცვა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. იუდაველები მაინც წინდაცვეთას ეწევიან და მუსულმანები. არადა წინდაცვეთის მთელი არსი რა იყო ბიბლიაში ბერჯერ თქვით, ხო? იგივე შემიძლია ჯვარზე თქვა. ასე რომ თათ რადიკალური ნუ მიქნებით, რომ აცუდათ არ იყოს გაგებული ეს. ლამაზი ოქროს ჯვარი, კოხტა რა გააჩნია ძეწყვით, ხალხს რო უკეთია. თუნდაც მამაკაც აქვს თვა ვაშკაც ტიპებს, აი ყუნთა ტიპებს, იმას არ წმენა კი არა აქვს. ე თან კიდე დიდი პასუხისგებლობა და აირატო. შენი ცი რა გიკეთეა ჯვარზე? იცი ვინ დაეკრა ამაზე? შენი ცოდვილი ბუნება. მე ცოდვილი ბუნებას აღიარებ. თუ აღიარებ ქრისტე მიიღე როგორც მსვლელი, მორჩა, გინდა იტერე, გინდა ჩამოიხსენი, გინდა ატარე. ატარებ, არატებ რა მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ თუ ამას მისტიური ცურწმენის დატვირთვა აქვს არასწორი ქრისტიანობის, რაც მართლმადიდებელი აკეთებენ, ეს აღწერილი არის ქართულ ლიტერატურაში, ბერჯელ გითხარი კონსტანტინე გამსახურდიას მთვარის მოტაცების თამარი, თორსა თარაშ ემხარზეა შეყვარებული და თარაშ ემხარსაც უყარს თამარი, იგი რო დაკარგავს ჯვარს, დედის ნაჩუქარ ჯვარს, ძალიან განიცდის რელიგიური მოსაზრებებით და აი ამან აი ამას დაბრალდა ყველაფერი მისი თქვათ საშულოსნო გარეორსულობას რო გადაყვა და მთელი ამბები და მე მისი მამა სამღვდელო წარმოშობისა როგორ წყევლის ასმერვებს სალმონს იხმარებს წყევლით, ნახეთ რა რა ქრისტიანი მღვდელი გყავს, გამიგე თარაშე მხარს, ესე იგი ძალიან განიცადა იმან, ორმაგად უკვე დაავადებული, უფრო დაავადდა ფსიქოლოგიურად, გამიგეთ, აი ეს შეცდომა არის, ესე იგი მისთვის ჯვარი იყო რაღაცა სასწაულ მომქმედი. ჯვარი კი არ არის სასწაულ მომქმედი, ჯვარი არის სამარცხვინო და პირდაპირ წერია, ხო? აი ნახეთ, აი დაწყევლილია ძელზე გაკიდებული, აი წყევლა, აი წყევლა არის, მან წყევლა აიღო ჩვენი. ხვდებით? ქრისტემ დაწყევლილია, აი ძელზე ვინც არის დაკიდებული. შესაბამისი თავი, აბა წავიკითხოთ სად წერია ეგ შესაბამისი თავი და მუხლი. აბა ვინ ნატალიას გარდა ვინ მოძევენ ეს ოცებ? აბა სად არის ეგა საწერია? ჰა, წაული მციყოს დაკიდებული ძალზე საწერია? აბა დაგვეხმარეთ? ა მე აღარ ვიცი, დამავიწყდა, არფელი არ ვიცი. აბა ეხლა თქვენზე ვარ დამოკიდებული, ვინ აღადგენს ჩემ მეხსიერებას? შეუძლია ნატალია? აბა ისევ შენ, თუ შენს დაგავიწყდა და უნდა მე
ჯულის კანონი 21 თავის 23 მუხლი. მოვიძიე, ზეპირად არ მახსოვდა. აჰ, ხე, მოიძიე. არა უშავს, მაინც მოს რა ხოთო მოგიძიებია, ისე რომ დამიმახსოვთ. წავიკითხოთ ყველასთვის. ახლავე ამწამს. მეორე ჯულის კანონის 21 თავი ასე მთავრდება. სულ ბოლო მუხლი არის 23 მუხლი. ესე იგი მეორე ჯული 21 23. არ უნდა გაათევინო მის გვამს ძელზე. არამედ იმავე დღეს დამარხე იგი, რადგან ღმერთის მიერ არის დაწყევლილი ძელზე ჩამოკიდებული. ნუშებილწავ მიწას, რომელსაც გაძლევდა სამკვიდრებლად უფალი შენი ღმერთი. მაგას წინ უსწრებს, ვინც იგულისხმება ამ ნაცვალ სახელში. თუ სასიკვდილო ცოდვას ჩაიდენს კაცი, მოკლავენ მას და ჩამოკიდებენ ხეზე, არ უნდა გაათევინო მის გვამს ძელზე. აი ეს არის. ხო, რატო ხდება აბა ეს მაგის თუ იცი ასოცირება რატომ არის იესო ქრისტესთან და დაწყევლია ვინც ვარ და რა შეასრულა მან ახალ აღთქმაში ეს როგორ სახეს და ფორმას იღებს ეგ მუხლი ახალ აღთქმაში. მ? თქვენ გითხარი, თქვენ გვისაუბრეთ. აა, თქვენ რა გითხარი თქვენ? კარგი. ალათამი მარწერილშია. ბატონო, ბატონო, ბატონო. აბა, აბა. აგვახარეთ. მე 11 მუხლიდან, ოკეი, მე 10 მუხლიდან წავიკითხავ. რადგან ყველა, ვინც რჯულის საქმეთაგან არის, წყევლის ქვეშ იმყოფება. რადგან დაწერილია, წეულია ყველა, ვინც არ დაიცავს ყოველივეს, რაც რჯულის წინშია დაწერილი. დარში ასრულებს მას, რომ რჯულით ვერავინ გამართლდება ღმერთის წინაშე. ცხადია, რადგან მართალი რწმენით იცოცხლებს. ხოლო რჯული რწმენით არ არის, მაგრამ ვინც მას შეასრულებს, მისი თითოცხლებს. ქრისტემ გამოგვისყიდა რჯულის წყევლისაგან და ჩვენს ნაცვლად იტვირთა წყევლა, რადგან დაწერილია, დაწყევლილია ყოველი ჩამოკიდებული ძელზე. აი ხედავთ, სად არის ეს უკვე ძველია. ხედავთ პავლე რა ბიბლია ბიბლით რო წაიკითხება, მე აქციად ყურადღება ამხრივ ჯვარი, როდესაც ოქროს ჯვარი მაქვს ჩამოკიდებული, მე არაფერს არ ვატარებ ისევ. ისე კაი ლამაჯვარ თუ ვინმე მაჩქეს მადლობა ვიქნები და დავიკიდებ. არ არის პრობლემა თუ მინდა. ისე მე არ შეამონებს ხელზე იმაზე ყელზე რა მის გაკეთება. არც ბეჭდები, არაფერს, კაცია და გუნება. აი უცხო რაღაცა არის ხლა. მეფე მე არა ვარ ხლა ბეჭედი ვატარო და ბეჭდებს ვატარებდნენ ეს ბეჭდის. აი დასასაბუთებელი იყო და არტყავდნენ ამას იქ რაღაც და აირეკლებოდა ეს. აი აღი ბეჭდებოდა ხო? აი ეგრევე. და ხლა მე მეფე არა ვარ ბეჭდები გავიკეთო გამიგე და არც ხალი არა ვარ ხლა ხალს უხდება. ლამას ხელზე და ლამას თითებზე, კარგი სამკაულები ყურზე და გარკვეულ სექსუალურ იმას აღძრავს. ეგ ცნობილი ამბავია, ხო, ხალს მართლა უხდება სამკაულები, ხო? ხო, კარგი ოქროს საყურეები, ბრილიანტის იქნება ხელზე, ეს უხდება. ზედმეტად ახლა ნამეტანი არ ნაძვისხეს არ უნდა დაემსგავსოს. მაგრამ კაცი რო შეიმოსება ამითი, ახლა ნუ არ გავაკრიტიკებ, მაგრამ მე თვითონ არ ვატარებ, მაგრამ აი ჯვარი რაღაცა რა იცი მე ხო ასოციაციას თავში მაქვს იწეს. ეს არაფერი პრობლემა არ არის, როცა ატარებს ვინი ამას და დავეტაკო ახლა და ჩამოვადღლიზო. ეს რა არის? ეს რა ის ახარ? ნახეთ, თუ მას ახს მეხსერება ავიწყდება, აი ჯვარი გაახსენებს რომ შენ იცი? აი ეს შენი დაწყევლილი, აი ცოდვილი ბუნება ამანაიტანა იესო ქრისტემ და შესატყვისი მოქმედებითა და აზროვნებით უნდა წარდგე იმ საზოგადოებაში რომ იძახარ და ატარე ჯვარი არ არის პრობლემა, მაგრამ თუ ამას გააკერდებ კოცნის კინას აიცნავდა ამას თქო რაღაცას ეჩურჩულები გადაბრუნდები ჯვარ ჩამოისვლა ღმერთო მიშველი რაღაც და ეს არ არის სწორე გამორიცხულია იმიტომ რომ უკვე ეს კერპი არის კერპთან აგვაქვს საქმე და უკვე მეორე მცნების დარღვევა არის აი ამიტომ ადამიანმა თვითონმა გადაწყვეტოს ეს რომ რა შეიძლება ყველაფერი კერპი არის ნახატებიც რა კერპი არის იგონია რომ გააკერპ ყველაფერი ის რასაც ცოცხალი ღმერთის ადგილს იკავებს ყველაფერი კერპია ეს იქნება მოვლენა მატერიალური ნივთი თუ რაღაცა. ყველა აბსოლუტურად ყველაფერი რაც ღმერთის ადგილს იკავებს და დიდროს უთმობ და ეთაყვანები კერპია. ასე რომ მივახტევით მარტო ერთი ხატი და მეორე ხატი. ეხლა კიდე რა შეიძლება კიდე ითქვას. აი რა საშიშრება არის, მაგალითად თუ არის საშიშრება იმისა რომ ხატი ჩამოკიდებული გარკვეულ რაღაც სასწაულ მოქმედი არის და არის თუ არა სასწაულ მოქმედი და საერთოდ არის თუ არა ცრუ სასწაულქმედები? არის. რატო? იმიტომ რომ ნამდვილი სასწაულების ავტორი ღმერთი არის და მისი მოწინააღმდეგე ძიგევე საკეთებს რომ დაგაჯეროს რომ ღმერთის პირით რო იმიღება და სახით და შემოდის ეგ ჩვენთან,
ამ სასწავლებლებით ფსევდო სასწავლებლებს დაგაჯერებს და უფრო მასთან დაკტოვებს და გამოხსნილი აღარ ახარ. ამიტომ არის ეგეთი რამე, რომ ეს მე უფრო გაძლიერდება. ეს გაძლიერდება, სრულ სასწავლებლებს დაიწყებს მოქმედებას, ახლა ხო არის. ისე დონეზე რომ ვერც განასხვავებს ბევრი. და ბევრი შეცდება. აი ახლა რომ ვიღაცას გონია რომ გადაყარა, იცით როგორ შეცდება? რომ ანტიქრისტე ხო დაიწყებს ამას. აღიჭურება ამ ძალთაქმედებებით. და ბევრ შეიყვან შეცდომაში. ახლა ხო დაწყებული. აი ფსევდო სუროგატული და ცოტა რაღაცა მართლა რო ჯერა ბევრს. აი ნახე მირონი გადმოვიდა, იგი გაბრიელის ძულები, ნახე რაღაცა კვარტი, ვინ შეეხება, კვარც განიკურნება. ეგ ყველაფერი ხო ტყუილი არის. ფსიქოლოგიური მომენტი უფრო არის ვიდრე რეალური. ამ საჭიროება არ არის. მაგრამ ხალხი ამაში უკვე მთლიანად რაღაცა შესული არის. ასევე ჯვარსაც ეგ დატვირთვა მისცეს და საქართველოსი ჯორების წე აღმართეს. აი ეს კერპთაყვანის ცნობაა და არავის არ ახსოვს რომ ჯვარზე შენი ცოდვილი ბუნება ღმერთმა გაიტანა, რათა შენ გამოხსნილიყავი ცოდვილი ცოდვის მონობისაგან და სატანისგან აქით გადმოგიტანა და ხაგიოსელი ხარ. ესე იგი ქართულად რომ გააწმინდავებული ხარ. ყველა მორწმუნე რომელმაც თავის ცოდვილი ბუნება აღიარა და ქრისტეს გაატანა, გამართლებული და გაწმინდავებულია. და ეს არ არის პრეროგატივა ორგანიზაციისა, ვინ გააწმინდაოს და ვინ უწმინდურად გამოაცხადოს. ეს ჩავიდოთ თავში საფრთხო წერილზე დაყრდნობით შემოგარკვევა. ასე რომ ერთ შემთხვევაში ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ სივრცეში ამ ხატებში არიან, ხვალრო დაიწყოს უკვე ამოქმედება სატანამ და მოვადრო ანტიქრისტემ, ის სასწაულებს მოხდენს და იგივე პარტნიორი, რომელიც მასთან არის ცოლი, თუ ძალიან ძლიერი მორწმუნე არ არის, იქითკენ გატავა. და მთლიანად სატანას თან დარჩება. ამიტომ არის ძლიერი ცოდნა და განათლება ამ საკითხებში, საფრთხე წელი რო ქვია და არავის არაფერი არ ჭირდება ბიბლიის გარდა. ქრისტემ რა გააკეთა? გაამარტივეთ ცხოვრება. წმენას არ ჭირდება თვალსაჩინოებები. არც სასწაულები არ ჭირდება, წმენას ჭირდება ცოცხალი ღმერთის წმე, ჩვენებიერებაში შემოსვლა, ლოცვა და სასწაულში სახთენს მე კი არა. მე ლოცულობ და ისაკეთებს. სასწაულები კიდე არის. ხოლმე ნამდვილი ლოცვის შედეგი. ლოცვა არა კედელთან, არა ხატთან, არა ხატს თხოვ. არამედ განმარტოვდი და ღმერთს ისე. აი რა, უბრალოდ დახუჭე თვალი და დაელაპარაკე რა. და შესმენელი იქნება თქვენი ლოცვა იესონ გითხრა. შედით ოთახში, ჩაიკეთეთ, ილოცეთ, ნუ მრავალ სიტყვით. ცოტა თქვენი გაჭირება, ჩვენი ციხარული და მეორე თხოვნა რაც არა, დაელოდეთ. ხოლო ილოცეთ მისი ნებით. მის ნებაში ხართ, შესრულდება. თუ მის ნებით არ ლოცულობთ, არ შესრულდება, თუ შესრულდება, ხოჭთ ვინ არის ავტორი ამ სატანა. და ნაყოფით ნახავთ, რომ მოცემული თქვენი ლოცვის შედეგი არის უარყოფით. კიდე გვაქვს ჩვენ სალაპარაკო ამასთან სხვას ვინმე სხვა წავართვით სიტყვა. შეიძლება ორ სიტყვას ვიტყვი. ბატონო. ეს იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება გარდაცვლილი ახლობელი ძალიან გიყვარდეს და ახლა პიროვნება მკითხვა დასვა, შემიძლია ღმერთს თხოვო მისთვის, ვინც უკვე გარდაცვლილია. თქვენ უკვე გაეცით პასუხი, უბრალოდ მე ჩემი კუთხიდან გავაჟღერებდი, ჩემი მედგომა როგორია და ეს რომ ადრე გავისი გზეგანე უკვე გულზე მომეშვა. ახლა ჩვენ გვიყვარს თქვათ, ჩვენი ბებია, ჩვენი ბაბუან გარდაცვლილი ახლობელი. არ ვიცით სა წავიდა, გვეშინია ვაი თუ წავიდა იქ, სადაც ურწმუნოების ადგილია, ხომ? მაგრამ ახლა ესე შევხედოთ ამ საკითხს. მე მიყვარს, მაგრამ თქვენ ხომ გწამს რომ ღმერთს უფრო უყვარს? თან არის ბევრი რაღაცა, რომ ჩვენ არ ვიცით. ჩვენ გგონია და გვეშინია ვაი თუ ის გადავიდა იქ, სადაც ღმერთის მოჯანყები არიან. მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით ბოლო წამებში რა ხდებოდა მის გულში, გონებაში, განსაკუთრებით როცა ადამიანის სულთმოგზავია. ან კიდე ჩვენ ხედავთ თუ ის კომაშია. იქ გონებაში, მის სულში რა ტრიალებს ხომ არ ვიცით? და თუ ამას რწმენით მივიღეთ, რომ ღმერთს უფრო მაგრა უყვარს, მე უკვე ვიტოვები მას, რომ ღმერთს, რომელსაც მეც უყვარ და ისიც უყვარს, ის უფრო იზრუნებდა იმაზე და ყველანაირად ხელს შეუწყობდა და მისცემდა ამის შანსს და საშუალებას, რომ მისი სახელი მოეხმო შინაგანად, გულში, ლოცვაში იმას, მე რო ვხედავ რო კომაშია და შეიძლება ის უბრალოდ ღმერთთან არ ყვას ურთიერთობას, ვიტოვებ იმეც, რომ ღმერთმა იცის და იქ შევხვდები. არ ვიცი, იმეც ვიტოვებ, უკვე კი არ ლოცულობ. ეს ჩემ გუნებაში გადავწყვიტე, მივენდე ღმერთს და უკვე ველოდები იქ ვისნახავ. მაგრამ მე გულში მწამს 100% რომ ღმერთი არის სამართლიანი, მოსიყვარულე და
უკვე ღმერთის გადაწყვეტილებას მე არ ვაპროტესტებ. ღებულობ როგორც არის და ველოდები მასთან შეხვედრას. მადლობა. თავარია თქვენი გულის მდგომარეობა და ხა ნივთები და რაღაცები ხა ეს რადიკალურად კომუნისტებმაც მილეწმოლეწეს ყველაფერი რა მე შენ გეტყვი რა იქ და გადააგდებინეს ცრურწმენა თუ რა ის ცრურწმენა ისევ არ ღორძინდა 70 წლის მერე და თან სახელმწიფო დონეზე დაანგრევა რა რა სანგრევენ იციან ცისულელია ყველაფერი სიყვარულია რა ღმერთო სიყვარული წყარვარი მოწმი და ინერციით მერე მივდივართ რა რომ მოკდა რა ადამიანი გაწყდა კავშირი და ეს დატენილი რო ვიყავით მივდივართ მერე 70 ოპ და წავიქცევით ამიტომ სიყვარულის სიცოცხლის წყარო იესო ქრისტე და ჩავერთვეთ ისევ და აღდგომა 100%-იანი არის. ინერციით ჩვენ ისე ვაგაზევნით ცხოვრებას, რა გონიათ რა და ან კიდე მოაზროვნეები მარო დაგვიყარეს, აი რაღაცა არის, გონიერი არსება, აი ვიღაცა არის, აი ის რაღაცა ტუნელში გავი. ეს ყველაფერი არის ფანტაზიები, სურვილები. აგერ წერია ცოცხალი ღმერთის წიგნი და ყველა ენა, აი ყველა ენაზეა, სოფლიოს ყველა ცივილიზებულ ენაზე ნათარგმნია. შემთხვევით არის ასეთი დიდი ტირაჟით ეს და ასე ყოვლის მომცველი ამას ეს ნომერ პირველ ადგილზეა ეს წიგნი. ხო, არც ერთი წიგნი არ არის ყველა ენაზე ნათარგმნი. აი ეს არის. შემთხვევითია ხალხო, ну ან ებრაელიერი შემთხვევითი არ 2000 წლის განმავლობაში ისე სახელმწიფოში აღდგა და რამდენი ეომება და ნახე როგორ აღდგას და როგორ განვითარდა მოწინავე ქვეყნებში დგას. ჩვენ 3000 კულტურა გვაქვს და მე ნიფხაპერანგს ვერ ვიკერავთ. ჩვენი ხალხი ქალები დავტანჯეთ გარეთ და ერი აგერ ბიჭო წარმოიდგინეთ რა არგით რა რაზეა ჯერ მარტო ებრაელი ერის არსებობა დამაჯერებს რომ ღმერთი არსებობს და ანტისემიტური განწყობა რო აქვს ადამიანს და ის ებრაელი ეს ეს არის ის სომეხია ეს თათარია კარგით თუ ძმახად სომეხიც ადამიანია დაბადებული ოსიც აფხაზიც და ჩემი ძმა არის ყველა ქრისტეში რა და ვინც ქრისტეში არ არის ის დარჩეს იმ თავის ეთიკაში რაეთნოში რა პრობლემა რა რა ისა გვაქვს ამ ქართველებს რა აი ქართველი ვარ და აი ეს ქართველი ვარ და ევროპელი ვარ და აი ჩვენ 3000 წლის კულტურა გვაქვს და რა კონ აი გაუთავებელი სადღერზელებია Facebook-ზე ერთი ისდავდე რაღაც გარკვეული იმასე ტელევიზიაში ხვარიან ესე შეიკრიბებიან და ეპატაჟური გამოხტომები როა კივი სიხარულიზე იცით ხო ვითომ მოცეკვავი ვითომ ყველაფერი როა ყველაფერი როა რა ენციკლოპედიის კივი სიხარულიზე ხო ვითომ რო ქართველობს და რაღაც ანდროს კაით ერთ თუზე მახარ აი გაუთავებლად სულ ამის საუბარი არის რა იცი რომ სექსუალიზმი ესე რაღაც და გოგონებთან იჭდა იქა და უტევდა ეს არა ფემინისტები და რაღაც და გოგონი მეცერა გაუკეთეს ქალებმა იცი განსაზღვრება რა არის ფემინიზმიო აი რატო გვაყენებს შეურაცხყოფასო რა რომ აი ქალებზე წერდნენ თურმე ლექსებს ბარათაშვილი რა ქვია რუსთაველი გურამიშვილი და მიედმოედო ღობეყორეს ბაირონები და ასე შემდეგ. თქვენზე ვინ დაწენს ლექსებსო? ჯერ შეურაცხყოფას ვაყენებ ქალებს. შენ რა იცი ვინ ფემინისტია? ან კიდე ფემინისტი რატო გონია ცუდია? ქრისტიანული ტერმინია ეგა. მოდი რა ქრისტიანულად მოვთარგმოთ ყველაფერი. აბა ქალი, ესე იგი წელზე გამოვიბათ, ქალი, არაფერი არ ვაკეთებინოთ, ტყავი გავაძროთ. არ მესმის ეს. ფემინიზმის გაგება ის კი არ არის სიხარულძეს რო ესმის. და იმ გოგონებს ქალებს რო ელაპარაკობთ, გაცილებით მაგლაიდგენ ამ კაცზე. რა ეცვათ ახლა მამაკაცური, ან ვარცხლობა ქონდათ მამაკაცური. უბრალოდ ცოტა წმენა, სოციალური წმენა შეუვიდათ რომ და კარიერა, წარმატება, მუშაობა. რა და დაჩიბურიკებული ქალი ვისაც უნდა სახლში არ გამაი. რადგინდა ცოლი გადააფარო ჭიჭილოს და რა ქვია, ჭილოფი და გავდე სახლში ისე. რა მუშულად ხომ არა ხარ? და ნახეთ როგორ უხეშად ესმეთ საქართველოსი ფემინიზმი. იმიტომ რომ დაამახინჯეს ეს გაგებას და გივი სიხარულიძე გაგებაში არ არის. ან ქალი ესმოდეს, ან კაცი ესმოდეს. გამოვადე ეპატაჟური გასუმუდა ტელევიზორში კარგი იმასავით არის. ეგა ნაშაკა იმაა სულ ამის ჭაჭყანი ისმის და ქართველობას ვიმტკიცებს და მაგრები არიან და ქართველი ახალგაზრდა ქალები გახსნები არიან. ეს ხომ ყავს ახლა პატრიოტების განსახიერება. არ არის სწორად გაგებული ხალხო? დასაბარგოთ ღმერთმა ხალი და კაცი თავი რო გააჩინე ედემის ბაღში ადამს უთხარა რომ ტომარა გადააფარე სახეზეო ის თანავარი არიყვნენ იერარქიაში არისო ერთი ყველა ორივე თანავარი ღმერთთან ღმერთთან ხალი და კაცი არის თანასწორუფლებიანი მაგრამ იმის გამო რომ კაც სხვა ფიზიოლოგია კაც სხვანაირი აქ იერარქიაში ხალი ფიზიკურად კაცი ფიზიკურად ყველაფერი რო ჯაბნის, ნახეთ, ხალი მისი დამხმარე არის, დამხმარე.
ესე შეკრა ხალი დამხმარია კაცის ხვდებით ამიტომ ორივე ერთი ღმერთია ეს დაირღვა და აერია და გაბატონება წავიდა ხალის უნდა გაბატონდეს კაცზე თუმცა ბევრი სულელი კაცზე რო გაბატონდეს ხალი მე მგონი უფრო კაი იქნება იმდენ დებილი კაცია რომ ჯობია ხალი გაბატონდეს მასზე და სხვათა შორის ოჯახიც თუ კიდე შენარჩუნებულია ჯერჯერობი და ძალიან ბევრი ხალების დამსახურება საქართველოს თორე მუტროკი კაცები გადაყვნენ ამ ყანწების კაკაკუკს თავზე და შულებს ქალები უნდათ ეს ლაპარაკი არის 60-იანი 70 წელს და 80 წელს საქართველოს. იქ რო უყურებდი კაცები, ღიპები, რესტორნები და შულები გადააბარეს დედებს. აბა ქალები არ გაზარდეს ის შულები? ა ოჯახს ესენი არ ინახავდნენ. მომჭერნეები ქალები არიყვნენ, ფლანგველები რო კაცები იყო ბევრი. აი ხელფასრო ცოლი იღებდა ერთი მეზობელი მყავდა, იმიტომ რომ ის წავიდა და ძმაკაცებში დალებდა და მოდიოდა გადაკიდებული მაისის დროშასავით გადაფენის მოათრებდნენ სახში. ჩონს რა ეკანა აბა ამიტომ თვითონ კაციც არის გამოთაყვანებული და გამოთაყვანდა გამოთაყვანების მიზეზი ეგერ წერია ბიბლიაში მესამე თავი დამატების წინ დამატებთ კიდე რამე 318 22 შეიძლება ბატონო ეზო კი ბატონო კი ბატონო აი რისი დამატება მინდა იცით რომ საუბრობდით ახლა ჩვენ ამ თემაზე რომ ჯვარი შეიძლება როგორც სიმბოლო გახსენებისა კონდეს არ არის არანაირი პრობლემა. როგორც რომ დაცვეთა იყო გასახსენებელი ძველახთმაში. მაგრამ ახალახთმაში რაიმე გასახსენებელი იესოს თქვათ სიტყვაზე ვამბობ, ეხლა მე არაფერს არ ვეცნაღდები, ჩემი მოსაზრებაა და მინდა რომ თქვენთან გავასწორო და სწორად ვიფიქრო უფრო. რა რაღაცებმა არ შემომიდიოს უაზრო აზრებმა. ანუ თუკი გასახსენებელი არაფერი არ აქვს და გულში უნდა გქონდეს ჩვენ ეგ სიყვარული ღვთისა ჩვენ გასახსენებელი არ გჭირდება რაიმე მაგაზე ჯვარზე მეტი კარგი გასახსენებელი მაშინ ავდგები და ლურსმანს დავირტყამ ხელზე და დავხედავ ხანდახან ეს უფრო მაგარი გასახსენებელი იქნება პირადად უბრალოდ ჩემთვის ახლა მაგალითი მომყავს იმიტომ რომ ხომ არის თომას სიტუაცია რომ ჩაყავი ხელიო თვითონ ესე უბნება ხო და ბოლო-ბოლო ავდგები და ამას გავიკეთებ რა დავხედავ ჩემ ხელის გულს გახრეტილს მაშინ უფრო მაგრად მემახსოვრება ტკივილიც თაც გამახსენდება და დანარჩენი კიდევ ყველაფრით და რა ვიცი ახლა ჯვარი რაზე უნდა მქონდეს იმისათვის რომ გავიხსენო რომ ამაზე იესო ქრისტე აცვეს რო აცვეს მე იმის გულისთვის კი არ უნდა მახსოვდეს იესო ქრისტე იმისთვის უნდა მახსოვდეს რომ მოვიდა იქედან უნდა მახსოვდეს და იქედან უნდა ვგრძნობდე იესო ქრისტეს რაც გააკეთა თუ არა რა როგორ აწამეს იმიტომ რატო უნდა მახსოვდეს თქვა უფრო მეტი აღდგომა უნდა გვახსოვდეს უფრო მეტი ხო კი ბატონო და საერთოდ უფრო მეტი აღდგომა უნდა გვახსოვდეს ხო რომ აღსდგა და ეს ცოდვის სიმბოლო რატო უნდა მქონდეს და საერთოდ რატო უნდა იგიდან რატო უნდა ვასოცირებდე მე უფალთან სიყვარულს რა თმინდა ხო რა ვიცი ამდა გვარად ფიქრობდა ხო, საინტერესო აზრია გავაგრძელებ მაგას. ნახეთ რა არის საუბრის პროცესი, რაღაც ყოველთვის არის გამოტოვებული საუბროთ ან გვრჩება და მე კერვე წინააღმდეგეთ ვაფსებ და ახლა მას შევავსებ, რაც თქვენ გადა. მართლაც, რატო უნდა გვახსოვდეს თუ ესა, იმიტომ რომ ცოდვილი ბუნება თუ შენ გამოსყიდული უკვე წმენაში ხარ, შენ აღარ გჭირდება ჯვარი გაიხსენო როგორც ცოდვილი ბუნება ამტანი ქრისტე. შენ უნდა გახსოვდეს აღმდგარი იესო ქრისტე. აღმდგარი იესო ქრისტეს კიდე ჯურისტარება აღარ ჭირდება გეთახრებით. ამიტომ გავავრცელე შემისა და ნამდვილად ესეა. ამიტომ უკიდურესი ნუ იქნებით აუდიტორის წინაშე. აი ესე მოთხოვნა, ეს გააკეთო. აღხსნათ ანალიზი თვითონ აირჩიოს რა. იმის დამიხედვით განვითარების რომელ ეტაპებზე ხარ, აი ესე გააკეთებ შენ თვითონ ამას, თორე თავიდან ვერ დაგაცხრე თავზე. და აი ეგრე რომ გეტაკო, ეგ ხო სწორი არ არის. ნახე ნელ-ნელა გავდივარ და მართლაც ეს უფრო სწორია ხლა. რატო მეხსიერებისთვის თუ ასე პრიმიტიულად გავიგებთ რომ მეხსიერება ვეწამე რა მაშინ ლურსმას ჩავირტყამ და მათრახებს გავიკლავ ჩამოვიგლიჯავ წერებს მოუშვებ დავისერა ყველაფერს და სულ სისხლით და იმით მემახსოვრებ ეს რა თმიდა არა აღდგომა უნდა გვახსოვდეს ჩვენ მასმერე როცა ცოდვილი ბუნება მან წაიღო და აი ეს რწმენით მევიღე აღდგომილი იესო ქრისტეს რწმენით დავდივართ ქრისტიანები რათა ჩვენც მასში ახალი ადამიანები ვართ და ახალ ადამიანებს დამატებით ის არ ჭირდება ახალი ადამიანის ჩნობიერება უკვე აკონტროლებს სული წმინდა და მეხსიერება როგორც ასეთი მას აქსესუარებით აღარ ჭირდება გეთანხმები გაგავარტყოთ
ვინ შემოგვერთება აი ამ იმაში კიდე? ან ბაც ოპონირებაც გაგვიწიოს. ბატონო, ზო კიდევ რაღაცას დავამატებ. აკ ქალბატონმა ჩვენმა ლიამ თქვა კიდევ პირჯვრის წერაზე, რომ ხანდახათო ხანდახან უნებურად გადავიწერო პირჯვარსო. თავისთავად ხა პირჯვრის გადაწერა არაფერი არ არის, მაგრამ თვითონ ის, რომ ამ პირჯვრის გადაწერასთან მას აქვს ასოცირება ღმერთთან და ღმერთთან ურთიერთობასთან, აი ეს მისთვის კიდევ ცოტა გადასაფასებელია. ეს არ უნდა კონდეს ეგისა ეს ჩვევას კი. აი ეს პირველი კორინთელთა მერვე თავის მეოთხე მუხლი. ამგვარად შეწირული საკლავის ჭამაზე ვიცით, რომ იქ საუბარი იყო, რომ რამდენად ნაკერპავის დისხვები, რომ ვთქვათ, კერპს წირავდნენ და რაღაცას კლავდნენ საკლავს, აი მის ჭამა რამდენად ცოდვა იყო და ამაზეა საუბარი. რომ შეწირული საკლავის ჭამაზე ვიცით, რომ კერპი არაფერია ქვეყანაზე და არ არსებობს ღმერთი გარდა ერთისა. ესე იგი, თვითონ ეს პირჯვრის წერაც არაფერი არ არის, მაგრამ შენ რა შეჩადებ მასში, აი ეს უფრო საშიშია, როგორც ხატი. თვითონ ხატი არაფერი არ არის, მაგრამ თუ უკვე შენ მას რაღაცას ანიჭებ, ეს უკვე ცოდვაა. და აი ამის ხატების დაკიდებასთან დაკავშირებით კიდევ ამას იგივე თავში გავაგრძელებ. აქ ისევ საუბარია, რომ ისევ აი ამ ნაკერპავის ჭამაზე. მაგრამ აქ საბოლოო ჯამში კერძზე გვაქვს ხო საუბარი. აი მეცხრე მუხლიდან წერია კიდევ, მაგრამ გაფრთხილდით, რომ თქვენი თავისუფლება დაბრკოლება არ გახდეს უძლურთათვის. ესე იგი, ის თავისუფლება ჩვენ რომ მე ჩამოვიკიდებ ხატს, რა პრობლემაა, ჩემთვის ეგ არაფერი არ არის. მაგრამ ხო მარტო არ ცხოვრობ შენ ამ ქვეყანაზე, ყავს ხო ახლობლები, შვილები, ოჯახის წევრები, მეზობელი, მათთვის, რადგან გავაგრძელებ კიდე მეათე მუხლიდან, რადგან თუ ვინმე დაგინახავ შენ, რომელსაც ცოდნა გაქვს, კერპის ტაძარში მჯდომს, განამისი უძლური სინდისი არ განაწყობს მას კერპშეწულის ჭამისთვის და დაიღუპება შენი ცოდნის გამო შენი უძლური ძმა, რომლისთვისაც მოკვდა ქრისტე. ესე იგი, კერპზია ისევ და ისევ ხატზე შეგვიძლია ეს გავავრცელოთ. მადლობთ. კეთილი. ხო, ძალიან საინტერესო თემა არის ეს, აკეთებ უტრიალებ საფთო წელი, სირული უტრიალებ და რა თქმა უნდა, აი ესეც ახლა პირჯვრის წერაზე. პირჯვრის წერაც იგივე რიტუალი არის, ხო? პირჯვრიზე მე თუ მკითხავ, პრეხელობა არის რა კუთხით, ჩემი აზრი. ჩემი რა, ჩემი აზრი და სხვა შეურაცხყოფას არ ვაკნებ. ესე იგი, იწერა პირჯვარს, ესე იგი გამოუსყიდველად თვლი შენ თავს. იმიტომ რომ ჯვარზე ჩვენ ცოდვილი მონება ეტანა იესომ და მე რო ეს ვიწამე, რაღაც საჭირო ახლა ამის გახსენება, რომ ცოდვილი ვარ. ეს მართმადებლები გვეუბნებიან, თუ ცოდვილი ხარ, ცოდვილი ხარ, უნდა იტანჯო, დაიტანჯე და ვარ დატანჯული ხალხი. ყველა მართმადებელი გულწრფელი მორწმუნე მართლა დატანჯული არის. სუნტა იტანჯება, იტანჯება, რომ ამ ტანჯვე თონა ჯვარი არის, ტანჯვა, უნდა იტანჯო. კაცო, რო ვიტანჯები, მაგი გამოსახსნელად მოვიდა იესო ქრისტე, ცოდვა მტანჯავდა მე და მან გახსნა კარები და მე კიდე ვიტანჯო და ესე იგი მე ქრისტე ვარ, კაცო. ამიტომ ეს არასწორი დოქტრინა არის და დააჩმორიკეს ამ ჟარგონით, რომ თქვა ქართველი აი ეს მოსახლეობა ამ სამღვდელოებამ და მართლაც დაღურემილები დადიან, დატანჯულები არიან, თან კუდრების რელიგია, საფლავების პატივისცემა, მწარზე ტირილები, მწარზე მეტი პატივისცემა პარს ვიდრე ცოცხალ ადამიანს. სახში თუ ვინმე ცოცხალი დარჩა და ერთი მოკვდა, თქვა დედას მტრისას დავისას მოკვდა ერთი შვილი და მეორე დარჩა, მეტი ყურადღება აქვს მტარს. და ამ შეურაცხყოფა არის, აგრეთ ცოცხალ ადამიანს მეც ერა ყურადღება, შვილი ცხოდაკიცა ცოცხალი კაც. აი ეს რელიგია არის მოსათხრელი. თუ თაობა მოვიდა ამას მოთხრის ინტელექტუალურად, ჩვენ სეკულარულ ქვეყანას ავაშენებთ სამართლიანს და აღარ დაჭირდება ჩვენ ქალებს საზღვარგარეთ ოჯახის შესანახად გაიქცნენ. აბა, ჯერჯერობით ეს არ ჩანს 30 წელია, მაგრამ ნახოთ ღმერთის ნება არის, ნახოთ იქნება დაბადოს ისეთი თაობა, რომ თვითონ უშველოს და ჩვენ რა ახლა ჩვენ ის დამთავრებულია, განსაკუთრებით ჩემთვის, ხა ჩემი ასაკის ხალხი, პრობლემა არა მაქვს, მე არ ცხოვრობ მაგ ქვეყანაში. და აი ეს კი ნამდვილად ვიცი, რომ ეს არის შემაბრკოლებული ეს რელიგია საქართველოში ყველანაირი სოციალური გარემოსათვის, პოლიტიკური წყობისათვის. ყველანაირად ეს არის ერთგვარად ამართლებს კაპიტალიზმს, მაგ ამართლებს მდიდარ ხალხს, კლასობრივებას, ანტაგონისტ წარმოშობს და მთლიანად ოჯახებში ფოღმა და განხეთქილებაში აქვს. რაც ეს აღორძგინდა რელიგია, სუიციდები ისეა გამრავლებული, მეტი რო არ შეიძლება და ამას აბრალებ თქვენ ამერიკელებს ან რუსებს.
და არ აბრალებდა რელიგიას, იმიტომ რომ ამის უკან ცურწენს უკან სატანა დგას და სატანას არ სურს ადამიანი გადარჩეს, მანიც ის რომ იგი დამარცხებულია და ეს ამბავი არ უნდა მივიდეს ყველა ადამიანის ყურამდე. ყველაფერს აკეთებს და მისთვის ეს ორგანიზაცია ამ საქმეს აკეთებს, რო იცოდეთ. ბატონო, შეიძლება გაგას შევეხიდები ერთუც? კი ბატონო, გელა, როგორ არა? აგერ გაგამ ახლა როგორაც ილაპარაკა სტორია, მაგრამ შეხედება რაში გამოიხატება ჩემი, რომ იმაში რომ აი გაგამ ლურსმანის ჩაწირდება არა საჭირო ამის თქვა მინდოდა ბატონო რეზო. ქრისტეს სიტყვები უნდა გავიხსენოთ, პურს რო გატეხავთ, პური, აი ეს პური კაკრას არის ის მოსახსენიებელი და ღვინოს თუ ჩამოვისხამთ, ესეც მისი მოსახსენებელია, პური ჩვენი არსობისა და დაღვრილი სისხლი ღვინის სახით. აჰა, ყოჩაკ დავაფართოთ, ჰა, ყოჩაკ. ხედავთ, რაც გამოვტოვეთ შეავსო. მართლაც მეხსენებათ, რომ პურს ნებისმიერი ადამიანის უფრაზე პური და ღვინო არ. ხო და ეს არ გახსენებ შედალოჩილო. და აი ეს ყველაფერი ბიბლიდან, თავარი მაინც ბიბლიური სიტყვები ვიცი, ვიმეორებ. და აი ეს უკვე აი რაც თქვი გელა უკაცრავად გაგაწყვეტინე, გონი გააგრძელე. დაამთავრე ბატონო, მადლობა. დაამთავრე. კეთილი, კეთილი. კეთილი, მადლობა რა ესე გაფართოებისათვის, მადლობა რომ აზრს უფრო და უფრო ესე უფრო შლით რა. და არა არ ვეწრავდებით. კიდე აქ ვინმეს სურვილი თავისი წმენისეული ლეპტა შემოგვიტანოს ჩვენ ამ წმენისეულ გარკვეული არემოში. ბატონო რეზო, შეიძლება? დიახ. მოგესალმებით ყველას. კაპიტანმა მაიაბძანა ეხა საკერპავზე და რატომღაც ესე ამომიგიტიდა თავში ჩვენთან საკუთრი როკეთება. ეს საკერპავი ხო არა ვთქოთ ამისი ჭამა მაინტერესებს პირველში ეგდა. მეოთხეში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა თქვენი ხა ქართველი ქალი ამ ბოლო დროს ძალიან საგინებელი და ადვილი გალამცხავი გახდა რატომღაცე. და შეურაცხყოფელია ქალისთვის, რომელსაც რომელიც შვილებს ძის და ნამდვილ ჩემს ირგული მეგობარი მყავს თუ ნათესავი მყავს, ჩემს არავინ არ არის ესეთი ბოლო დროს ნედაცემული რამოდენიმეჯერ უთქვამდა გულდასაწყვეტი ან სოციალურ ცელში და ისედაც რაღაც აგდების ტონით იხსენებენ ჩვენ ქალებს და მე თვითონ 40 წლის ასაკში ბავშვობდი მეუღლეს 50 წლის ბატონო. მომღერალი სახეობი ან სპორტი, ესეც არ მიფიქრია, რომ რაღაცა გამორჩეულად ხოლო და ვიღაცაზე მეფიქრა, როგორც თქვა, მომღერალზე ან სპორტსმენზე ან სახეობზე რაღაცა და ჩემს ირგვლივითაც არავინ ესეთი არ მეგულება. ორი შვილი გავზარდე მე როგორც ქალმა ბატონო, ორი ბიჭი სპორტსმენები, საუკეთესო მე ხმამაღლე ჩემი შვილების სახელი არ დამიძახია. და ქალი როგორ შეიძლება იყოს საგინებელი ხა კარგი და ცუდი ქალიცა და კაციც და ქალს ყველაფერის უფლება ჩამოართვა რამესწინათ ერთ-ერთი სტატია შემხდა რომ ბიბლიიდან იყო ამონარიდი რომ ქალმა არ უნდა დაილაპარაკოს თავზე ხუროს ერთ-ერთი მოწმუნედებდა და ისეთი რაღაცნაირად ეს ქალი ძალიან ადვილად ხელი შესაწმენდი დარჩა ოჯახში მე ისე გავისვეთ დედას პატივცემდნენ მამას მისი ადგილი ეკავა შეიძლება ქალი დააწნე ხო და ჩამოათო ყველაფრის უფლება მაშინ მართლა და მუსლიმანები ხო არვართ და ჩარჩში გავახვიოთ ჩემი აზრიდან და ჩემი ტვინი თქვა და ღმერთის წყალობა ჩემი შვილები ნახალუკაში ორი ბიჭის გაზ და ძალიან ძნელია ბატონო ესო დიდი მადლობა და ბოდიში ფულს და ემოციური გამომივიდა არა პირიქით სწორი არის დააფიქსირეთ საკამათო არაფერი არა და ღმერთმა აიც, ღმერთმა ხელი გაგიმართოს და ყველანაირად დედა როგორ გიყადრებოთ. არც მე ვიზიარებ აი ესეთ მიდგომას, ცალხრივ მიდგომას, ქალების ასე გავითონ ახლა მილიარდები ყოფ და საერთოდ არა ბიბლიურია ეს, რასაც იძახიან და ჩვენ ბიბლიური მიმდევრები ბიბლიის სიტყვისა. სხვანაირად განვიხილავთ ქალი კაცი ერთობაში ღმერთთან და ამას ვასწავლეთ, რაცა უკაცო ქალი ერთი სიხარული არ გუნდა ადამიანს ღმერთმა ქალი რო გააჩინა და ახლა ვიღაცები მათ რელიგია სხვანაირად შემოაქვს მუსულმანური გაგება, სხვადასხვა რელიგია სხვანაირი გაგება კაცსა და ქალისა. ყველაზე სწორი გაგება ქალისა და კაცის ურთიერთობაში არის საფუძო წელში. ქრისტეში საერთოდ ყველაფერი დათანადებულია. ღმერთმა შეგახვედროთ ქრისტიანები, ვინც გაუთხოვარი ხართ ღმერთს და ცოლიც და გაიხარეთ ის ხე იმხიარულეთ კაცო სიხა რას ლაპარაკოთ, მოიცათ რა, ცოტახან ცხოვრობს ადამიანი. არ გადახცდეთ იმ ნორმებს, რომელიც დაწესებულია და სინდის ინდიკატორი როა, თვითონ ეს გამხელ შენ და მიმგდე ყური სინდის. და რას უჯერებს ხვას? მე ქრისტიანი არი ყველაზე კანონმორჩილი.
რა კანონში და ცხოვრობთ, იმას ჩვენ ვასრულებთ ქრისტიანები. საქართველოს იქნება თუ სხვაგან. მიუხედავად ისა, რომ კანონი შეიძლება არ მოგწონდეს ჩვენ და აგერ კანონმა მაე გაგვითანაბრა ჰეტეროსექსუალებს, ჰომოსექსუალისტებს, მაგრამ მე ჩვენ ხო ქვევით არ დავდივართ. ჩვენ მაინც ვცემთ სახელმწიფო კანონების პატივს და ჩვენ ხმას არ ვიმაღლებთ აგრესიულ სახით და ფორმით. გამიგეთ, მაგრამ ბიბლიურად ეს ჩემთვის მიუღებელია და კანონი მეც მიცავს, რომ ვინმე არ დამესხას აი მოსაზრებებით, რომელშიდაც ის ტრავახობს და ქედმაღლობს, გამიგეთ. ასე რომ სრულიად ვიზიარებ თქვენი მას. ახლა პირველი კითხვა საკერპეში ქალბატონმა მაიამ რასა თქვა, ეს თუ გაიგო მაიამ და რას ნიშნავს გავაგებინოთ საკერპეში მჯდომარე და მეორე თავისუფლება იმისი არ გამახოლებელი აიღოს, რაც თქვა ეგ გალატელთა წერილიდან იყო მოხმობილი. მაია შეგიძლია და გაცეთ პასუხი რაზე ალაპარაკი. დიახ, იქ ხო იყვნენ წარმართები ასევე და კერპთაყვანის ცნობას ეწეოდნენ და აი ხა ვთქვათ, ჩვენ მე მახსოვს რომ თურქეთში რო ვიყავით მეზობელი თურქი თავიანთ ბაირამობას რომ ზეიმობდნენ, იქ რაღაცა ხორცს მოგვიტანდნენ, რომელიც დაკლული იყო თავიანთი ღმერთისთვის, ხო? და ჩვენ როგორც წმენაში თავისუფლები რომ ვიცით რომ კერპი არაფერი არ არის, კერპს არაფერი ძალა არ აქვს, უბრალოდ ეს კერპთაყვანის ცნობა მკრეხელობა იმისთვის, ვინც ამ რაღაც კერპს ანიჭებს ნიშნულობას, რომ მას რაღაც ღმერთთან აქვს საქმე, ვიცით ჩვენ ქრისტიანებმა, რომ ეს არაფერი არის, ჩვენ გამოვართმევდით და ამ ხორცს ვიყენებდით საჭმელად. ხო და ეხა თქვათ, თუ ვინმე ისეთი იქნებოდა ჩვენს გარშემო, რომელსაც შეიძლება ეფიქრა, რომ უი, ესენი ამას ჭამენ და ხო არ გამუსულმანდნენ, აი ესეთი რაღაცა და ისინი შეიძლება თქვათ ვიღაცას მიებაძა ჩვენთვის რაღაც, ესეთ შემთხვევაში მაშინ ჩვენ არ უნდა გვეჭამა. მოკეთ ხვისთვის რომ სასტური არ გახდე. ისეთი ვინც შენ მოგბაძავს და მან არ იცის, ჩვენ ვიცით რომ კერპი არაფერი არის, მაგრამ ხო შეიძლება ვიღაცა ახალი გაქრისტიანებული, ახალ მოქცეულია და მისთვის ეს იყოს რაღაცის მნიშვნელოვანი და შეცდეს, მოგბაძოს. არ ვიცი რამდენად კარგად ჩამოვაყალიბე. ხო, შევეცდები უფრო გასაგებად თქვა ის რაც თქვით. ესა ილუსტრაცია რაც იყო, მაგრამ ჩვენ თურქეთში, ესე იგი ჩვენი მეზობელი იყო მუსულმანი ძალიან მთელი ოჯახით. თავის ცოლი საერთოდ შავი იმით და ჩადადებდა ჩადრით, არც თვალები უჩანდა არაფერი. თუ ვერ გაიგებდი, ქალი დადიოდა თუ ვინ დადიოდა. მესამე, მეოთხე საფულზე იყო. და როდესაც ეს თავიანთი რელიგიური დღესასწაული მოდიოდა და ისინი ყველაფერს იცავდნენ, არავის არ ეკარებოდნენ და იაბანჯებს, ესე იგი უცხოელ ადამიანებს გაურბოდნენ და ჩვენს ჩვენთანაც თავიდან ცოტა ანტაგონიზმი იყო და მერე ქრისტიანულმა ჩვენმა მიდგომა გული გაუთბოთა სხვანელი დამოკიდებულებაში და იყვნენ ჩვენთან უკვე ძალიან ძალიან ისე შემეჩვია რომ ის ქალი რო გააღებდა კარებს უკვე ჩოვლებრივ სახით წარდგებოდა, ჩადრს აღარ იფარებდა, ხო? აი უკვე ნდობა მოიპანახეთ, ქრისტიანობა მაინც ის აიღო, უფრო ვაჯობებთ ჩვენ ახლი ისე რომ არც იცოდნენ. ხო და ისინი ამ რიტუალებს რო ასრულებდნენ და ყურბან ბაირანი, ესე იგი შესაწირავი რაღაცა და დღესასწაულიყო, კლავდნენ ახალ ცხურის ხორცებს იქ ხორცს და მათ აუცილებელი იყო ყველასთვის უნდა ჩამოეტარებინათ მეზობელი, იმიტომ რომ ყველა მუსულმანი იყო თუ ვინ ცხოვრობდა, ხო? და ჩვენც დაგვიკაკუნებდა და ამას დიდი ძალიან იმას, არა ზვირად ღირებული იყო, ესე ნუ უყურებთ ესე ზვირფასი ხორცი იყო. და ახლა ჩვენ რო გვეთქვა რომ აი წადი რა ეს მაშორე რა აქიდან ეს ჩემწმენას არაფერს არ შეურაცხყოფას არ მეაყენებდა, მე ქრისტიანი ვარ, თავისუფალი ვარ, მაგრამ თუ ვინმე ჩემთან იჭდებოდა ისეთი პიროვნება, ახალდამწყებული ქრისტიანი, რომელიც მე თავს შევიკავებდი მაშინ, მაგრამ ჩვენ სივრცეში არ იყო ასეთი ადამიანი. იმიტომ რომ ჩემი თავისუფლება იმის დამაბრკოლებელი არ იყოს, ის ნელ-ნელა უნდა ფეხზე დავაყენო. მე თავს შევიკავებდი ამ ხორცს არ შევჭამდი. თუ ვინმე ახალდაწყებული ქრისტიანი, რომელიც ჯერ ვერ ყვება და რა მუსულმანების ის აიღე ხორცი შენ და რა მუსულმანი გახდი? ხა, ხეთხოდ. აი ამას ლაპარაკობს პავლე, როცა საკერპეში მჯდომს რო დაგენახავენო. შენ თავი შეიკავე ცოტა ხარ, იმიტომ რომ ჯერ ფეხზე არ დგას ეს ქრისტიანი. ჯერჯერობით შენ თავისუფალი ხარ, გათავისუფლე და შენ შეგიძლია ჭამოდ. მე ის მოგბაძავ შენ და თუ ფეხზე არ დგას, ხო დაიღუპებაო. აი ესეთი რაღაცა არის და ძალიან საინტერესო წერილია სხვა შორის ეს. ვიცი ქალბატონ დავაკმაყოფილეთ თქვენი კითხვა. იახო, ხომ სიმადლობა ბატონის, რომ მადლობა ქალბატონ მაინც. არაფერს, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. სხვა სხვა უნდა კიდე ჩარიც გააკეთო საინტერესო საკითხი. კი ბატონო. თვითონ საკითხზე რა აზრს ხართ? თქვა ჩვენთან ძალიან
Shabbat Quiras Marcos, Italian Capsule Bullies, Aristora, Mosuni Soleti, all his silos in Solibulis, but when you suck with Rigag, it was got is Aponim Penomenia, Ramdenot, but as I should be a Christian. Armor Tulia, Aranet, Christianuba, who are also an Iri Arsadar Shepherd, Tahala Kamashi, Chamet, Sutroska, Altar, Dars Ragasa, Dauko, Dars Mua. Is Jelly Hartulits Armored Genevi, Religious Armored Genevi, Sharia. Pseudo Christianus, I saw it any problem. Araneri Sakutri, it's all levels of terrible. Egg, Egari, Truzelen. I said, Chemoglipas, two in Mesrame Damasta, Gar, Celosta, Mere, at Queni Pasquez, than Huchile, but either Alsa Gaminak Testavid, either Purasa Mimato. I do Вакшон კიდე ცოტა დრო და დაგემშვიდობებით. Ბევრი ხალხმა მონაწილეობა მიიღო, ხო? ფრიცყალობით. ხო, ზოგი თავს იკავებს, არ ვიცი რატო იკავებთ ასე ხო თქვენ. Ну кишинеთ რა ნუ რაფის, თქვენი აზრით ქრისტემ გაიმარჯვა ყველა. ისი გეშინიათ თქვენაირი ხალხი უნდა აზროვნებს და თქვენაირი ხალხის ხმას უნდა ისმენდეს ყველა. Რა ზონორეზო? დიახ,ელა. ზუსტად ვერ ვიხსენებ, აი გოლია პავლეს წერილებიდან უნდა იყოს, რაც ახლა ქალბატონმა მაგალითი მოიტანა აი თავსაფარზე ქალს თავი დაფარული უნდა კონდესო ხოლო მამაკაცის თავსო ღმერთი ფარავსო ხო როგორც რაღაცა მიახლოებით ასეა ჩატერილი კორინთელთა კორინთელთა წერილებიდან ეგა მერე მერე რა გინდა ხო იმის თქმა მინდოდა რომ ჩატერილია ეს ასე ესე იგი ამასაც რაღაცა თავისი მნიშვნელობა ქონდა იმ დროს და ახლა უკაცრავად გელა ეგ პირველი ექვსი მუხლი მაგ თავისა შესაბამისი თავი არის ილუსტრაცია იმ იდეისა, როგორი იერარქია უნდა ქონდეს ეკლესიაში ქალსა და კაცს. მანდ იერარქიის ილუსტრაცია და არა თავსაფრები და კაბები პირდაპირ გაგებით რო იღებს მართლმადიდებლობა და აიძულებს ქალს გამიგე თავსაფრითი აროს. ეგ მაგას არ ლაპარაკობს პავლე. ეს არის ილუსტრაცია, ბევრი ილუსტრაცია სხვა რო პავლე სპორტული ილუსტრაციები აქვს, სამხედრო ილუსტრაციები აქვს იდეის გასათვალსაჩინოებლად აბსტრაქტული როარი ხოცნება ბევრი ილუსტრაციები მეც მომიტანია თქვენ რომ ადვილად გაიგოთ. ამიტომ ეს ახლა პირდაპირ ილუსტრაცია გამოიყენო რეალობათ აქციო ეს არის რბილად რომ თქვა უცოდინარობა ხო? მაგრამ თმებზე და თავსაფრებზე არ არის თან კიდე პირველი საუკუნეა. პირველი საუკუნის თქვა კოსტიუმები და დღევანდელი ერთ ეგივეა. ქალი ახლა ისე ვატაროთ როგორც მე-18 საუკუნის ქალები დადიოდნენ კორსეტებით და მთელი იმეები და ფოჩვებით. Арგეთ რა ასაცმელებზე დავიყვანოთ ადამიანები. ერთი რაც არ შეიძლება დედიშობილი არ შეიძლება ქუჩაში იაროს არც კაცმა არც ხალხმა. მაგრამ ამას მინიმე ასრულებს, მაინც დატანტალობენ. მაგრამ სხვა დანარჩენი კაცო, ჩაიცვი რაც გიხდება. და შემოდი ტაძარში, ლამაზი ქალი რა თემიდა ახლა ჯოჯო შემოვიდეს. რა დაშავდება, მაგრამ თვითონ არიან არმაცდუნო, ეშმაკი სახარ ქალო, ვაიმე რა ის არ აღვითო მთელი. ესე იგი სუსტი ხარ. ძადე მაშინ ცოლი მოიყვანე რაღაცა ქენი და გაიპარცე წვერი გაბანჯული რო ხარ. რა ლამაზი ქალებით რო გაიფსოს ტაზარი, სადაც ისმენება ღმერთის სიტყვა მეტი არა ჩემტერი, მანდ ეკლესია იყო საქართველოსში. რა არის ეს? დიქტატურა არის. გამოვარდებიან რატო შემოხედი მოკლე შარვლით კაცეუნები. ხალი არის და თავსაფარი რატო არა გაკ. გადავყევით ამ რიტუალებს და ვართ გაღიზიანებულები. მერე რაში და ზღუდავენ ჩვენ ადამიანები ეს ყველაფერი განიდევნება არაცნობიერში და ეს თავის ნევრასტეულ გამოხტომებას გააკეთებს სახში. იმიტომ რომ ზღუდავ რა, შეჭირო მე იფეთქებს ეს. რაშვაში არის თავსაფარი? შემოდი როგორც გაგიხარდება მოისმენე რასაც ვლაპარაკობ. რაშვაშია იგა. ყოველთვის სადაც სუფთად ჩაცმული შემოდი რა, რაც გეკდა გეცვას, გინდა გრძელი გაბა ჩაიცვი და კიდე იმა თად გატიტულებული, თუმცა თუ ვინა ტიტული ჩემოდი თუ ვინა, თუნა თუ ესეთი განწყობა გაქვს. ოღონდ ღმერთის სიტყვა მოისმინე, ხო? ღმერთის სიტყვა. რა მღდელსა პრობლემა? თვითონ აღინთება, ნერწყვები მოუვა. ჟინი მოევდა, ცუნებაში შემოდა, ვაიმე, ვაიმე, დაემსგავსება ილია ჭავჭავაძის პერსონაჟ განდეგილი როა, რომ გავარდა გამოქვაბულში და ვაიმე, გონი ქალია, ვაიმე, ქალია. გაგახსოვ და გადაირიე, იმის დაემხო ეს შეწოდვაში ჩავარდი. ესე იგი, ხალი ცოდვის მატარებელია და ხალი თან თუ დაвиჭერ საქმეს, უზო დაუპული ვარ, გავწყვიტოთ ხალები. ამიტომ არ იმღლები რომ ხალე თურმე ხალმა შეწოდა და ჩვენ შეგვაცხინა. ისე რა გითხარი თქვენ? სატანურია რელიგია და რაც მალე გადააგდებს საქართველოს ამ ჯოჯო კომუნისტურ
ძველი ქართულ წარმართულ რელიგიას ჯანსაღის საზოგადოება ააშენებს ქვეყანას და ნიჭიერი ხალხის დაიბადება. თუ არა და ეს დაგვაბნელებს, გააქცევს ხალხს, რაც დაწყებულია და დაგვაქცევს და ჩვენ სახელმწიფოს მათ სხვა ჩაუდგება სათავეში. მაინც ესეთი ხმამაღალი აკორდით მალაპარაკებთ ხოლმე რა. კიდე ხო არ უნდა ვინმეს რამე გითხრას. თორმეც 15 უკლია საქართველოში. საკმარისია ყოჩა თქვენ თუ არ დაიღალეთ, დიდი მადლობა მაშინ და თუ არ აგაქვს ალაპარაკო იმ შემთხვევაში, თუ არ დაგელოდებით ერთი წუთი. სალამ მიკროფონს გახსნით. არა? იზამდა ჩენი ამაში დაგემშვიდობოთ, მადლობა. გულწრფელი მადლობა მოსმენისათვის, ჩვენთან ყოფნისათვის, გაძლებისათვის და უფრო მეტად თუ ღმერთმა იმუშავა თქვენ გულებში, აუცილებლად თქვენი წინსვლისა მეგემოს შემდგომ შეხვედრებში და რაც გამომჟღავნდება თქვენ აზროვნებაში და მონაწილეობაში საუბარში. ძალიან დიდი მადლობა დროებით ხვალამდე.